მოგესალმებით. როგორც უკვე გითხარით, ჩვენი სტუმარია ახალქალაქის კუმურდოსა და კარის მიტროპოლიტი მეუფე ნიკოლოზი. ჩვენი გადაცემა და მისი ჩვენთან სტუმრობა ჰქონდა ერთი წინაპირობა, რომელზეც მე დავთანხმდი. მეუფე ნიკოლოზმა თხოვა, რომ მან გადაცემა უნდა გახსნას 3-დან 5 წუთამდე დრო დაჭირდება ამისთვის, უნდა გახსნას სპეციალური მიმართვით. მე არ ვიცი ამ მიმართვის შინაარსი. მოუსმინოთ მეუფე ნიკოლოზს და შემდეგ გავაგრძელებთ ჩვენს ინტერვიუს. შეიძლება ამ მიმართვა ახალი კითხვებიც გააჩინოს. გთხოვთ, მოდით. Ну, დიდი მადლობა ამის საშუალებას რომ აძლევთ. Და მინდა გითხრათ, რომ დაახლოებით 2 წელია, ესე იგი ვფიქრობ, რომ თუ მოხდებოდი თქვენთან ეთერში აი ამ წინადადებას, ერთი წინადადების თქმა მინდა, ოღონდ ეს 3-დან 5 წუთამდე ჭირდება, რომ ეს წინადადება მოამზადო, ესე რომ ვთქვათ. კი ბატონო. ეს ეხება სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქს. თქვენ ფეხზე ადგომა ხო არ გნებავთ, იმიტომ რომ ეს აი მოუყვები და მე ავდები ერთი წინადადება მინდა ფეხზე ამდგარმა ვთქვა და დანარჩენი მოუყვები თუ შეიძლება. ეს ეხება ჩემს ურთიერთობას კათოლიკოს პატრიარქთან. პირველად ირადად მე მასთან საუბარი მქონდა 1998 წელს, როდესაც მე ჩავაბარე მისაღები გამოცდები სასულიერო აკადემიაში და ის პირადად თვითონ იყო ჩემი გამომცდელი, აი პირადად მაშინ გავესაუბრე მას. ამის შემდეგ მე როგორც სტუდენტი სასულიერო აკადემიის გავხდი ასევე სტიხაროსანი და უკვე საკურთხეველში მქონდა მასთან ურთიერთობის საშუალება. ამასობაში დაიწყო ძალიან დიდი გარდატეხები ჩვენს ქვეყანაში, ეს არის 1998 წელი, 1999 წელი. 9 აპრილის შემდეგ ჩვენ წინასწარი საუბრის შედეგად პატრიარქის კურთხევით წმინდა ნინოს გზა, ესე იგი ეს მომლოცველობითი მსვლელობა გადაწყდა რომ უნდა შემდგარიყო და მეუფე დანიელთან, ანუ მაშინდელ მამა დავითთან ერთად მე დამნიშნა პატრიარქმა ამ გზის ერთ-ერთ ხელმძღვანელად და ამას იმიტომ გიყვებით, რომ შემდეგ ისე განვითარდა მოვლენები განსაკუთრებით სამოქალაქო ომის პერიოდში, მე უკვე 91 წლის შემდეგ მდელი ვიყავი და ესე იგი მე ცხოვრობდი პატრიარქთან, პატრიარქის სადარბაზო სადაც იყო, სადაც პატრიარქი ორი სადარბაზო აქვს საპატრიარქოს, იქ დიდხანს ამ სამოქალაქო ომის დროს, შემდეგ გვერდზე სადარბაზოში წლების განმავლობაში და ძალიან დიდხანს, ძალიან ახლო ურთიერთობა მქონდა მასთან პირადად და ეხლა დღეისათვის უკვე რამდენიმე წელია საგანგებო ჩამოვდივარ კვირაში ერთხელ ან კვირაში ორჯერ იმისათვის, რომ მასთან ერთად ვიყო მსახურებაზე და ეხლაც ამიტომ ვარ თბილისში ჩამოსული, მე ძირითადად ვცხოვრობ ახალქალაქში. და მინდა მოგახსენოთ, ეს იმიტომ მოგიყევით ყველაფერი წინასწარ, რომ მე მინდა გავაკეთო ეხა ერთი წინადადება, თქვა განცხადება გავაკეთო, ეს ეხება იმ ბრალდებას, რომელიც პატრიარქის მიმართ იყო გაჟღერებული და რომელიც ეს ორი წელი იმიტომ ვახსენე, რომ აქ თქვენთან, თქვენს ეთერში იყო დაწვრილებით საუბარი მეუფე პეტრესთან ამასთან დაკავშირებით და მაშინ მომივიდა თავში აზრად, რომ მე თქვა რაღაც აი ამ ბრალდებასთან დაკავშირებით და თუ შეიძლება ხა ავდგები და ფეხზე ამდგარი ვიტყვი, ესე იგი უფრო კარგად რომ გამომივიდეს ეს სათქმელი. ესე იგი ლაპარაკი იყო იმაზე, რომ პატრიარქის მიმართ გაჟღერებული იყო ბრალდება, რომელიც ძალიან მიჭირს ამ სიტყვის თქმა, მაგრამ სიზუსტისათვის აუცილებლად უნდა ვთქვა, ეხებოდა მამათმავლობის სოდვას. და მე მოგახსენეთ, რომ წლების განმავლობაში ძალიან ახლოს ვიყავი პატრიარქთან და რასაც ახლა ვიტყვი, მე მინდა რომ ესე იგი ესეთი რამე ვთქვა, რომ თუ მე ხა ტყვილს ვიტყვი, მე მორწმუნე ადამიანი ვარ, ჯერ არ ღმერთი არსებობს, თუ ღმერთს ესმის ეხანდელი ჩემი სიტყვები და აი აქვე ამ წუთას ღმერთმა დამსაჯოს, თუ ოდნავ მაინც რაიმე შელამაზება ან ტყვილი იქნება ამაში. აი ღვთის წინაშე და თქვენ ყველას წინაშე ვამბობ, რომ ჩემს სმენას ყურს არასოდეს ამ ბრალდების შესახებ არ სმენია არაფერი, სანამ მე ეს არ მოვისმინე კამერების წინ, რა თქმა უნდა. პირველად ამ ბრალდების შესახებ, რაც ეხება პატრიარქის ზნეობრივ ცხოვრებას, პატრიარქის კიდევ ერთხელ გავიმეორებ და იმედი მაქვს, რომ ამ სიტყვის თქმა მეტი აღარ მომიწევს, მამათმავლობის შესახებ პირველად გავიგე კამერების წინ ქუჩაში, რა თქმა უნდა. ეს იყო ჩემი მთავარი განცხადება და კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ მე თუ ტყვილს ვამბობ, ღმერთმა დამსაჯოს ეხლავე აქვე ამ წუთას. დიდი მადლობა, რომ ამის თქმის საშუალება მომეცით.
კიდე ერთი რამ მინდა დავამატო ბატონო ნიკარო თქვენ მაშინ მეუფე პეტრეს კითხეთ რომ თუ შეიძლება დაგვისახელეთ მის მიერ გაკეთებული კარგი კეთილი საქმეებიო და ნუ მან თქვა რომ ვერ გამოვყოფო მე თქვენ ხართ ნუ გამოვყოფთ რაღაც ერთი რამე მაინც და ვერ მოახერხა და იცით მე უკვე დაწერილი მქონდა მართალი რო გითხართ მაგრამ ინსპირაცია იყო საერთოდ თქვენი გადაცემების ყურებისა თქვენ ნახეთ ჩემი ინტერვიუ მეუფე პეტრესთან რა თქმა უნდა ნახე კი რა დეტალურად ეს ბრალდება როგორი ასე ვთქვათ რითიც არ უნდა ყოფილიყო ნაკადანახევი მეუფე პეტრეს მხრიდან და შეიძლება ის რაღაც ცოდვას ებრძვის ამიტომ შემდეგ რომ საბჯარ მხრივ გამოთქული ბრალდება ჩემთვის და არც ჩვენი ტელევიზიისთვის მოსწონი ნამდვილად არ იყო და ალბათ ეს პოზიცია იგრძნობოდა მაგრამ მე უნდა კითხოთ ახლა ერთი რამ რაში დაგჭირდათ ახლა ამის თქმა ამ ფორმით და ამ ფეხზე ადგომით და საჯარო მიმართ აი ხავე მოგახსენებთ ესე იგი მე მინდა თუ ინებებთ რომ გადმოგცეთ ეს მოგიტანეთ დაწერილი წიგნი მადლობ მე უკვე დანიელის იახ და ჩემი დაწერილი არის პატრიარქის 40 წლიანი მოღვაწეობის შესახებ მე ვეცადე რომ ამ კითხვაზე თქვენაც ზანეთ რომ აი რა გაუკეთებია კარგი თავარი ნუ შეუძლებელია ყველაფრის აღწერა თავარი დამეწერა და აქ არის აღწერილი ოღონდ ეს 2017 წლის წელს არის ესე იგი მისი 40 წლიანი მოღვაწეობის შესახებ და რა თქმა უნდა იმის შემდეგ მე ვთქვი რომ კიდე ბევრი რამ გაკეთდა მაგრამ აი ეს არის აღწერილი მე დამჭირდა ფეხზე აღგომით ამის თქმის საშუალება იმიტომ რომ აქ ამეთერში იყო თქვენ არამხოლოდ ეს საჯარო განცხადება გაკეთდა სინოდის დონეზე ხო გახსოვთ სხვა სტუდიაში ვიყავით ჩვენ და ჩვენ მაშინ ბევრი ვიკამათეთ რომ რა საჭირო იყო მithumetes ესეთ ხანდაზმულ ადამიანზე ამგვარი ტიპის ნუ მე არ ვიზიარებ ამას ნებისმიერ შემთხვევაში შეიძლება ეს საეკლესიო განჯის საგანი იყოს მაგრამ უნდა იყოს დახურული კარს მიღმა სადღაც სინოდზეან ასე შემდეგ. ნებისმიერ შემთხვევაში მე ამას არ მივესალმები, მე ეს არ მომწონს, მე უფრო პეტრესაც უთხარი ამის შესახებ, მაგრამ თქვენ ახლა რატო გააცოცხლეთ ეს თემა თან ასე მაღალი ტრიბუნიდან? ცოტა შოკის მომგვრელი იყო ჩემთვის პირად, არ ველოდი. მიზეზი რა იყო მითხარი? მიზეზი იყო ის, რომ მოვლენები, რომლებიც ხდება საერთოდ დაიწყო 2017 წელს აი ამ განცხადებით და შემდეგ ეს კონცეპტუალურად გრძელდება აი ასეთი ტიპის ბრალდებები და პატრიარქის შესახებ. აი სულ არის იმაზე ლაპარაკი. თქვენთანაც იყო ამაზე საუბარი. მე თქვენს პირადად თქვენს არ მიგულისხმი ხართ? არა, გასაგებია. ყველა არც იყო. კი, მაგრამ მე ფიქრობდი რომ რა შეიძლება ითქვას ისეთი რაც აი პასუხი იქნება პირდაპირ ამ ბრალდებაზე და მე ფიქრობ რომ ეს არის პასუხი, იმიტომ რომ მე არ გამიგია ამის შესახებ არაფერი. თქვენ რო არ გაგიგია? ახლოს ვიყავი. აი მე არ გამიგია და ამიტომ არ არის ეხლა საკითხი. არგუმენტი არ არის ზოგადად, მაგრამ მე არ მგონია რომ ამას არგუმენტირება ჭირდებოდეს და საერთოდ განხილვა. საკითხს გულწრფელად თუ ვისაუბრებთ ამ საკითხზე, აა მithumetes არგუმენტაცია რომ მე არ გამიგია და ესე იგი არ არის ზოგადად სუსტია და ამიტომ არ ფიქრობ რომ ეხლა ეს საჭირო იყო, თუმცა თქვენი გადასაწყვეტია მე პატივცემ თქვენს უფლებას. ან მithumetes თხოვნას რომ განცხადება გაეკეთებიათ დასაწყისში დიახ, სრულიად ვერ ხედავ ამაში პრობლემას. თქვენი განცხადება, თქვენი განცხადებაა. დიახ. ოღონდ ყველაფერი 2017 წელს არ დაიწყო. ყველაფერი დაიწყო დეკანოზი მამალაძის საქმით, თუ გახსოვთ. ეს არიხებოდა რა თქმა უნდა არც ორიენტაციას ვინმესას ან ასე შემდეგ. ეს საუბარი იყო იმაზე, რომ ადამიანი იმყოფება მძევლად. ის იყო სახელმწიფოს მძევალი და ის იყო ეკლესიის მწიო. გულწრფელად გეუბნებით, მე დღემდე ასე ვფიქრობ, მისი ადვოკატი ვიყავი, თუმცა სხვა შეურს მაშინაც რომ დაიწყო ეს საჯაროთ იყო განცხადებული და ამიტომ ვერ დავმალავ, რომ დაიწყო საუბარი იმაზე, რომ კომპრომეტაცია შეიძლება და ყოფილიყო და მხილება ამ მიმართულებით სწორედ, მე ვთქვი რომ მაშინ მე ვერ განვახორციელებ დაცვის უფლებას. ამის მერე ეს არ მომხდარა და განხორციელდა მეუფე პეტრეს მხრიდან, მამალის მხრიდან არ მომხდარა. ა ესე გავიგე, უკაცრად რა არ მომხდარა მამალაძის ხვიდან? ხილება ამგვარი შინაარსის ტექსტებით. დიახ. ა მაგრამ მამალაძე დღემდე არის მძევალი. მე არ მახსოვს თქვენი პოზიცია იმასთან დაკავშირებით, რაც მოხდა. იმიტომ რომ ადამიანს ჩაუდეს პირდაპირ მშალობით, ციანიდი, გამიგია იარაღის ჩადება, გამიგია ნარკოტიკის ჩადება, ციანიდის ჩადება ნამდვილად არ გამიგია. პლუს მას ვერ დაუდასტურდა ბრალი, ვერანაირი მტკიცებულებით, კრიტიკას ვერ უძლებს საქმე, რომელიც მის წინააღმდეგ არის. რა კიდე ამით დაიწყეთ, ამიტომ კი ბატონო, წელი რა კი გაახსენეთ, მე სამი დავიწყე. კი ბატონო, მე გაქცევა. ამას გარდა ეს ადამიანი არის ძიმედ ავად.
მას ყველა მის ადგილზე მიიღებდა ან პირობით ვადამდე გათავისუფლებას, ან ჯანმრთელობის მდგომარეობის გამო სასჯელის გადავადებას. ყველა შემთხვევაში გარწმუნებთ, რომ ეს ასე იქნებოდა, იმიტომ რომ ძიმეთ ავად არის მას განლევა ორივე კიდურის და ის შეიძლება ისე შეუქცევა და დაზიანდეს, რომ არც არაფერი არ ეშველოს, რომ არ თქვათ მეტი და მას შეიძლება უბრალოდ გარდაცვალება მოხდეს მისი ამას ყველაფერს, ხო? ამასაც თავი დავანებოთ. Ჩვენ მოვისმინეთ საქართველოს პრემიერისგან, მაშინდელისგან, ეს კაცი დეკანოზ მამალაძე თურმე აპირებდა საქართველოს პატრიარქის მოკვლას და მოწამვას. ამის მერე მის მიმართ მიმართული ბრალდება დავიდა იქამდე, რომ ის წამლავდა პატრიარქის მდივან რეფერენტს შორენას თეთრუაშვილს. ვინ არის შორენა თეთრუაშვილი, რომ მისი მოწამვლა საჭიროება პირობითად ვამბობ, ხო, ყველა მე ხა გისმენთ, თორე ყველაფერში არ გეთანხმებით. არა, რა თქმა უნდა, რომ არ მეთა, არა, მე არ გულისხმობ, რომ ყველაფერში მეთანხმებით. აქამდე დავიდა საბოლოოდ. ამისთვისაც პასუხი არავის უგია. მაგალითად, ეკლესიამ რატო არ მოსთხოვა საერო ხელისუფლებას პასუხი იმაზე, რომ გავრცელდა ასეთი უმძიმესი ბრალდება ადამიანის მიმართ და ასე არ მხოლოდ ადამიანის მიმართ, ეს შეიძლება და სერიოზული ბნებათა ხელვისაგანი გამხდარიყო, ხო, ხა პატრიარქს წამლავენ სხვა ტიპის განცხადება, რომელიც ლინჩის წესით შეიძლება დასრულდეს. შორენა თეთრუაშვილს წამლავდნენ, არანაირი ტიპის განცხადება არ არის, საერთოდ მხოლოდ დანაშაულის სამსახველი განცხადებაა, ხო? სად იყო ეს ყველაფერი? სად იყო? რატო არ შეისწავლა სინოდმა არასდროს ამ კაცის საქმე? შეგიძლიათ ამიხსნათ ეს რა იყო და მე გადავიდე კითხვას მინდაზე. ხო, რომელზეც გიპასუხოთ, ხო? რა მე მომყევი ჩემი პოზიცია. ვიცით რა, ბევრი რამე ჩამოთვალეთ და მე ვეცდები, რომ უბრალოდ ხა მე ესე სწრაფად ვერ მოყვებით აზროვნებაში, ცხადია, იმიტომ რომ ეს თქვენი პროფესიაა და მე ესე არა ვარ მიჩეულის ასეთ რეჟიმში ლაპარაკს, მაგრამ თუ გამომჩება თქვენ შემახსენებით. არ გეშლებათ. Ну, არ. Страфат და ვერ გეტყვით. Страфат და არა, მე გვამბობ რომ მე თქვენ სავით ვერ ვიმართ, იმიტომ რომ თქვენ სხვა გამოსულები. მე კარგად ვიცნობ ამ საქმეს უბრალოდ. დიახ, მაგას ვამბობ. ზუსტად მაგას ვამბობ და მე იმედი მაქვს ამის თქმის საშუალებას მომეცემა თქვენს მიმართ და თქვენი ტელევიზიის მიმართ ჩემ დამოკიდებულს, მაგრამ ეხლა ამ შემთხვევაში მინდა მამალაძეზე. თქვენ ძანეთ პირველი რომ თქვენ არ გახსოვთ ჩემი პოზიცია არ ხსენიათ, ხო? არ მახსოვს თქო გითხრათ. ხო და აი მე მინდა გითხრათ რომ ცოტათი დასანანია, იმიტომ რომ დაფიქსირებული მაქვს მე დიდი ხანია და მინდა გითხრათ რომ თუ არ ცდები თქვენი არქის მაშინ თქვენ რუსთავი ორი იყო, ხო? კი. თუ არ ცდები თქვენი არქის კორესპონდენტთან იქ ბერლინში გავაკეთე მე პირველი განცხადება ამ საქმეს და დაგახსენოთ. გაგახსენებთ? ეს იყო ზუსტად ის ჯერ კიდევ აი ეს ცხელი ამბავი იყო, არაფერი არ ვიცოდით, უცებ აი გავიგეთ ჩვენც ეს ამბავი და საერთოდ აი ინფორმაციულადაც აი რაღაც რომ მოხდა ესეთი რომ მოდიოდა მამა გიორგი და მოკონდა ციანიდი და დააკავეს. აი ეს და პირველი ჩემი კომენტარი ამაზე. და იქვე იყო მე პრემიერის განცხადება რომ პატრიარქს მოსწამს. მეორე თუ მესამე დღეს ამას მოგიყვებით. არა, იქვე მეორე დღეს. ხო, ნუ მეორე დღეს, მაგრამ მე ეს გავაკეთე მაშინვე, ანუ 24 საათით ადრე შეიძლება. და მე ესეთი რაღაცა ვთქვი, რომ ეს დაუჯერებელი ამბავია. მე ამისი არ მჯერა არაფრით. წარმოუდგენელია, გარდა იმისა, რომ მე არ მჯერა, მე მაშინ ესეთი რამე ვთქვი, რომ არ მჯერა, რომ საერთოდ ადამიანი არსებობს დედამიწაზე, რომელსაც შეიძლება ასეთი აზრი მოუვიდეს თავში, რომ პატრიარქს საწამლავი ჩაუყაროს, ზე იმაში რა ქვია, საჭმელში თუ რა ვიცი მოწამოს, ამისი არ მჯერა უბრალოდ ესეთი და მეორე, რაც არ მჯერა და რაც უკვე ეს ლოგიკიდან გამომდინარეა, ეს არის აბსურდული მოქმედება, რომ შენ ჩაიდო ჯიბეში ციანიდი. ოღონდ აქ იყო მისი პირადი, ასე ვთქვათ, წრის წარმომადგენელი დეკანოზი მამალაძე, ნებისმიერ დროს შეეძლო აქ მოეწამლა. ხო და მაგას უნდა გერმანიაში საზღვრის გადაკვეთა ციანიდი. ციანიდი საზღვრის გადაკვეთა ეს ერთი. და მეორე რომ იქ ამ ციანიდის გამოყენება საავადმყოფოში, სადაც ნამდვილად ჩაატარებენ ექსპერტიზას. ეს ერთი და კიდევ თქვა მოახერხა და ჩაატარა, ხო? ხო, გასაგები იქნება. აი იმ წუთშივე გაცხადებული საქმე. რა შეიცვალა ამის მერე? ეხლა გჯერათ რომ წამლავდა. აი დავამთავრებ თუ შეიძლება ესე იგი. ამას მოყვა ეს პრემიერის განცხადება. ოღონდ რამდენადაც არ უნდა შოკის მონგრელი ყოფილიყო თვითონ პრემიერის მიერ გაცხადებული ეს, ჩემთვის უფრო მეტად შოკის მონგრელი სხვა რამე იყო. აბა. ზუსტად მეორე დღეს, ზუსტად იგივე ეთერში, ზუსტად იგივე დროს პრემიერმა თქვა, რომ ხალხო გადავრჩით, შევწდით. თურმე ეს ასე არ ყოფილა. გახსოვთ ეს თუ არა? არა. ფულს ხარ. თურმე ესე არ ყოფილა, მე ნამდვილად არ მახსოვს, მახსოვს პროკურატ. არა.
ვერ დაგეთახმებით, მე არ მახსოვს. მე მახსოვს ამ განცხადების მერე პროკურატურის წარდგენილი ბრალი უკვე შორენა თეთრუაშვილის. არა, ეს მერე წარდგენილი ბრალი კიდე სხვა არის, თქვენ უფრო გარკვეული ხართ, მაგრამ მე ვიძახი თვითონ პრემიერის, მაშინდელი პრემიერის ზუსტად ასეთივე განცხადება იყო ეს. რიკი ამსუბუქებს ეს მამალაძის მდგომარეობას. არა, არა, მამალაძის მდგომარეობაზე არა მაქვს ლაპარაკი. მე დაგისწრე შეკითხვა. იმის მერე რა შეიცვალა გჯერათ, რომ მამალაძე იგივე გერმანიაში შორენა თეთრუაშვილს სწავლობდა. ცით რა არის, შეიძლება მე ვიტყვი, იმიტომ რომ ეს ლოგიკურად რომ მიწდება ეს აზრი, მე მინდა რომ გაგცეთ ამ კითხვაზე პასუხი თანმიმდევრულად. აი ბიტონო, ძალიან. ესე იგი, მე ვამბობ, ჩემთვის შოკის მომგვრელი იყო პრემიერის ერთი განცხადებაც და მეორე განცხადებაც და შეგელიათ ალბათ არქივი გაქვთ და შეამოწმოთ, რომ ეს ნამდვილად ასე იყო განაცხადა პრემიერმა და ამის შემდეგ შედგა წმინდა სინოდის ხდომა და უცნაურია ესე იგი, რომ რატომღაც ესე იგი, ესეც ხო შემოწმებადია. მე ამ სინოდზე გამოვედი სიტყვით. Da mevtkuy miumarte sinodis tsevlos miumarte patriarks uko mamalotse dapatimrebuli iqo es iqo nu es gazapkhulze iqo da es ari dakht ori tvis mere iqo sinodis khdoma da mes etsi rame ganvatskhade ro aravis interesebshi ar aris ekhla mamalodzis sikheshi shdoma mama georgis am shemtkhovashi da me miumarte sinodis tsevrebs da patriarks ro chven gamovide chuan dgomlobit daudget tavdebat am adamians da gamoviqvanot tsikhitan ro პასუხი ესეთი იყო, წინ ვიმჟელეთ ამ სინოდზე, საერთოდ სინოდის პრინციპი ესეთია, რომ ყველა შეუძლია თავისი აზრი გამოთქვას და შემდეგ ხვათა უმრავლესობით მიღებულ გადაწყვეტილებას ყველა უნდა დაეთანხმოს, რომ ანუ ჩვენ გადაწყვეტილებაზე ყველა ვიღებთ პასუხს, მათ შორის მეც იმაზე, რასაც არ ვეთანხმებთ. და ესეთი რამ ითქვა ერთადერთი რამაც მე გამაჩერა მაშინ, რომ თვითონ უწმინდეს მომძანა, რომ ამ წუთას მამალაძის სიხიდან გამოსვლა საშიშია. იმიტომ რომ ის არის ძალიან სერიოზული არის ასე ვძანეთ ლინჩის წესის გასამართლების ქვეშ. ხო, ადამიანს დააბრალეს რომ პატრიარქს ყავდა, ხო. და აი ამიტომ რომ უკან წაიღო პრემიერმა. კი, კი, იმ წუთასვე. მეორე დღესვე. ამას გადავამოწმე. გადავამოწმე, თუ შეიძლება, ხო. კი, და ეხლა რა უშლის ხელს საპატრიარქოს რომ უმძიმეს ჯანმრთელობის მდგომარეობაში ადამიანი გამოიყვანოს. კითხვით ეხლავე, თქვენს კითხვებს თანმიმდევრულად უპასუხებ. ანუ აი ამის შემდეგ რაც ესე იგი რაც ეს სინოდმა, ნუ ასეთი განცხადება გააკეთა, მე სამჯერ მოვინახულე თვითონ მამა გიორგი ციხეში. თან ამას რაღაცა ახლდა კიდე წინ. ნუ ხა ამ დეტალებს აღარ მოგიყვებით. მე მქონდა მასთან პირადი შეხვედრა, პირადი საუბარი. ანუ მე იმის თქვა მინდა რომ მე პირადად იმედია მამა გიორგის დაადასტურებს ამას, ყოველთვის ვიყავი ამის მომხრე და ეხაც ამის მომხრე ვარ და ჩემი ნება მე გამოვხატე. მე რატომღაც ესე იგი ვერ ხედავ შესაბამის, ანუ თუ ჩვენ შედეგი გვინდა რომ ის გარეთ იყოს, მე ამას ვეთანხმები აბსოლუტურად. აი ყველას წინაშე ვაცხადებ ამას, რომ ის ბევრად უკეთესია რომ დღეს იყოს გარეთ ვიდრე ციხეში და ყოველთვის ასე იყო. და ესე იგი მე ამის შემდეგ, ესე იგი მე თვითონაც აბსოლუტური თანხმობით, ანუ ყოველთვის 100 სხვადასხვაობის გარეშე მოვაწერე ხელი ისინოდის იმ გადაწყვეტილებას, რომ ჩვენ მიგვემართა თხოვნით პრეზიდენტის მიმართ. და ჩვენ პრეზიდენტს მიმართეთ, უპრეცედენტო შემთხვევა არის. სინოდს ასეთი განცხადება, რომ ციხიდან ვინმე ეს გამოყვანაზე მიემართოს პრეზიდენტს არ ყოფილა. სინოდს არა, მაგრამ სინოდს. მანამდე ჩვენ წინა პრეზიდენტს თხოვეთ სიტყვიერად, მისი გამოშვება. იცით ამის სახე? ეხლა თქვენ როგორ ფიქრობთ, რომ საზოგადოება დაიჯერებს იმას, რომ სინოდმა მიმართა სალომე ზურაბიშვილს და მან არ შეიწყალა? მომისმინეთ, ეს დაუჯერებელია, არა, როგორ ეს დოკუმენტია? ეს დაუჯერებელია. არა, დოკუმენტია და მიმართა. დოკუმენტებს მიღმაც რაღაცები ხდება ხოლმე. აი, იცით რა, ჯერეთი სინოდის უპრეცედენტო კი არა, დღემდე საპატრიარქოს სიებით იწყალებენ ადამიანებს. ჩვენ დროსაც ახსენდება და ჩვენი ხელისუფლების ბეროსა ხელისუფლებაში ვიყავი. არა, არ არის. რაც თანამდებლებით ვიცი, იმაში ვერაფრით ვერ არის. არა, არ არის, სწორედ ჩვენი სიემპტი არ იწყალებენ, ჩვენი რეკომენდაციით გავიგე. მომისმინეთ, მე ჩემი თხოვნა. გავიგე, მე სამჯერ. გეთახმებით, სწორედ თხოვნა მესმის და თქვენ ახლა მეუბნებით, რომ თქვენი თხოვნით რომ ვიღაცა ადამიანებს იწყალებს. აი თუ შეიძლება მომისმინეთ, დავასრულებ და მიპასუხოთ სალომე ზურაბიშვილი და სინოდმა მიიღო გადაწყვეტილება. ეს საჯაროდ წარედგინა სალომე ზურაბიშვილს და აი გაჭედა სალომე ზურაბიშვილმა. ეს დამაჯერებლა ჯღერს, აი რიგითი მიუკერძოებელი ადამიანისთვის. აი ესე რომ ვიმსჯელა. აი ცოტა დავაზუსტოთ, რასაც თქვენ ძალიან ესე იგი პროცედურულად დავაზუსტოთ, რასაც გეუბნებით. ესე იგი პროცედურა ესეთია. ჩვენ მიმართავთ კომისიას
შეწყალების კომისიას. ესე იყო აქამდე ყოველ შემთხვევაში. ჩვენი სიებით, ანუ ჩვენ ვისაც უწევთ რეკომენდაცია შეწყალებაზე, კომისია განიხილავს ამას და კომისია წარადგენს მერე პრეზიდენტთან შეწყალებაზე სიას. მე თვითონ პირადადაც წინა პრეზიდენტზე ლაპარაკი და წინა პრეზიდენტზე ლაპარაკი და პატრიარქმა სთხოვა და კომისიამ სამჯერ ჩათვალა საჭიროდ ერთი პიროვნების გათავისუფლება, აი რომელიც გქონდა მკითხეთ სოფელი კუმურდო, ჩვენ წინა საუბარში, სომხური სოფელია და მე იქიდან მომმართეს და თელმა ხელისუფლებამ ჯავახეთს აგიო თხოვა ერთი პიროვნების გათავისუფლება, დეტალებს აღარ ჩაუღმოდები. სამჯერ თხოვეთ და არ გათავისუფლეს, ჩემი თხოვნა იყო ამ ადამიანს. მაგრამ რა შეეხება მამალაძეს, ესე იგი ჩვენ კომისიას კი არ მიმართეთ. პრეზიდენტს. პირდაპირ პრეზიდენტს მიმართეთ. შეიძლება კომისიის გვერდისავლეთ ნებისმიერი ადამიანი. გასაგებია და ამიტომაც სინოდმა მიმართა. ეს ნამდვილად ასე მოხდა. და თუ პრეზიდენტმა ეს არ შეიწყალა, ეს ჩვენს მიმართ შეკითხვა არ არის. არავითარ შემთხვევაში. მე არ ვსვამ თქვენს მიმართ შეკითხვას. მე გითხარით, რამდენად რეალისტურად გამოიყურება ეს თქვენი აზრით საშუალო მიუკერძოებელი, აი ეს ოპერატორი დგას მიუკერძოებელი ადამიანისთვის. მე ფიქრობ, რომ არა. მე ვფიქრობ, რომ ეს იმ ადამიანის პრობლემაა, ვინც ესე იგი ამას რა დაინახავს, ამის უკან რას დაინახავს და მე მინდა გითხრა. პრობლემა ინსტიტუციებისა, მისი ახლა მძევალიც არის ბატონი მაღალაძე. ჩემი აზრით საპატრიარქო მე ჩემს აზრს დავწერე, თქვენ თქვენს აზრს იყავით, რომ ეს ესეა და ერთი რამე დავაზუსტოთ კიდე აქ. რაც დასაზუსტებელია, აი თქვენ იყავით მისი ადვოკატი, ხო სწორია. მე არავარ გარკვეული იურიდიულად, აი ზუსტად არ შემილია რაღაცის თქმა, უსუსტესი საქმეა. არა, არა, სხვა რამის გეუბნები, ზუსტად არ შემილია ის თქმა, ცით. ესე იგი, მისი ბრალდება სახელმწიფო მიუსაჯა, ხო მას რაღაცა. აი სახელმწიფო რა შეედევება? მე რამდენადაც ვიცი უბრალოდ, ჩემი წერიცოდნით, ეს არის საბრალდებულო დასკვნაში გამოიხატება, ხო ეს? კი. საბრალდებულო დასკვნა, მისი რაში მდგომარეობს? ციანიდის უკანონოდ შეძენა და ციანიდის უკანონოდ შეძენა. შეგიძლიათ თქვათ, როგორ საზღვარზე გადატანა და მცდელობა შორენა თეთრუაშვილის მოწყობა. ხო და აი ეგ ეჭვი მანდარი სწორედ, იმიტომ რომ მე რამდენადაც ოღონდ ვერ დადგინდა ვერასდროს, ვისგან შეიძინა რა ვითარებაში და ასე. არა, მაღაზია არ ყამათობ. მე ვამბობ, რომ საბრალდებულო დასკვნის გასაჯაროება ჩვენი ქვეყნის კანონმდებლობით. კი, შეიძლება, რა თქმა უნდა, დაცვის ხარებს შეიძლება გაასაჯაროს. თვითონ შეუძლია გაასაჯაროს, ხო? სწორია. თუ თვითონ არ გაასაჯაროს, ხო? რა საბრალდებო დასკვნა? განაჩენია უკვე დამდგარი და საჯაროა ყველა განაჩენი, მე უფრო. ხო და მე, ესე იგი, განაჩენის შინაარსი არ ვიცი. თუ მარტო მაგას ედავება და სხვას არ აქვს. არაფერს მეც, არაფერს მეც. კარგით, გადავიდეთ სხვა საკითხებზე. ო შეთხოვში ჩემი დამოკიდებულება ცხადია. გასაგებია ჩემი დამოკიდებულება. თუმცა ეს არ ამსუბუქებს მამალაძის მდგომარეობას. კარგით, მოდით დავიწყოთ საუბარი ნინო წმინდაზე. მე დღეს ხო ადექი თქვენს მეც გები აი ბატონო თქვენ კინემატოგრაფში და საერთოდ ერკვევი ტელევიზიაში და შემდეგ აი რა ქვია ამ ეფექტს როცა ეს ახლა ისიც რა კარგად არის ეს სიტყვა ვერ დავემახსოვრე როდესაც ფოკუსი ბლარი ხო არა ის ბოკეა როცა ფოკუსი უკან არ ჩანს და წინ კაფეო ჩანს ამას ქვია ბლარი აი ესეთმა დაბლარულმა გოგობიჭებმა გაავსო ამიტომაც მინდა რომ მეცვას და თქვენს თქვენი მეხსიერებიდანაც ეს არ ამოვიდეს სანამ საუბრობთ. ესეთმა დაბლარულმა გოგობიჭებმა, ანუ ვისი სახეც დაფარულია იმიტომ რომ მათ ინტერესებშია ეს, თუმცა სრულწლოვანების სახეც დაფარულია, არა მხოლოდ არასრულწლოვანების, გააავსო ბოლო კვირების განმავლობაში საქართველოს ტელეეთერები. და გააავსო იმიტომ რომ ნინო წმინდაში რაღაც ვერ ხდება კარგად. ეს ფაქტია ჩემთვის. ეხლა გავარკვევ თქვენთვის არის თუ არა ეს ფაქტი. მოდით მე ესა შეიძლება აქვე დავაზუსტოთ. კი ბატონო, ბძანი. ესე იგი, ლაპარაკი არის ერთ ბიჭზე, რომელიც დაბლარული გამოჩნდა. არა მხოლოდ. და რამდენიმე გოგოზე, რომელიც ასევე დაბლარული გამოჩნდა. ეს არის საკმარისი. არა, მომისმინეთ. ალბათ. ესე იგი, აქ ლაპარაკი არ არის ერთიც თუნდაც საკმარისი. არ ვამბობ მაგას, მე სხვა რამეს ვამბობ. ხო. მე სხვა რამეს ვამბობ. მე ვამბობ, რომ ერთი ბიჭი და სამი გოგო სავარაუდოდ, რომელიც დაბლარულები გამოჩნდნენ, ამოდი ნახოთ, ეს ერთი ბიჭი და გოგო. არა, არა, თუ შეიძლება, იგი დავამხო. შევხედოთ, შევხედოთ და მე კი, თქვით, კი ბატონო, ტენდენციურია ჩემი აზრით. მესმის, მაგრამ ტენდენციურია. გააავსო ნამდვილად. ტენდენციურია ჩემი აზრია, თქვენი აზრი თქვენი. არა, თქვენოთ რომ გააავსო. ერთმა ბიჭმა და სამმა გოგომ. არა, მარტო მამხილებლებმა ხო არა, ვინც იგიდან გამოდიოდა, მათ შორის ისინი. და იმის ხმა მინდა, ვინც იძახდა რომ იქ ყველაფერი კარგათაა. ყველა ხო დაბლარულია. თქვენთვისაც ვამბობ ამას, რომ ობიექტურობისთვის ხო?
უნდა ითქვას, რომ სივრცე გააოსო დაბლარულმა კი არა, აბსოლუტურად გახსნილი სახით, უამრავმა. არა, ბავშვებს ვერ უშვებთ გახსნილი სახით. უამრავმა ბავშმა, რომელიც შეიძლება უკვე სრულწლოვანია, თვითონ ჩაწერეს ეს მიმართვები, აი გავსება ამას ხო, იმიტომ რომ ერთის ერთი მე არ ვიძახე არაფერს რომ საკმარისი არ არის. კი ბატონო, მაგაში გეთახმებით. ოღონდ ის ერთი ყველა ტელევიზიამ გაუშვა. ჩვენ არ ვიცით 100 რომელმაც გააოსო, ამას ჩვენ თუ არ ვიცით ეს ძალიან ცუდი. 100 არა, 7. არა, 7. 7 ამ წუთას მე შეიძლება გაჩინოს 100, მაგრამ ჩვენ არ ვიცით რა мотиваციები დგას ამ ადამიანების განცხადებების უკან. იმის ვიცით. იმისი რო არ ვიცით და უმძიმესი ბრალდებები როა, ამიტომ საჭიროა იმისი გამოძიება. აუცილებლად. ვინც აქებს, ამას გამოძიება არ ჭირდება. აუცილებლად. არა, ჭირდება ყველაფერს და არა, ქებას გამოძიება რა შეჭდება. მოდით მოვისმინოთ თქვენთან ერთად კიდევ ერთხელ. არგუმენტია და კონტრარგუმენტია, იმოძლა. არა, გამოძიება არ ჭირდება. ერთ-ერთ გოგონას გამოძიება არ ჭირდება დითი რამბებს. ერთ-ერთ გოგონას კითხეთ. ქილება ჭირდება. როგორ დაგვიმტკიცებ, რომ შენ ნამდვილად ამ სასწავლებლის დამთავრებული ხარ, კურს დამთავრებული ხარ. ამონთხრა მე ღია სახი სახელი და გვარი გელაპარაკებით და ჩემი არ გჯერათ და ჯერათ იმისი ვინც დაფარული დაფარული არის იმ ტელევიზიების ინიციატივით მსხვერპლი რომ დაფარული იყოს და ბედნიერი რომ სახე გაღებული ეს ხო არ არის მე უფე უცნაური შემთხვევა თუ ადამიანი ყובה რომ გაუპატიურების მსხვერპლია იმან რომ სახის დაფარვა მოითხოვოს ეხა და ის ვინც დითირამბებს ასხავს მე უფე სპირდოს იმას გაბატონის სახის გამოჩენა უნდა და ეხო ერთი დაგები არა გაუპატიურებაზეა ლაპარაკი ეს კიდე ცალკე მოდით მოვისმინოთ რა გვაქვს ამ წუთისთვის, რა მასალები გვაქვს. მოდით ჯერ ჩვენი მასალით დავიწყოთ. ბიჭი, 19 წლის ბიჭი, რომელიც ყვება რომ შეესწრო მოზარდის გარდაცვალებას. თუ შეიძლება რომ ეს ვიდეო ვნახოთ ამ შემთხვევაში. ეცეთრა, მე ვერ გავიგე, რატო უნდა ვნახოთ, ხო ნანახია საზოგადოებას და კიდევ ჩვენ რატო უნდა ვისაუბროთ ამას? ეს ხო გამოძიება. ჩვენ ამას ვისაუბროთ, ვისაუბროთ. არა, ეს ხო გამოძიების საკითხია. ჩვენ რა მესმის, მე მინდა რომ მოისმინოთ უბრალოდ, და მეც მინდა რომ მოვისმინო და მე გავიარო თქვენთან ერთად. მოსმენელი მაგ და ვაყურებელსაც. თუ შეიძლება, ზუსტად ერთი წუთია, დიდ დროს არ წაგაქვს. თუ შეიძლება. არა, უბრალოდ ვერ ხედავ ამის აუცილებლობას და ამიტომ. არა, მაყურებელს ვენა ის ამბობა, რომ ერთი ბავშვი დაახლოებით იქნებოდა 6-7 წლის, ამზეს გაეცა და იმის გამო რომ გაეცა, ამზე მაინც დონემი თემა ის ბავშვი მოკვდა. ის ბავშვი მოკვდა და ეგ საქმეს დღემდე მიჩვენებდია. ეს საქმე დაიწყო. ეს საქმე არავის არ ამოუძიები. ეს საქმე დარჩა და მოკვდა. დაახლოებით რამდენი წელს იყო? დაახლოებით მე ვიქნებოდი 10-11 წელს. ეგ რომ მოკვდა. და ის ადამიანები, ის ბავშვების რომლებიც მეგვერდში მედგენდა სულს მიმაგრებდნენ იმის გამო რომ ჩვენ ხმა მოგვეღო იქიდან ან გაქცეული ყავით რაღაცა, იმიტომ რომ დაახლოებით ამ 15 წლის განმავლობაში 90 შემთხვევა მაინც ჰქონდა რომ მე გაპარვალ ცადე და დამაძინებელი და მამშვიდებელი გამიკეთეს და 3-4 დღე გათიშული ვეგდა. ამზადმა ჩვეულებრივად გააგრძელა მუშაობა, ეს ბავშვიც გაიყვანეს, დაახლოებით რაღაც 9:00-ში ისე პოლიციას არ მოსულა. მოვიდა გარდა შემოვიდა პოსტა ერთი შავი მანქანა და ვინ იყო თქვენი წარმოსვით გადააფლა ეს ასხაპლი უნდა და ეს ბავშვი წაიყვანეს სად წაიყვანეს როგორ წაიყვანენ რას მიაწერეს დღესდღეობით კაცეშვილ მარიცის მეუფე ეჭვი არ გეპარებათ ანუ მინიმალურ დაშვებას მაინც არაკეთებ რომ ეს შეიძლება სიმართლე რა თქმა უნდა და მე ჩვენ რა რესურსი გვაქვს გამოგებინე თუ არა და მიმართოთ უნდა სამართალ დამცავებს შეშვების არა ერთი წამით სამართალ დამცავებზე გიპასუხებთ 2016-დან 2021 წლამდე სამართალ დამცავებს საქართველოს პროკურატურაში აღძრულია 4 სისხლის სამართლის საქმე აქედან 3 ძალადობის და 1 გაუპატიურების. შესაძლოა გაუპატიურო. ნინო, არა, შესაძლოა ყველა აღძრულისა. ესე უნდა თქვა. ნინო, არა, შესაძლოა საქმე აღძრული ყველა შესაძლოა, ხო? გაუპატიურების ფაქტზე. და ნუ შესაძლო როგორც ხენ ამბობთ, კიდევ უკეთ. იმიტომ ეხლა შეხედეთ. გაგიგიათ, რომ 5 წელი ამ ქვეყანაში საქმე იწელებოდეს. აი ჩემი საქმე მაგალითად სისხლის სამართლის საქმე რუსთავი 2-დან წამოხვის ურთულესი ბევრად რთული ვიდრე გაუპატიურების სირთულეს გულისხმობ კომპლექსურობას მასალების შესწავლის წაშე 30 დღეში მიემართა სასამართლოში და ხა თქვენ რას მეუბნებით მე რომ გაუპატიურების ფაქტზე სადაც არსებობს დაგეთანხმებით სავარაუდო მსხვერპლი არა თქვენ ხომ მითხარით რომ ხო უნდა გამოიძიონო არა კომენტარი მინდა მე უფე ნიკოლოს სავარაუდო მსხვერპლი სადაც არსებობს ფიზიკური დაზიანებებზე ექსპერტიზა
არ ვიცი ჩატარებულია თუ არა, მაგრამ სავარაუდოდ ჩატარებული. გავარკვიე რომ არის. 5 წელი ჭირდება გამოძიებას, რომ დადოს. აზრი მაინტერესებს თქვენი. კატასტროფაა ეს და კატასტროფაა. მე აი სხვა მე სხვანაირად გიპასუხებთ ამ კითხვას. მიპასუხეთ კი ბატონო. სხვანაირად. აბა ესე იგი, მე წინასწარ ცოტა პრევენციას ვაკეთებ, მოვისმინე, გუშინ მქონდა ჩაწერა და იქ დამეცვა ეს შეკითხვა. აჰა. ესე იგი, მე აი ხვთვის წინაშეც ვამბობდა, თქვენ წინაშეც და ყველა წინაშე. თუ შემთხვევით როდესმე ჩემზე პირადად რაიმე ასეთი ტიპის ეჭვი იქნება, სისხლის ამართლის დანაშაულზე მოკლაპარაკი, აი ხლა ვამბობ, რაც შეიძლება სწრაფად გამოიძიოს, ესე იგი, გამოძიება მე საქმე და ყველაზე მკაცრი, იმიტომ რომ მე სასულიერო პირი ვარ, სასჯელი დამადოს და მე ამ სასჯელს მოვიხდი. ოფის პირიდონი რატო არ ფიქრობს ეგრე? მე არ ვიცი, მე ოფის პირიდონი ასე ფიქრობს თუ არა. არა, რატო არ ფიქრობს, ეს უკვე ბრალდება. იმას განახეთ, რასაც ფიქრობს ოფის პირიდონი. არა, ეს უკვე ბრალდება, იმიტომ რომ თუ მე ოფის პირიდონს, ეხლა მაგაზე ცალკე მე. ეს არ არის, ეს ცარიელი სიტყვა, მე გაჩვენებს. კი ბატონო, ეს მე ოფის პირიდონი. კი ბატონო, კი ბატონო, ხო მე მინდა გითხრათ ესე, რომ თუ მე ოფის პირიდონს ჩადენილი აქვს მას, ან თვითონ ან მისი პასუხისგებლობით არის ჩადენილი სისხლის სამართლის დანაშაული, ასევე მეუფე სპირიდონზე და ასევე ყველა სასულიერო პირზე ჩვენ იმუნიტეტი არ აგვაქვს, არ აგვაქვს და არც გვინდა რომ ქონდეს. თუ ასეთი რამ მოხდება, ჩვენ თანახმა ვართ, მე თანახმა ვარო დავისაჯო. მოდით მარტივად გეტყვით, მეუფე სპირიდონი ხა ამ დანაშაულებებზე დასკონით, ასე ვთქვათ, როგორ გითხრათ, დარწმუნებულად ვერაფერს ვერ ვიტყვით, იმიტომ რომ თქვენი თქმის არ იყოს, მიმდინარეობს გამოძიება, თუმცა ამდენი ხანი რომ გამოძიება მიმდინარეობს. არა, ეს კითხები გამოძიების მართ არ და მეც ამაქვს. მეუფე სპირიდონი ღია ეთერში, პირდაპირ ეთერში ჩადის დანაშაულს. ის კონსტიტუციით გარანტირებული უფლების რეალიზებაში ხელს უშლის სახალხო დამცველს, რაც არის დანაშაული საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის მიხედვით. მე არ ვიცი თქვენ მოისმინეთ თუ არა, მე ამაზე კომენტარი გავაკეთე და გავიმეორეთ. გაიმეორეთ. უეჭველია, რასაც თქვენ ამბობთ. უეჭველია, მაგრამ ის ამ დანაშაულს რო ჩადის. ამ მიზეზები არსებობს? არა, დანაშაულის გამამართლებელი მიზეზები არ არსებობს. თუ ჩადის პასუხისგებაში, რატო არ უნდა მიეცეს? აი მაგას ვამბობ მეც. მე ჩემი ოცნებაა სამართლებრივი სახელმწიფოში ცხოვრება და თუ ჩადის დანაშაულს შედგეს სასამართლო გამოძიება, სას გამოიძიონ რატო აკეთებს ამას? კი ბატონო, გამოიძიონ. რატო არ რატო შეიძლება? აი ხო იურისტი ბძანდებით, ეხლა და ესე რატო მე უნდა ვერ გავიგე? ხარს არა მომიშვილეთ. ხო ხო იურისტი გასაგებია, მაგრამ ჩვენ იურისტი ხარ და ეხლა ეს რატომ ის მომკითხოს ვერ გავიგე? გამოიძიოს და ადგინოს სასამართლომ და პოზიცია მაინტერესებს. ეს არის ჩემი პოზიცია. ჩადის თუ არა? ეს არის სამართლებრივი დავა. მე გეუბნებით, კონსტატაციას ვახდენ ფაქტის, იმიტომ რომ პირდაპირ ეთერში ხდება ეს, რომ სახალხო დამცველს არ უშვებენ, გაეროს კომიტეტებმა მოგვიწოდა, რომ სახალხო პირდაპირ ეთერში როგორ ხდება, რომ არ უშვებენ? პირდაპირ ეთერში არ ხდება. ამას თავისი პრეისტორია აქვს, 2018 წელია და აქვს პრეისტორია, შეიძლება კონდეს. გეტყვით რა პრეისტორია შეიძლება კონდეს? დანაშაულს რა მშობა რა პრეისტორია? მომიშვენეთ, ეს უნდა გამოიძიოს სასამართლომ, რა პრეისტორია აქვს და რა პრეისტორიას მიშველება არ აქვს. მათ პირად უკახოებას ძალიან თუ არ მოწონს. ასე ეხლა ნახეთ რომ LGBT რაღაცა არა, მომიშვენეთ, LGBT-ზე არა, LGBT-ს უფლებებს ის ვინც იცავს, იმას აქ ვერ შემოუშვებ. არა, ეს განცხადებებია ყველაფერი. არავით არის? ეს ხო დანაშაულია, ნებისმიერი წარმოება. არავით არის, მაგრამ თქვენ აი მე საქავარ ეხლა თქვენს ხო აი მე ესე იგი ადამიანი ვარ და აი ეს საგანი მიჭირავს. ხო ესე შემიძლია ეხლა დავაზიანო ეს საგანი. მაგ ამის უფლება, მაგრამ ამის დაზიანებისთვის უნდა მომთხოვოს სასამართლომ პასუხი. ესე არ არის? კი. სახალხო დამცველის არ შეშვება თქვენი აზრით კონსტიტუციით გარანტირებული უფლების და სისხლის სამართლის კანონმდებლობით კრიმინალიზირებული ქმედება. ჩემი აზრი რა თქმა უნდა კანონით არის, ხო? თქვენ ხო შეიძლება აზრ დამოკიდებულება გქონდეს? კანონის მიმართ? თუ კანონის მიმართ, თუ კანონი არ მომწონს შესაძ ფაქტის მიმართ. არა, დარღვევა კანონის რა, ორი აზრი არსებობს აქ. ასე ხომ უნდა აგოს ამაზე ვიღაცა? ვინ უნდა აგებინოს? არ ვინ უნდა აგებინოს? მეორე საკითხია, ხომ უნდა აგოს? რა თქმა უნდა უნდა აგოს. უნდა აგოს. და ვინ უნდა აგებინოს? მადლობთ. მოდით კიდევ ერთი მონაკვეთი. არა, ვინ უნდა აგებინოს მითხარ? შეიძლება მაგრამ ხო სახელმწიფო. სახელმწიფოზე მე ხომ მოკითხავ თქვენ ახლა პასუხს სახელმწიფოს. და მაგას ვიძახი რომ მე შემიძლია დანაშაულის ჩადენა, თუნდ მე უნდა ვაგო კანონის წინაშე პასუხი და არა თქვენს წინაშე მაგალითად. ანუ ესე რომ ასე ვთქვათ, ექსტრაპოლაცია რო გავაკეთოთ ამ შემთხვევაზე, მეუფე სპირიდონ შეუძლია დანაშაულის ჩადენა. ნუ შეუძლია ყველა ადამიანს. მას პასუხი უნდა აგებინონ. დიახ. სულეთ ვიზი არებ. თუ შეიძლება რომ ნახოთ მეორე ეპიზოდი. გონე განსხვავებული აზრი არ არსებობს საერთოდ, რა ვიცი. ნომჯარია შუაზე რო იმლის, ქართველი კაცი, რა დახმინდა უდგება, ისო დაიგუბება კაცო, ხო? ესე არ არის? ამ ვირეშმა და არასამთავრობოების და ამ ეგ სატანის ტელევიზიების ეხლა მე უყურებდი ხოლმე.
ვინ უნდა შეამოწმო, შებრმა, შეყრუ, შე ასე ვთქვათ, როგორ გითხრე ახლა შენ რა რომელიც აი ელემენტარულადაც კაც და კაც ვერას ყოფეს ბენზგან, შენ ვინ უნდა შეამოწმო? ბრმა ბრმასო წინ წარუძღვესო და ორივე ფხრებელში ჩავარდებაო. ვინ უნდა შეამოწმო შენ? შენი თავის ვერ გაგიგია, კაცი ხარ თუ ქალი ხარ ის ვერ გაგიგია. შენ ვინ უნდა შეამოწმო კაცს? მაგრამ დავალებული გაქვს ეს შენი ძმაკაცებისგან იქ საზღვარგარეთიდან იქ გაერო ეს ბავშვასაც უჩივლეს ახლა იმაში რა ქვია ნინოწმინდაში სასაცილოა კიდე თქვი სატირალიროა გაეროში უჩივლეს რომელ გაეროში რომლის გენერალურ დივანმა კონჩი და გამოიყვანა ამღერა და თქვა ეს არის ჩვენი დემოკრატია ამას უნდა მიმბაძოთ ტრანსგენდერ ქალს ყველაფერი ხდება ისე იმის გამო მხოლოდ და მხოლოდ ну ჩვენ ახლა შემოვშვით სახალხო დამცველის აპარატი მომშარია და კიდევ ერთხელ ვასხადებ ძალიან სწორად მომიწეცით რა შემოვშვით იმიტომ რომ ეს ხალხი არის ეს ხალხი რომლების პროპაგანდას უწევენ ჰომოსექსუალიზმს ლესბიანობას ანუ სოდომურ ცოდვებს და სახელმწიფოს აი ულტიმატუმები თუ გიძანია წელიწადში რამოდენიმეჯერ ულტიმატუმებსო სასახო დააკონტროლო ერთად შეიძლება ფორცინება და ეს ხალხი საქართველოში არ უნდა იყოს გადამწყვეტი მომენტის წინაშე გავართ აქედან შეტევა ეკლესიაზე იქიდან პრაიმი ანუ ფაქტიურად ეს ყველაფერი ერთმანეთთან დამოკიდებული რატო რომ გადატეხონ საქართველო თავისი შინაგანი ესეთი მართალი გზით რა ძალა გვაქვს ჩვენ სიტყვა ჭეშმარიტების სიტყვა ჩვენ მეტი არაფერს არ გამოვიყან დაგანგრევს ყველას ლიბერალებს და კარგად იცოდეს ყველამ რომ ჩვენი მართალი სიტყვა აი იქნება თქვენი დამანგრეველი ასე თქვენ მეტყველებთ? არა, მე ასე არ მეტყველებ. მოგწონთ? იცით რა, მე ზუსტად ეს მინდა გითხრათ, რომ ისევ კიდევ ერთხელ მინდა გაგიმეოროთ. ჩემი ოცნება სამართლებრივ სახელმწიფოში ცხოვრება და ყველაფერზე სამართლებრივი შეფასების გაკეთება და გონი თქვენ ყველაზე მეტად თქვენ პროკურორიც ბრძანდებოდით, ხო? ანუ თქვენ გაქვთ ეს განათლება მიღებული. მე ყველაზე მეტად თქვენგან მოველოდები იმას, რომ თქვენ გააკეთოთ იურიდიული შეფასება. რა თქმა უნდა, პროკურორი ვიყო, სპირიდონი იქნებოდა პატიმრობაში, პირდაპირ გეუბნებით. ნუ ყოველ შემთხვევაში ფორმულირებას გააკეთებდით, ხო? გეუბნებით, რომ იქნებოდა პატიმრობაში. ადამიანები ჩამოუყალიბებდით ბრალდება? კი, აბა ეხლა ქუჩიდან კი მაგას ვიძახი ზუსტად. ბრალდების საფუძვლებსაც ეხლავე ჩამოგიყალიბდე და ჩამოგიყალიბდე აქვე. მე მეუბნები, ყველა მოქმედებას, თუნდაც ასეთ მეტყველებას, უნდა კონდეს თავისი სამართლებრივი შეფასება. არა, ეს მეტყველება მეორე ნაწილია. არა, ამაზე არ მეკითხები. მე მგონი რომ ეს ჩვეულებრივი ადამიანისგანაც არ არის მოსაწონი. მითუმეტეს სამღდელო პირისგან, მითუმეტეს მაღალი იერარქისგან და მითუმეტეს ამბიონიდან. აი ნახეთ რამდენი მითუმეტეს იყო. თუმცაა არის კიდევ რაღაცა თუმცაა. მე არ ვამართლებ. ეს არ არის ჩემი ლექსიკა. მე ასე არ ვლაპარაკობ. ეს სხვა თემაა. მე სხვანაირი ლექსიკა მაქვს, სხვანაირად ვაყალიბებ აზრს, მაგრამ მიუხედავად ამისა, აი როდესაც თქვენ ამას გვაჩვენებთ ტელევიზორში, გაუმართლებელია სრულებით. ვემიჯნები აბსოლუტურად ადამიანის მიმართ თუნდაც რაც შეეხება ქალბატონ მე ეხლა კი არ ვამბობ პირველად ამას მე ეს მიწვა მე ხუთე ვიდეოც მოამზადონ თუ შეიძლება და იმასაც გაჩვენებთ და მე რა გავაგზავნოთ დიახ ანუ აღარ თქვა ეხლა არა არ ბრძანეთ კი ხო და მე გამოვაცხადე ჩემი დამოკიდებულება თუნდაც ქალბატონი ნინოს მიმართ მე რა თქმა უნდა აი რას ნიშნავს კაცია თუ ქალია თვითონ ზუსტად მაგას ვამბობ აი ზიზღის ენა აღარ მე მაგას ვამბობ თვითონ მოისმინეთ როგორ არუშვებს ეს ხო აღიარებაა აღიარება ხო იმის შე დანაშაულს ჩადის მე დანაშაულის შემადგენლობასაც წაგიკითხავ შეიძლება ჩვენ ირიგობით ესე იგი ყოველ კითხვაზე გაქცენ პასუხს თორე მე ესე ვერ ვიმართლო ვერ მომხსოვდა ხო კი ბატონო ხო და რაც შეეხება ამ კონკრეტულ საუბარს მე პირველად არ ვამბობ ეხა ეთერში ნათქვამი მაქვს და გავიმეორებ რომ მე თვითონ მქონდა პირადად ქალბატონ ნინოსთან შეხვედრა ჩემთან ბრძანდებოდა ჩამოსული ძალიან კარგი იყო მე მის მიმართ მაქვს პრეტენზიები და როცა დადგება ამის დრო ვიტყვი ახლა თქვით დადგეს მაგრამ შეიძლება ჯერ ამას დავამთავრებ რომ იყო ჩემთან და მე მომიჩენა ესე ჩემ მედამჩა ასე შეიძლება ძალიან კარგი შეხვედრა ქონდა და მე მასზე და მგონი მასაც ჩემზე კარგი შთაბეჭდილება შეგვექნა ამ პირველი შეხვედრით ეხლა პრეტენზიები გაქვს ნინო? გეტყვით ახლავე, აი წუთას ვეკითხეთ. და რაც შეეხება, ესე იგი,
პიროვნების მიმართ ასეთი ფორმით, ასეთი სიტყვებით გამოთქმას, მე ძალიან წუხარ ამის გამო, მე სხვის მაგივრად ამ სიტყვებზე პასუხი არა, ნუ ვიღებელი აბსოლუტურად ჩემთვის. მე თუ წამოვწდა როდესმე ესეთი რამე, ძალიან ვინანებ ამის შესახებ, იმედია რომ ეს არ მოხდება არასოდეს და მინდა ესე იგი ამის არ ვიცი ეს საპირწონე არის თუ არა, დაავადასტურო რომ არაჩვეულებრივი ქალბატონია ეს თვითონ ადამიანურად პიროვნულად სიმპათიური. ამ პრობლემები რა შეგექმნათ? აი უკვე ამას არა, არაფერი პრობლემები არ შეგექმნათ, პრეტენზიები მაქვს. ძალეთ. ერთი პრეტენზია პირველი არის ის, რომ როგორც მოგახსენეთ კონდა მასთან შეხვედრა. დიახ. და მან პირდაპირ ეთერში განაცხადა, აი მე ვიყავი ზუსტად იქ ეს ბატონ ირაკლისთან მოხდა ეხა რუსთავიორში ესე საუბარს და ამის წინ უძღოდა მისი საუბარი თვითონ ქალბატონი ნინოსი. და მან ესეთი რაღაცა თქვა ბატონმა ირაკლიმაც დაუსვა შეკითხვები, უბრალოდ გაუგებარი იყო. ესე იგი მან ესეთი რაღაცა თქვა, რომ ეს ყველაფერი, აი ეს მისი პრეტენზია თუ რა ვიცი რა თქვა, ჩენიშნები თუ ეჭვები გამოთქმული იყო 2018 წელს, თუ ეს იყო შესული ამ ბავშვთა სახლში. დიახ. და ის რომ იქ რაღაცა ეჭვებია მძიმე ბრალდებებზე და რაღაც, ხო? დიახ. ერთი რომ შეხედე მესმის რომ ჩემს მომთ არ არის ვალდებულობა, ჩემთან შეხვედრისას არაფერი მსგავს იმას არ თქვამს. არაფერი ეთქო, ერთი სიტყვა ხო შეიძლებაოდა რომ ეს ჩემე პარტიაში ხდება. მაღაზიას დაგისვა? მაღაზიას კი, მეც მაქვს მაღაზია ცალკე სათქველი და მეორე. ესეთი საოცარი რაღაცა განა მე გამიკვირდა რა, ეხა შეიძლება თქვენთვის არ არის ეს საოცარი. თუ ასეთი ბრალდებებია და თუ ასეთი ეჭვებია 2018 წელს 2019 წელს, 2020 წელს მე ის კი არა რომ არ უშვებდნენ, 2020 წელს თვითონ არ შევიდა. თვითონ თქვა ეს. არ შევიდა ამ ბავშვთა სახლში კოვიდის გამო. კოვიდი კი არა, სუცეცხლი რო ეკითხოს ყველაფერს. თუ ასეთი ეჭვებია. არა, კოვიდი ბავშვთა ინტერესების გამო არ შევიდა, თვითონ კი არ შეშინებია თქვენ. არა, შეშინებია თუ არ შეშინებია, არ ვიცი. ბავშვთა ინტერესების გამო თუ არ შევიდა, ნუ რა ვიცი. დიახ, ბავშვთა ინტერესების გამო ვერ შევიდა. ჩაიცვა ეს ნიღაბი და შესულიყო და გაერკვია, კაცო, არ შევედიო მე თვითონ. მე არ მესმის, ახლა რა შეშია ბავშვთა ინტერესები. ერთი წუთი, ერთი თქვენ 2018-19 წელს გონიათ, რომ ეს გახმაურებული არისო? ეს გახმაურებული იყო, ამას მედიაც აშუქებდა, ესე იგი. ყოველ შემთხვევაში, არა, ასეთი სიმწვავე არ შეუძლებია, მაგას გეთახმებით, მაგრამ ეს ერთი და რა თორნე შეიძლება? რომ ჯარია 2018 წელს და არც არავინ არიცოდა რომ პროკურატურაში ჯერ კიდევ 2016 წელს კიდევ ერთი შეკითხვა არის 4 საქმე. მომზენოს თქვენ მეუფე ნიკოლოს თქვით რომ ეს საქმეებიო გამოიძიეს და არ დადასტურდაო, რაც არ შეესაბამება სინამდვილეს. არ გამოძიებულა ეს საქმე. შინაგან საქმეთა სამინისტრომ ესე განაცხადა, მე არ ვიცი, მე არ ამახსოვრდა. გამოძიებაში რო არის ეს საქმეები იყო, მაგრამ არ დადასტურებულა რა თქვენ ბრძანეთ. ეს არ შეესაბამება. არასწორი ინფორმაცია გაქვთ მე არ ვიცი. მე გამოვაშავოთ რომ ეს ის და რა შეეხება იმას, ესე იგი სიმწვავეს. ესე იგი მე არ ვიცი ხო გემთ მე ვერ ვახერხებ ეხლა რომ ყოველი სახალხო დამცველის ყოველი განცხადება შევამოწმო და წავიკითხო თუნდაც გამოქვეყნებული, მაგრამ ჩემთან პირად საუბარში არაფერი მსგავსი არ უთქვამს, კი არ არის ვალდებული რო თქვას, მაგრამ პრინციპში ადამიანურად თუ ასეთი უბედურება ხდება სადღაცა, რატო არ უნდა ვიცოდე მე თუნდაც ეპარქიაში და საპატრიარქოსთვის არასოდეს არ მეუმართავს, რატომ მეემართა თქვენ ახლა მეტყვით, მაგრამ პრინციპში მე გეუბნებით რომ ასეთი სიმწავის ამბავს, აი ეს ახლა რო სიმწავე, ესე იგი ახლა სიმწავე არის ადრე მომხდარ ამბებზე და ეს სიმწავე ადრე რო ყოფილიყო შეიძლება აქამდე არ მისულიყო. მე ვფიქრობ მოდი ახლა კიდე ვოდიში ეს რა დაგიფაროთ. არა, ნუ ხო მე უფე ნიკოლას მოდი მოусმინოთ კიდევ ერთ ბენეფიციარს რა სწובה და მე გავაგრძელოთ. თქვენი ბენეფიციარებს არ გვაჩვენებთ, რა თქმა უნდა, ხო? ეს ის კარგად ლაპარაკობენ. არა, ვინც კარგად ლაპარაკობს. არა, იცით რას ამბობენ ისინი? გულწრფელად. რამდენიმე ადამიანი ერთდროულად. გულწრფელად ვამბობ, რომ არიან ადამიანები, ვინც ამბობს, რომ ძალიან კარგია ყველაფერი და სპირიდონის მადლობლები არიან. არა, ეგ ეგ არ არის, თავარი. ჩვენ პრობლემაზე ვსაუბრობთ. მე გეოვნებით პრობლემაზე, ასევე რომ ეს ბევრი ბენეფიციარი, რომლებიც გაიზარდნენ ამ ბავშვთა სახლში, ერთმანეთში საუბრობენ. და ესეც გადასამოწმებელია, რომ ისინი ვერაფრით ვერ ხვდებიან, ვინ შეიძლება ეს ადამიანი იყოს. თქვენ არ ხსმენიათ, რომ ძალადობის მსხვერპლი შეიძლება ათეულობით წელი ვერ ლაპარაკოს? არა, სხვა რამეს ვამბობ. არა, მაგე არ მითხოვს ახლა, მე იმედი მაქვს, თქვენ გესმით რასაც ვამბობ. არა, მე მესმის. ეს სხვა რამე ვთქვი. მე ვთქვი, რომ ეს ბავშვები ვერ ახერხებენ ამ ბენეფიციარის, ვინც ახლა ილაპარაკებს ამოცნობას, იფიცირებას. ეს როგორც თქვენ ბრძანეთ და სწორად ბრძანეთ, გამოძიების საგანია და აი მაგას ვიძახი და გამოვიდი. და იდენტიფიცირებას ვერ ახერხებენ, რომ ამბობენ ოდნავ ღიმილის მომგვრელია, იმიტომ რომ ამ ადამიანის სახე დაბლარულია და ხმა შეცვლილი და როგორ უნდა მოახერხონ იდენტიფიცირება? ძალიან ადვილია, ესე იგი, როდესაც ესენი წლების განმავლობაში ერთ ოთახში ცხოვრობენ და ხმაზე ეფექტი ადევს და როგორ უნდა მიხვდეს? მისმინეთ.
ადვილი მისახვედრია ზან, იმიტომ რომ ერთო თახში ცხოვრობ. ადვილი მისახვედრია ერთად გადავწყვეტოთ, მოდი. იმიტომ რომ მე ეს რასაც ყველი ხა მაჩვენებ, სავარაუდოდ ეს მასალა მაკნანახი პოლგვარი ბლანდი. მასალა დავით ქაშიაშვილის გადაცემიდან. ნინო შურღაიას სიუჟეტი ძალიან მოკლედ 4 წუთიანი სიუჟეტია და ვნახოთ. წმინდის პანსიონის ყოფილი აღსაზრდელი მისი ცხოვრების ყველაზე მძიმე წუთებს ხსენებს. ყვება რომ 15 წლის ასაკში ის გააუპატიურეს. სავარაუდო მოძალადე პანსიონში მასთან ერთად ცხოვრობდა. საზარელის შემთხვევაც სწორედ იქ მოხდა. ამ დროს ტერიტორიაზე არასრულწლოვანი ბავშვების აღმზრდელებიც იმყოფებოდნენ. ქირტომ გამახსოვნა კაჩკარიაში რო ცხელი და ცხელები არ უნდა მეთქვა მე თვითონ. უარავინ არ დავსა მოტრიალდი უკან და ეს ამოხდა ხელი გაჩუნდი. სექსუალურად იძალადა შენზე? მოზარდი გვიყვება, რომ სავარაუდო მოძალადე მომხდარიდან კიდევ ერთი წლის განმავლობაში პანსიონში მუშაობას აგრძელებდა. 40 წლამდე კაცი გოგონას აშინებდა, რის გამოც მისი ფსიქოლოგიური მდგომარეობა საგრძნობლად დამძიმდა. დააღზელები არ გეკითხებოდნენ რა გჭირს, რატო აღარა გაკონტაქტი არავისთან? არა, მაგაც ცუდად იყო თქვენაც. რამდენი ხანი მალავდი? ერთი წელი მაქსიმუმ. რატო მალავდი ამას? შემეშინდა. ვისი შეგეშინდა? მე კონა თომას თომალავდი არაფერს არ დამიშავდე. და იმიშიშიც მქონდა რომ ჩემი დათესავები ამას თუ გაიგებდნენ რა რეაქცია ექნებოდა ჩემზე. არ ვიცით საერთოდ როგორ მეთქვა ჩემი დათესავებისთვის და თქვენი არ იქცენ ჩემი დათესავებან რომ ეს ამბავი მოხდა. მოზარდის დაშინება არც მას შემდეგ შეწყდა, რაც მან ნინო წმინდა დატოვა და ცხოვრება სხვაგან გააგრძელა. სავარაუდო მოძალადე მას სოციალური ქსელით ეკონტაქტებოდა, ემუქრებოდა, უთვალთვალებდა, საკუთარ მეგობრებსაც კი უგზავნიდა. მივიდიოდ მაღაზიაში, მაღაზიასთან დავინახე, იქ იდგა და გამოუტყვიალე. შემდეგ ისე დავაპირე მაღაზიაში წასვლა, რომ წამოვიდი უკვე მაღაზიიდან, დავხვდა ორი კაცი, გავიქიც. დამედევნა ის ორი კაცი, ესა შემომაფუნეს და უეცრად დამარტყა მუცნისა მუცელში დანა. ოპერაციოდ ესეც გამიკეთეს, მის მერე მიწერსო, ესა ვქვია, როგორ გამოხფატრა ჩემო კაცმაო. მიმოწერა, რომელიც მსხვერპლმა შაბათის ფორმულას აჩვენა, წელიწადზე მეტხანს გრძელდება. სავარაუდო მოძალადე არასრულწლოვანს ფსიქოლოგიურად ატერორებს, ძალადობას ახსენებს და მკაცრად აფრთხილებს, რომ ამ მიმოწერის შესახებ არავინ გაიგოს. არ მინდოდა შენი მაგრამ მიჩვეული ვარ ბავშვების და მაგიტო. გლახათ არ გამიგო. შენი საქმე არ არის, მე უწინ რამდენი თუ ასე გაინტერესებს გეტყვი. შეიძლება ზოგს იცნობს და ზოგს არა. ახლავე გეტყვი. დანარჩენების გვარებს არ გეტყვი, მაინც არ იცნობ. შენი აზრით, მაგდენ ადამიანზე რომ იძალადე ვერ გაიგებს პოლიცია? სექსუალური ძალადობის ფაქტის შესახებ სამართალდამცავებმა სოცმუშაკისგან 2019 წელს შეიტყვეს. როგორც მოზარდი ჩვენთან საუბარში ყვება, მაშინ პოლიციამ სავარაუდო მოძალადეც დაკითხა, თუმცა მას შემდეგ არაფერი შეცვლილა. დამნაშავე ამ დრომდე არ დაუკავებიათ. პირი, რომელსაც გოგონა მოძალადე დასახელებს, ახლაც თავისუფალია. გამოკითხვაზე და პოლიციის მიერ ცემაზე სავარაუდო მოძალადე გოგოსთან მიმოწერაში საუბრობს. შენ რო პოლიციაში ჩამიშვიდა მცემეს, როგორი იყო? აბა ამიხსენი. კარგი, ვნახოთ, შენ თუ არ დაგასისხლიანო, მე ვიყო არაკაცი. შენ მაინც ვერ დაამტკიცებ, იმიტომ რომ ძალიან გეშინია ჩემი და იმის გეშინია, რომ შენებს არაფერი დაუშავო. მიხვალ პოლიციაში და ყველაფერს პირიქით იტყვი, თორე რაც მოგივა შენს თავს დააბრალე. ის სამი კაცი მონაგონი იქნება. კიდევ შემიძლია ბევრი ადამიანი გამოუშვა. სექსუალური და ფსიქოლოგიური ძალადობა პანსიონის თანამშრომლის მხრიდან ერთადერთი არა, რასაც მოზარდი ნინო წმინდის ბავშვთა სახლში წლების განმავლობაში განიცდიდა. გოგონა ყვება, რომ მას, ისევე როგორც პანსიონის სხვა ბავშვებს, აღმზრდელები ფიზიკურად ეხებოდნენ და სასტიკად სჭიდნენ. ბიჭები გამორჩეულად ყავდათ. ანუ ბიჭებს არაფერს არ უშოვდნენ. გოგოებს გურტყამდნენ, მუხლებს ეგვაჩოქებდნენ, არ გვაცილებდნენ ღამით. ზოგჯერ იყო პერიოდი, როდესაც მთელი დღე არ გვაჭმობდნენ. იყო ისეთი შემთხვევაც, როდესაც კალიდორში გავუთენებია თელღამი კაფელს. ერთხელაც მასე დამაჩუქეს კაფელზე, ძალიან გლახად გავხდი და სამტყუფში წამიყვანეს. ოთახში დამაწვინეს იქ ფიცარს. ქონსო ჩამოვიდა, სულ დალურჯებულები მქონდა მკლავებზე, სახეზე, მუცელზე, არ ვიცი რის გამო. ბავშვები თქვა გაბრაზებინო მე უფემოთ რა, ესე ვქო დასაჭერთო კატეგორიულადო. არ საჭმელი არ მიცეთო, თქვენ როგორც გინდათ ისე დასაჭერთ. ჩვეულებრივი ციხე იყო უბრალოდ კლეთკები ერთა.
ესე იგი ორი მოწერილობა მაქვს მე უფე უნდა გითხრათ აუცილებლად მე არ მახსოვს თქო ხო გახსოვთ გითხარით პრემიერის განცხადებაზე არ ყოფილა ეგეთი განცხადება პრემიერის ესე იგი მე ახლა გეტყვით მაღალ იერარქს წამლავდნენო თქვა პროკურორმა შოთაძემ ამის მერე გამოვიდა პრემიერი ღარიბაშვილი და განაცხადა რომ წამლავდნენ პატრიარქს მაგრამ გადავრჩით ეს ვერ მოახერხა. მეორე კვირიკაშვილი იყო მაშინ ესე მე. ბოდიში კვირიკაშვილის გულის. და ნახე მისი პირველი და მეორე გამოსვლა მახსოვს. იმავე დღეს ნამდვილად არ ყოფილა, იმიტომ რომ ვიდრე კვირიკაშვილი ამას განაცხადებდა, მიხეილ რამიშვილმა ადვოკატმა იმავე საღამოს ჩაფიძის კლინიკაში გადაყვანილი იყო მაშინ დეკანოზი მამალაძე, წაიკითხა დადგენილება ბრალდების, სადაც ეწერა რომ ის იდევნებოდა სისხლსამართლის საქმე იყო დაწყებული შორენას მოწამლაზე. ეს უბრალოდ დეტალის და მეორე თუ შეიძლება მნიშვნელოვანი მნიშვნელოვანი თემაა და თუ შეიძლება თქვენც ზუსტად ილაპარაკეთ მე ამ წუთას მეუნებით იმას რაც ორი წუთის წინ სხვანაირად მე ვთქვი რომ ერთ დღეს გამოვიდა ბატონი კვირიკაშვილი და ეს განაცხადა არ ვარყვიან ამ არ მithქვამს ეგეთი რამე არა არ გეკამათებით კაცო არა ამ თქვენს ეთერში არ მithქვამს სხვა რამე ესვე ამის ვარყოფ არ მოგდგენით აი თქვენს ეთერში ეხლა ამ წუთას გადაახვიეთ და ნახეთ მე ვთქვი რომ ერთ დღეს გამოვიდა და მეორე დღეს იმავე დროს იმავე ეთერში თქვა რომ ეს ესე არისო და მე ეს ნახე ეს მე არ მახსოვს მაგრამ ვიდრე კვირიკაშვილი ამას ითხოვდა არა მაგაში არაფერში არ გეკამათებით მე ვიდრე ითხოვდა და ეს საზოგადოებისთვის ისე ცნობილი იყო იმიტომ რომ გასაგებია მაგრამ მე ეს ნახე ჩემი თავით კი ბატონო მაგრამ ამას რა მნიშვნელობა აქვს ეხლა რაც შეიძლება ამ სიუჟეტს თუ შეიძლება ერთი რამე მინდა გითხოთ რა ქვია ეხლა ამ მოქმედებას რაც თქვენ გააკეთეთ ნახეთ ესე იგი თქვენ მე გაჩვენეთ ანუ არა ხო და რა ქვია ამ მოქმედებას ამ ადამიანების ამოცნობა ეგ მე არა არა ერთი წუთით თუ შეიძლება ამ მოქმედებას რაც ეხლა თქვენ შეასრულეთ რა ქვია სახელად ნახეთ ესე იგი თქვენ გააუშვით სიუჟეტი ამაზრზენი ამბავი ამაზრზენი ამბავი რომელშიც რა თქმა უნდა თქვენც ამბობთ და ყველა დაგვეთანხმება რომ არავითარი რესურსი ჩვენ მაყურებლებს არ გაგვაჩნია რომ გადავამოწმოთ ხო დაზუსტებით რაღაცა ვთქვათ ჩვენ უბრალოდ საშინელი ამბავი მოვისმინეთ თქვენ ახლა მე მასმენინებთ ამას ჩემი თანდასწრებით ასმენინებთ ადამიანებს მაყურებელს საჯაროობა ამას ქვია საჯაროობა ამას ქვია და ლაპარაკია 2019 წლის ამბებზე ხო გამოგებინეთ მე უნდა მომასმენინოთ ეს თუ პროკურატურას უნდა მიმართოთ პროკურატურა ამას პროკურატურისთვის რაც გამოქვეყნებულია მე უფე ის საქმის დაწყების საფუძველია მიმართო არ ჭირდება პროკურატურას როგორც კი გუშინ ნახა საქმე უნდა იყოს აღძრული ამის სანაცვლოდ რა ქნა იცით ბუცა ეს საქმე ეხლა უნდა იყოს აღძრული თუ დიდი ხნის წინ აღძრულ საქმეზე მე რატომ ვთქვით მე ხო არ ვთქვით თქვენ პროკურატურის გამო პასუხს მე რატომ ვთქვით პროკურატურის გამო პასუხს პასუხს ხარ გეკითხებით არ არის აღძრული ეს ამაზე არ არის საქმე არ არის როგორ არ არის ამაზე აღძრულია საქმე მე ნამდვილად ვიცი ეს რომ აღძრულია ეს ორივე ეპიზოდი აღძრულია რომელი ორი ერთ ეპიზოდზე აქვს პროპარტი მეორე ბიჭზეა მაგრამ გაუპატიურებაზე რაც არის. ამის ჩვენება რატომ არ არის სწორი ეს? იცით რატო არ არის სწორი? იმიტომ რომ ეს უნდა გამოიძიოს პროკურატურამ. კათოლიკური ეკლესია როგორ მივიდა იცით იმ დასკვნამდე რომ ბოლოს რომის პაპს მოეხადა ბოდიში. მედიის მიერ შექმნილი საჯაროობით. გამოვიდა იოანე პავლე მეორე და თავიდან დავიწყოთ ისე კარგად ვერ მივადევნე თქვენ აზრს თვალი და თუ შეიძლება თავიდან კიდევ ერთხელ ვთქვათ. მოხდა დანაშაული. ხო? დიახ. დანაშაულს იძიებს. საგამომძიებლო თუ რაც ქვია, ესე იგი, გალო ამის გამო მედია უნდა გაჩუნდეს? არა, იძიებს. კი ბატონო. და დანაშაული მოხდა თუ არა, ესეც ეჭქვეშ არის, სანამ გამოიძიებს, სავარაუდო დანაშაულზეა ლაპარაკი. თქვით რომ არ დადასტურდა არც ერთია თქვენთვის არ არის ეჭქვეშ. მომისმინეთ. მე კი მე ჩემეჭვზე და იმაზე კი არ არის. მე ლაპარაკობ საგამომძიებლო სტრუქტურაზე. გამომძიებელმა უნდა გამოიძიოს და აადგინოს, სასამართლო უნდა შედგეს. კი ბატონო. მოსამართლემ უნდა გამოიტანოს დასკვნა. ხო, ესე არ არის? და ამ ქვეყანაში სასამართლო მოსამართლე და პროკურატურა ისეთი სანდოა რომ მედია გაჩუმდება ვიდრე ისინი იმუშავებენ. ხო და მაგას გეუბნებით რომ თუ ეს ესე არ არის სანდო და როგორ თუ არ არის სანდო ამ ქვეყანაში ეს არის ქვეყნის პრობლემა და ამ პრობლემაზე მიმუშავოთ ერთად. ხო, ისე არა, ბავშვების პრობლემაზე ვსაუბრობ. მე საერთოდ არ მაინტერესებს არც პროკურატურა, არც საპატრიარქო, არც მედია არაფერი. მე სადაც შემეძლება ერთ ნიკა გვარამიას ეთერი წვამქონდეს. ვიყვირებ. მომისმინეთ. გასაგებია. ბავშვების გამაუპატიურებლების სადმე ახლოს ჩაიბიან მათთან. არ შეიძლება ეგეთი პანსიონის უნდა დაიხუროს და ღვლებით ციხეში უნდა წავიდეთ. თქვენ მე უფერ. მე ღვლები არა, ზოგთავრე
მთავრების თუ ამაშია მთავრების და კიდე უფრო მაგალი ერთები ვინც კიდე ის აქ არაფერი საკამათო არა მაქვს არ შემიძლია არ მეკამათებით რომ არ შეიძლება არა მე სხვა რამეზე გეკამათები ვიდრე პროკურატურა მე სხვა რამეზე გეკამათები მე არ მჯერა პროკურატურის რომელსაც სამი საქმე აქვს ჩემზე არ მჯერა იმ პროკურატურის არც ერთს არ ჯერა თუ ბერს ჯერა პროკურატურის ალბათ არა ჯერა აქვს მამაკაცის საქმის მერე ბერს პროკურატურის ჯერა ორი ჩვენ არ გჯერა არა ამ ჯერას ორმაგი მნიშვნელობა ამ შემთხვევაში ეკლესიასაც ანუ იმ ხალხს ვინც ამაში შეიძლება ეკლესიის მხრიდან იყოს ჩარეული ამიტომ მე თქვენთან საუბარი იმიტომ მინდა რომ თქვენ ამაზე შეიძლება რამე ფაქტობრივი გარემოებები გქონდეს თქვენ ერთადერთი ხართ ვინც დამიჯდა ახლა მე და მესაუბრა ვინც გაბედა რასაც ძალიან დიდ პატივს ჩემ და ვაფასებ და ვინც მელაპარაკება დიდი მადლობა მაგრამ გაბედა იმას ხوار ნიშნავს რომ იმ ტექსტუალური სიმცით რასაც ჩვენ ხედავდით სპირიდონის შემთხვევაში რა ერქვა მეორეს მომისმინე მე რა გაუბედე ოღონდ ესეს დავა ზუსტად თქვა მე ის კი არ გაუბედე მისმინე ხო შეიძლება თქვენი აზრი ჩემი აზრი რო თქვა ხო შეიძლება სტარი ჩემი შეხედულები თუ არა ბატონო თქვენი თუ არა მისმინე ჩემი სტარი აზრი თქვენი შეხედულები ამას გამბედაობა უნდა ხო და მომისმინე მე ვამბობ რომ რაღაცა საკითხებია რომელშიც ჩვენ ორი აზრი არ გაგვაჩნია ერთ აზრზე ვართ მაგალითად თუმცა ბავშვებს ეხებათ საქმე ბავშვის ინტერესი უნდა იდგეს პირველ რიგში ნინო ლომჯარიას შეფასებაზე ერთი და იგივე არა ვართ რომელ შეფასებაზე? ხალხი კაცი ვერ გაურკვევია, აქ რატო უნდა შემოვიდეს ადამიანები? ანუ ნინო ლომჯარიას შეფასებაზე კი არა, მის შესახებ გაკეთებულ შეფასებაზე. ანუ ხო, აი ამაზე არა ვარ ეს შეფასებაზე. სამარცხვინოა. არა, ხო, თქვით ამას. ხო, ვისაუბრეთ. ნუ ხა შეფასების გაკეთება ეს ცალკე საკითხია, მაგრამ მე საჯაროდ მიმართეთ ალბათო ნინო ლომჯარიას, რომ ძალიან წუხარა ყველაფრის გამო. მე მეტი არაფერი არ შემელია. კი, მაგრამ მე ოფის პირიდონი დაუმთავრებელი პრობლემა უნდა იყოს. არ უშვებს ახალხო დამცველს ამბიონიდან წევლის ყველას და ყველაფერს. არა, წევლა არ იყო. არა, ძალიან დიდი პოზიცია, ჩემ მიმართებითაც ქონია წევლა, ბევრი რამე იქნება, ხო არ მოგას. მე მეტყვით რომ რატო გასმენიებთ ახლა ამასო და მე მოგასმენიებთ დიდი სიამოვნებით, ბევრ მის საოცარ გამონათქვამს, მათ შორის რუსეთმა საოცარ გამონათქვამები თქვენ და უკრაინა. არა, მომისმინეთ, ახლა თუ მეუფე სპირიდონი გვაქვს, ესე იგი საუბრო საგანი, ეგ ცალკე თემაა. არა, მეკნება საუბრო საგანი. საუბრო საგანი ბავშვები არიან, ახლა ამ წუთას. მეუფე სპირიდონი ერთის მხრივ სამწუხაროდ და მეორეს მხრივ ბავშვი. არა, თუ შეიძლება გავმიჯნოთ ერთმანეთისგან. ის რომ მეუფე სპირიდონი რუსეთის თუ სხვა ვაქცინაზე თუ კიდე ჩიპებზე რაიმე განცხადებებს აკეთებს, ეს ერთია. ეს რომ აკეთებს. არა, მომისმინეთ. ესე თქვენ მაინც ნუ გამაწყვეტინებთ, იმიტომ რომ თქვენი ჟურნალისტები მაწყვეტინებენ და იძულებული ვარ აუხსნა პირდაპირ ეთერში, რომ არსებობს რთული ქვეწყობილი წინადადება, რომელშიც თუ არნიშნავს ეჭქვეშ რაღაცის დაყენებას, ხო? ხო და აი რას ვამბობ ხა? თუ მეუფე სპირიდონი ამას ამბობს, ეს სულაც არნიშნავს იმას, რომ ის ბავშვებს თუდად ექცევა. და მე უბრალოდ ერთადერთი მინდა მოგიწოდოთ თქვენს. თქვენ ხომ მკითხეთ მე საუბრის დასაწყისში, რომ ოდნავ მაინც თუ უშვებ ეჭს, რომ ეს ყველაფერი მართალია. ბატონო, თქვენ მე საუბრის დასაწყისში დამისვით შეკითხვა. ოდნავ მაინც თუ უშვებ მე იმის ეჭვს, რომ ეს ყველაფერი მართალია, რასაც ახლა ვისმენთ, ხო? ამ დარღვევებზე მაქვს ლაპარაკი და მე ვთქვი, რომ არ გამოურიცხარ, რომ ეს მართალია. რა თქმა უნდა, ოდნავ მაინც თუ უშვებ, რასაკეთებთ აი იმის? მაგას მოგახსენებთ, ოღონდ მე მაქვს კონტრშეკითხვა. თქვენ მაინც თუ უშვებთ, ოდნავ მაინც, რომ ეს ყველაფერი არ არის მართალი, თუ დარწმუნდით. არა, და გეტყვით რატომ? ხო და აი ეგ არის ამაშია პრობლემა. არა, გეტყვით რატომ? არა, ვერ მეკითხარი. რა თქმა უნდა, ვერ გეტყვით, აუცილებლად გეტყვით. გითხარით, აბა. 2013 წლის დაასკვნა. საერთაშორისო ორგანიზაციის DRI-ის ამბობს შემდეგს. საქართველოს მართლმადიდებელ ეკლესიასთან არსებობს ობულთა თავშესაფრების პარალელური სისტემა. ამ დროს, როდესაც სახელმწიფო ხურავს სახელმწიფო ობულთა თავშესაფრებს, ეკლესია განაგრძობს ახალი ობულთა თავშესაფრების დაარსებას და ფინანსირებას. რადგან ეს დაწესებულებები სრულიად არარეგულირებულია, ისინი წარმოადგენენ სერიოზულ საფრთხეს ბავშვების უფლებების თვალსაზრისით. ამ დაწესებულებაში არსებული ბავშვების რაოდენობა უცნობია. ეს დღემდე ასეა, ჩვენ არ ვიცით ამ დაწესებულებაში რამდენი ბავშვია. მადროვეთ, მე ამას დავასრულებ. მეორე. არა, მე სხვა შეკითხვაზე გადავა. არა, არა, თუ შეიძლება აქვე უპასუხებ ამას. მე ციტირებას ვახდენ და მე უპასუხეთ ბოლოს თუ გინდა. ბატონო, მაგრამ მეორე შეკითხოს და არ ვიცით რამდენი ბავშვია მეორე. ამ ბავშვებს არა აქვთ უმრავლესობა მათგანს არა აქვთ პირადობის დამადასტურებელი ცნობები. ანუ სამართლებრივად ეს ბავშვები პრაქტიკულად ამ ქვეყნისთვის არ არსებობენ. 2013 წლის სექტემბერში შეიძლება ნაწილ-ნაწილ გავიხიოთ, ვერ დავიმახსოვრებ ამდენს უბრალოდ. ამაზე გაგცემთ უბრალოდ პასუხს რა. მითხარით. თქვენს ეპარქიაში ხდება ეს. და ისიც მითხარით, რატომ არის თქვენს ეპარქიაში ხალხის ეპისკოპოსი თავისი პანსიონით?
Ay nahet ertik kitqa damisvit, mere meore kitqa damisvit, mere mesame da rogor es ertik kitqe sam kitqoze rogor dipas. Kargi, tsaltsalke mepas. Ay es davitsqot im gantsxadebaze, kho? Ese gi mand indeni kontrpasukhia amaze, ro artsitsi saidan davitsqot. Sarchers organizatsia umaglesi kvalifikatsiis da umaglesi miugerdzoebul. Isit ra zalyan didi saicho ragatsa, imetoro ekhlave gadamotsmebadia es, ro chven paralel aklaparakia paralelur strukturaze ro chven gvaq es bavshta sakhlebi, sapatriarkos, kho? Ese arari, amaze ari qola paraki, ro chven gvaqs bavshta sakhlebi. Chem separkhieshi erti bavshta sakhlia marto. Erti დანარჩენი ბავშვთა სახლები რაღაც ნაწილს ჩამოგითვლით, თუმცა ყველა მეც არ ვიცი რამდენია. ეს არის ძეგვის ბავშვთა სახლი, ეს არის ბედიანის, ეს არის ბათუმში არის კიდევ ესე იგი ბავშვთა სახლი და ესენი, რასაც ახლა ამბობ, ხვები აბსოლუტურად გახსნილია. როცა უნდა მაშინ შედის სახალხო დამცველი? თქვენი კონტრარგუმენტი თქვით ამ წუთში. რა თქვი კონტრარგუმენტი? ახალ დედოფლის წყაროში რატო ხდება სხვანაირად? დედოფლის წყარო არ მიხსენებია. ბოდიში რა ქვია? ნინო წმინდაში რატო ხდება სხვანაირად? მომისმინეთ. ეხლა კიდევ ახალ შეკითხვას მიშენ და დავამთავრებ თუ შეიძლება რა? ჩავეთ. არა, უბრალოდ მოყვებით ლოგიკაში. არა, არ მოყვებით ლოგიკაში, ესე თუ გამოწყვეტილებთ, ვერ უბრალოდ მე ჩემ აზრს ვერ გამოვთქვამ. შეიძლება თქვენ შეიძლება სტრაფად ხდებით და წინასწარ ხდებით რისი თქმა მინდა, მაგრამ მე ვერ ვახერხებ სტრაფად თქმას და მაყურებლისაც მინდა რომ დავამთავრო მაყურებელთან რომ გაიგონ. ძიფით, თორე თქვენ შემართ კი არ მაქვს რაიმე ეს. ესე იგი რისი თქმა მინდა რომ სხვადასხვა ბავშვთა სახლები რაც მე ჩამოვთვალე და გავიმეორებ რაც ვიცი უბრალოდ ეს არის ძეგვის ბავშვთა სახლი, ეს არის ბედიანის, ნუ სახლები ხა სადარდე როგორ არის კიდე თალკე ასახსნელია უბრალოდ ბათუმში არის კიდე ესეთი რომლებიც არის სრულებით გამჭირვალე ანუ სახალხო დამცოს კითხეთ როცა უნდა მაშინ შევა თავისი აპარატით რამდენხანსაც უნდა დარჩება და რატო იმიტომ რომ ჩვენი მიზანი არის აი ამ საერთოდ ყოველასთვის იგივე ნინო წმინდასაც ეხება რომ ბავშვი იყოს კარგად და ჩვენ ამაში გვჭირდება დახმარება. ანუ ჩვენ რას ქვია? ხა მე ბრალობიჩი ლაპარაკობ, თორემ მე თვითონ არ ვკურირებ არც ერთ ბავშვთა სახლს. ანუ ბავშვთა სახლის მეშვეურებს ჭირდება დახმარება იმაში, რომ ბავშვები კარგად იყვნენ ზოგადად რო ვთქვათ, ხო? და ის რაც შეეხება ბავშვთა სახლის დახურვას, აი რაც წავიკითხეთ იქ რო იმის მაგიროთ რო იხურებოდეს, რო იხსნებოდეს, სახელმწიფო ხურავსო და ეკლესიაში გადადინება ხდებაო, ამაზეა საუბარი. ხო და აი ნახეთ მე ვესაუბრე ეხლა. აი ორი დღის წინ ეს კალბატონი შემდეგ ტელევიზორში იყო სამწუხაროდ ვერ დავიმახსოვრე მისი სახელი და თანამდებობა და რაზე გავარკვია უბრალოდ მაინტერესებს რას ნიშნავს ბავშვთა სახლის დახურვა. ბავშვთა სახლის დახურვა კი არ ხდება. როგორც მე გავეკე, მისი დანაწილება ხდება. ეს იმას ნიშნავს, ერთ სულ ბავშვზე გაიზარდოს საჭირო ფართობი, რა ფართობი ჭირდება ნორმალურად იცხოვროს და რაოდენობა. ანუ ესეთი ნორმატივები რო არსებობს, ხსმენიათ. ეხლა გავიგე ეს ყველაფერი, მაგრამ არ ვიცავს ეკლესია ამ ნორმატივებს. პირდაპირ წერია ამ დასკვნაში, რომ არის დერეგულირებული, აბსოლუტურად არემორჩილება საერთაშორისო ნორმატივებს და ქვეყნის გინით არსებულ ნორმატივებს. არა, არა, მომისმინეთ. და იმის გამო, რომ ბავშვები არ არიან აღრიცხულები და არ გააჩნიათ პირადობის შესახებ ინფორმაცია სახელმწიფოს, ისინი შეიძლება გახდნენ ძალადობის და ტრაფიკინგის მსხვერპლი. უმძიმესი ბრალდება და დასაბუთებული ვარაუდია თქვენო მეუფება იმიტომ რომ ტრაფიკინგის პირველი წინაპირობა ეს უმძიმესი კონვენციური დანაშაულია არის ყველაფერი ერთხელ ძალადობრივ გარემოში ყოფნა და დოკუმენტების არ ქონა მომისმინეთ რატომ არ აქვს თქვენს ეპარქიაში ყოფ ბავშვებს დოკუმენტები მითხარით თქვენ რატომ იცით თქვენ რამდენი ბავშვია ყველას სახელი და გვარი იცით, ყველას დაბადების წელი, თვე და რიცხვი იცით. მათ ყველას აქვთ პირადობის დამადასტურებელი მოწმობები. თქვენი ბრალი კი არ არის რომ არ იცით. მე ვიცი ვისი ბრალიც არის და გარანტია როგორ უნდა გქონდეს იმაზე რომ აი ესე აგურიცხავი ბავშვებიდან უბრალოდ მათი სადღაც გადაყვანა და ექსპლუატაცია ხდება. თქვენო მეუფება, აი გარანტია როგორ უნდა გქონდეს. მე თუ შეიძლება ეს ვადებს თუ არა, მაშინ ესე მიხარ. ერთ რამეში გამარკვიეთ, უბრალოდ ჩვენ ახლა ამ წუთას რითი ვართ დაკავებულები. თქვენ მე რიტორიკულ შეკითხვებს მისვლამთ? არა. აბა მაშინ როცა დამისვამ შეკითხოს და მომცემ საშუალებას. ძალ შეკითხოსო თქვენ მეუფება და ზომ ძალ შეკითხო. მეთქო მე და. ხო და მაგას გეუბნებით მე არ შემიძლია ასე ძალ შეკითხოსო ერთი სიტყვით პასუხი და რო თქვენ რო დამისვამ შეკითხოს. თუ შეიძლება დამამთავრებინეთ პასუხი და მე გადავიდეთ შემდეგ შეკითხოსე. მე ამ ყველა ჟურნალისტს ვეუბნები და გასაგებია რომ ეხა სხვა ფორმატით. ამიტომ. ხო და მაგას გეუბნებით. ასე გაუცემელს არც ერთ შეკითხოს. თუ შეიძლება მომეცით აბა საშუალება რომ გავწერეთ. და მე ისე უნდა დაუბრუნდე რითიც დაიწყეთ თქვენ აი ამ დოკუმენტით და თქვენ თვითონ ბძანეთ ხო რომ ეს 2013 წლის
Ese unda iqos. Da megeonebit, tu 2013 წელს ესეთი გაკეთდა განცხადება. Მე არ ვიცი მაშინ როგორ იყო დოკუმენტაციის საკითხი და მეგეონებით რომ დღეს ერთის ცოტა გამოვხოთ ერთი წუთით, ესე იგი ეს ინოწმილის ბავშთა სახლი და გეტყვით რატომ, მაგრამ მე ვიძახი რომ სხვა ბავშთა სახლებში ეს ყველაფერი დღეს აბსოლუტურად დაცულია. რატომ არ არის ინოწმილაში? ვიტყვი მაგას, რა თქმა უნდა ვიტყვი, მაგრამ მეგეონებით რომ სხვაგან დაცულია და ამიტომ მე ისევ დაუბრუნდები ჩემს შეკითხვას. Და თქვენ მე გამეცით პასუხი, მაგრამ შეკითხვა ამითი პასუხი გაცემული არ არის. თქვენ ერთი წუთითაც აღარ გამორიცხავთ, რომ იქ არ ხდება, უფრო სწორედ. გაუპატიურებები და ასე შემდეგ, ამას რა თქმა უნდა ეჭვს, ბადებს, მაგრამ დარწმუნებული არ ვარ, ცხადია. მე ეს არ მითქვამ. მე ეს არ მითქვამ, რომ გამოვრიცხავ, რომ ეს შეიძლება თქვენი. ხოდა მაგას გეუნები ზუსტად რომ, ესე იგი აქ ამას ნამდვილად ვერ ვიტყვი, ეხა სულიად წესები ტონში. Მე სხვა რამეს ვამბობ, მე გამოვრიცხავ, რომ იქ რამე არ ხდება. ხოდა მაშინ. Არა, გაუპატიურებას არ გულისხმობ. მაშინ. საეჭვო რო მაშინ მომისმინე, მაშინ მომისმინე. სრულიად არ წარმო. მაშინ მომისმინე, თუ შეიძლება ამ ნინოწმინდას რაც შეეხება. ძალეთ. რატო არის განსაკუთრებული ნინოწმინდის ბავშვთა სახლი, რატო გამოირჩევა სხვა ბავშვთა სახლებისგან? ხო გენებით, იქ მეუფე სპირიდონია, თქვენ ესეს ეკითხეთ, რატო არის ჩემ პარკეში? კი, გეტყვით ამას. ოღონდ ამას ყველაფერს მე ხა ვცდილობ რომ მოუყარო თავი, ერთი მოკლე პასუხი გაგცეთ. დიდი ბოდიშის მოხდით რაღაცას ეკითხავ თუ შეიძლება. თქვენ ნამყოფი ხართ ახალქალაქში? რა კავშირშია ეს ნინოწმინდის პანსიონის პრობლემებთან და ბავშვთა ძალადობასთან? იცით რა? რა ვიცი ხა, ძალიან მიჭირს. ახალქალაქში არა ვარ ნამყოფი. ხო, კარგია რომ მიპასუხეთ. კარგია რომ მიპასუხეთ. და მინდა გითხრათ, რომ ჩემი თხოვნა თქვენს მიმართ და სხვა საჯარო თუ რა ვიცი, საზოგადოების მიმართ რა. რომ ეს არის სრულებით განსაკუთრებული მხარე. რომელსაც ჩვენი მხრიდან ქართველების, ნუ საქართველოს მოქალაქეების მხრიდან ჭირდება ყურადღება. და მე მინდა გითხრათ, რომ მიუხედავად იმისა, რომ კატასტროფაა ეს ყველაფერი, რაც დღეს ხდება ნინოწმინდის ბავშვთან და სახლთან დაკავშირებით, ნუ ამ ყველაფერ ცუჩი ერთი კარგი მაინც არის რაღაც. რა. ნუ ჯავახეთი გაიგო ხალხმა, რომ არსებობს. ხოდა არა მომისმინეთ ეს ცინიკური არგუმენტია. არ არის ცინიკური, არ არის აბსოლუტურად სერიოზული. ასე ბავშვთა ძალადობის ფაქტით რომ გამოიყენა ყველამ რომ ჯავახეთი არა ბავშვთა ძალადობის ფაქტით არ გაიგო და ეს მინდა ზუსტად გითხრათ რომ თუ შეიძლება ეს დაველოდოთ გამოძიების შედეგებს და მეც თქვენთან ერთად არა ვერ დაველოდებით ჩვენ მამხილებელ კამპანიას გავაგრძელებ. მომისმინეთ რაც არ უშლის ხელს გამოძიებას პირიქით ეხმარება იმიტომ რომ გამოძიება მეგეუნებით რომ მეგეუნებით რომ აფუჩეჩებს, იცით რა წელია ამ დასკვნაში კიდე? ერთი წინადადება უნდა გითხრათ, რომ მათ შორის სახელმწიფო მოხელეები ამბობენო, რომ ეს არის არალიცენზირებული, ყველაფერთან არაშესაბამისი ამბები და უნდა ვასაჩივრებდეთ სასამართლოში, მაგრამ ვერ მოუგებთ სასამართლოს ეკლესიასო. ეს წერია საერთაშორისო დასკვნაში. ლიცენზირებულია, რამდენიმე თვე არისო მარტო ლიცენზირებული. არა, როგორ გეკადრა? 2015-ში მიიღო ლიცენზია, მაშინ როცა არსებობდა ძველი ხელისუფლების დროსაც. ლიცენზია სულ ქონდა, არ ქონდა, რამდენიმე თვე ქონდა შეჩერებული, ეხლაც აქვს ლიცენზია ფაქტს. არა ლიცენზირებულ რეჟიმში მუშაობდე, ბევრად უფრო დიდი ხანი ვიდრე ლიცენზია. მეგეუნებით ისევ დაუბრუნდები იმ წინადადებას, რომ თუ მეუფე სპირიდონის სხვადასხვა ტიპის განცხადებები მე არ მომწონს, თქვენთვის მიუღებელია, ეს სრულებით არნიშნავს იმას, რომ ამ ბავშვთა სახლის საკითხი ესე კონტექსტიდან ამოღებულად უნდა განვიხილოთ. შეიძლება იქ არის დარღვევები, არ გამოურიცხავ, სხვადასხვა ტიპის. რატო არ გამოურიცხავთ? რატო არ იცით, რომ არ არის? იმიტომ რომ უნდა გამოძიება ტერიტორია, აშუაშია გამოძიება. მე ძალიან კარგად ვიცი და მაგაზეც მოგახსენებთ. მოგახსენებთ. და უნდა გამოძიება სოციალურ მუშაკებსაც და გამოძიების ფუნქციას, კვაზისაგამოძიებლო ფუნქციას ასრულებს სახალხო დამცველი, რომელსაც იქ არ უშვებენ. რომელსაც საზოგადოება გაცილებით მეტად ენდობა, თუნდაც თქვენ საზოგადოება გაცილებით მეტად გენდობა, ვიდრე პროკურატურას და პოლიციას. არა, ისევ რიტორიკულ ფორმაში გადადის. თქვენ ახლა რამდენი ხანი უნდა გაგრძელდეს გამოძიება, რომ მითხრათ, რომ იცი უკვე რამდენი ხანი უნდა გაგრძელდეს? რატო არ შედიხართ თქვენი ეპარქიის ტერიტორიაზე და რამდენი ხანი შეიძლება? აი ჩვენ ახლა წამზომი ჩავხდოთ, თუ გიწევთ. ეს ხო სპირიდონის ეპარქია არა? ბატონონიკა, წამზომი ჩავხდოთ, თქვენ რამდენს ლაპარაკობთ და მე რამდენი ლაპარაკობ საშუალებას? ლაპარაკობთ. აბა როგორ ეხარა? არა, ნუ ახლა ჩვენ ზოგადსაკითხი
საკითხებზე არა ვართ. არა, ზოგადად საკითხებზე არ ვამბობ. მე ვამბობ, რომ თქვენ კითხვას უფრო დიდხანს სვამთ, ვიდრე მე მაცლით რომ პასუხი გავწერდა. აი, ჩვენ დებატები არ არის კითხვის დასმა. ჰარტოკია და ამიტომ ეს კითხვა არ არის. არა, ახლა ეს ჰარტოკი თუ არის, მე ახო გემებით უნდა გამიწევთ ანგარიში. ანგარიში გამიწევთ. შეიძლება და ნამდვილად არიჩიოთ. დიდი მადლობა კომპლიმენტისთვის, მაგრამ ეს კომპლიმენტი იყოჭლებთ მაგ საკითხის გარანტიას. არა, ეს კომპლიმენტი ამ შემთხვევაში უფრო აგრესიული შინაარსის არის, იმიტომ რომ თქვენ არ მოძლევთ მე შინაარსს თქვი. რატო არ შედიხართ და არ ამოწმეთ? თქვენს ეპარქიაში ბავშვების მდგომარეობა. და მაგის სვამინდა ზუსტად. ის შესული ვარ, შემოწმებული მაქვს და მინდა გითხრათ, რომ თუ ავეძებთ სასწორს. სასწორს. ერთხარეს დავდებთ. იმ შესაძლო მე ხა მძიმე დანაშაულებზე ვიძახირო ეს უნდა გამოიძიოს სასამართლომ და თუ აქ ესეთი მძიმე დანაშაულები მოხდა, ეს ძალიან მძიმეა და ამ იმ სასწორის ამ მხარეს დაამძიმებს ძალიან. მაგრამ ეს ჯერ უნდა გამოვიძიოთ. რაც შეეხება დარღვევებს ზოგადად, სხვადასხვა ტიპის დარღვევებს და სასწორის მეორე მხარეზე. რა გაკეთებულა იქ ამ ბავშვებისთვის? არ გაინტერესებთ? აბა ბზანეთ, რა გაკეთებულა? რა შეიძლება საპირწონე იყოს ზალადობის? აი მომ ზალადობა საპირწონე არ გააჩნია, მაგრამ მე ვიძახი. აი თქვენ როგორ გეუბნებით დარღვევებზე? იქრო შეხვედით. მომისმინეთ, შევედი კი არა. ყვა ზალადობის ამბები. ხო და შევედი კი არა. ეხა მომისმინეთ მე რა გეტყვით. მე პირადად ისევე როგორც თქვენ, ნუ იმედი მაქვს თქვენ ჩვენ საუბარში ესე იკვეთება და პიროვნულად არ მეპარება თქვენ შეეჭვი. პირველ რიგში ჩემთვის არის ბავშვის ინტერესი. და ეხა მომისმინეთ მე რა მიშემილია გითხრათ. მე მქონდა შეხება ამ ბავშვებთან, რომლებმაც დაამთავრეს იქ სწავლა. და აქედან ორი მათგანი და განსაკუთრებით ერთი დიდი ხანია ჩემთან ცხოვრობს. ჩემს მონასტერში. დიახ. და მე ამ ბავშვთან მქონდა საშუალება 7 საუბრის და მისი ისეთი გამოკითხვის, რომ ის ვერც მიხვდა რომ მე გამოკითხვას უტარებდი. რომ მისთვის ეს სტრესი არ მიმეყენებინა. და მე მინდა გითხრათ, რომ მე რამდენადაც მე შემეძლო ჩემი რესურსით მაქსიმალურად ყველა ტიპის კითხვა მაქვს დასმული ამ ბავშვისთვის, რომელიც მრავალი წელი დაიბადა იმ ბავშვთან სახლში, რამდენიმე დღის იყო რომ მიიყვანეს და შემდეგ სრულწლოვანი გახდა და გამოუშვეს. დიახ. ამ ბავშვზე მაქვს ლაპარაკი, რომ ყველაფერი იცის. ერთი ბავშვით გააკეთეთ დასკვნა, რომ იყო. რაც შემელო მე ხა, ერთი არა, ორი ბავშვი მყავდა ეგეთი, მაგრამ ერთი განსაკუთრებით. ხო და მე რო ოდნავ მაინც რამე შეეჭვი შემპაროდა. მე არ ვიძახი რომ დარწმუნებული ვარ არაფერი, მე ეჭვს უშვებ, რა თქმა უნდა. მაგრამ მე რო ოდნავ მაინც რაიმე ტიპის ეჭვი გამჩენოდა, მერწმუნეთ, არ ვიცი თუ არ დამიჯერებთ თქვენი საქმეა, მაგრამ მერწმუნეთ, არავის არ მოვერიდებოდი და არაფერს. მე უფე სპირიდონთანაც მივიდოდი, პატრიარქთანაც მივიდოდი. მე უფე სპირიდონი თქვენს ეპარქიაზე, ეპარქიის ტერიტორიაზე, არა, სხვა რამე, არსებულ პანსიონში რომ არ უშვებს სახალხო დამცველს. ამაზე რას რა უთხარით მე უფე სპირიდონს? მომისმინეთ, ის რომ არ უშვებს სახალხო დამცველს, ეს ჩვენ ყველამ გავიგეთ ორი თვის წინ მხოლოდ. ყველა 2018 წელს ომბუდსმენი იყო შესული პანსიონში. 2018 წელს ომბუდსმენი ჩემთან იყო მოსული და არაფერი მსგავსი არ უთქვამს. როგორ უნდა გამიგო გამოგები? სპირიდონი არ უშვებს მას ბავშვებთან. ამას მოყვა გაშუქება სერიოზული და მათ შორის სასულიერო პირობების გამოყენება. მერე ომბუდსმენი ჩემთან იყო სტუმრად. კი. არაფერი მსგავსი არ უთქვამს. ჩემ არ არის ვალდებული რომ თქვენ არ არის ვალდებული, მაგრამ არ ვიცოდი იმე ამასახებ და გარდა ამისა ომბუდსმენმა განაცხადა რომ 2020 წელი გავიგეთ კოვიდს. ამოიღო ესე რა. 2017 და 18 წელს ინოს მინდა ჯარიმდება ლიცენზიის ანგარიშის 2017 და 2018 წელს მან არ წარადგინა ლიცენზირების ანგარიშები და არათუ არ შეასრულეს სტანდარტები, არამედ ანგარიშის წარდგენაც კი ჩათვალეს, რომ საჭირო არ არის. აი ეს ყველაფერი დარღვევა. დარღვევა, ძალიან სერიოზული დარღვევა. დარღვევა არის ბავშვის საუკეთესო ინტერესი უნდა იყოს დაცული. მომისმინეთ, ის რომ მან არ წარადგინა ანგარიში. იცით რა სჭამენ იქ ბავშვები? რა თქმა უნდა, ვიცი. ის საიდან? იმიტომ რომ მივსულ ვარ. იმიტომ რომ ამ ბავშვებს ვეკითხებ. ხო, ხართ შეიძლება თქვენ რომ მიხედით ქათამი შეუწეს, მაგრამ თქვენ რო წამოხვედით შეიძლება. მე რო წამოვედი, მე გეუბნებით რომ ბავშვი და ყველა წარაჭული, რომელიც ვიყვება ყველაფერს და მე მაქვს საფუძველი. როგორ შეიძლება? არა, მომისმინეთ, ერთი ბავშვი რა შეიძლება მომიყვება? არა, სიმართლის დადგენა მაშინ არის, საჭირო რომ წეჭვი გეპარება. წლების განმავლობაში ჭირდება ზალადობის ხერხს რომ მივიდეს იქამდე რომ თქვას რომ ასე ზალადობა იყო. მომისმინეთ, მე იმ ბავშვს არ ვიძახი, მაგრამ 50 წლის მე წინა სკანდალების გამო ხო და მაგას გეუბნებით ზუსტად კათოლიკურ ეკლესიას ბოდიში. მაგას გეუბნებით ზუსტად, მაგას გეუბნებით ზუსტად, რომ მე ამ ერთი და ორი ბავშვის გამოკითხვის საფუძველზე
ეჭირო გამჩენოდა რომ იქ ან არაჭმევენ კარგად, ან ცემენ ბავშვებს, ან რაღაცა სხვა ცუდად ექცევიან, მე ამ ამბავს ავტეხავდი აქამდე. Tu es ombudsmenma içoda, ombudsmenma ukatsralat mishleba khome. Tkuen kho içodit ro 2021 tsels sasamartlos imartes da. Agar da es tu sheleba tsinadadeba. Ki batono, janet, daamtavrit. Me ro es tsodnoda, me autsileblat movaxtent reagirebas, imetoro me vtuli ro bavshis interesi dgas qolaferze magla. Me amisi echis sapudzveli akmde arkonia da bolo frazas vitqvi da daamtavrat tsats. Da me minda gitkhrat ro me vitsi zustat am bavshebistvis რა გაკეთებულა ამ ბავშვთა სახლში წლების განმავლობაში? რა. დაამთავრებ წინადადებას და მე ვიცი ამ ბავშვების და მეუფე სპირიდონის ურთიერთობა ერთმანეთთან. მე ვიცი ეს ბავშვები რას ამბობენ ყველანი ერთად, რომ მას ეძახიან მამას. სად უსმენთ ამ ბავშვებს ყველას ერთად? ამას გეტყვით. რა შედიხართ ხოლმე ნინოწმინდაში? ამას გეტყვით ყველაფერს. სადუსმენ, ოღონ დაამთავრებ წინადადებას. მე ვამბობ, რომ ეს ბავშვები ეძახიან მამას და აღზრდელებს ეძახიან დედას. და ეს ამ ფაქტის გადამოწმება შესაძლებელია. ოღონ თქვენ თუ დაინტერესდებით ამითი, მე ვამბობ, რომ შემიშვევს, რომ დაინტერესდები. შემიშვებენ? აუცილებლად შეგიშვებენ. როგორ გეკადრებათ? იმედის და იმედის პოსტივის და რეიგის რანკია. არა, მომისმინეთ, ჟურნალისტები როგორ გეკადრებიან? შეუშვეს. არა, მომისმინეთ, თქვენი ტელევიზია არა ამ შემთხვევაში, მაგრამ მე გამოვაქვეყნა მე თვითონ ბავშვების მიერ გადაღებული, რატო ამას არავინ არაბობს? გადაღებული უკაცრავად. არა, მომისმინეთ. ძალიან დიდი ბოდიში. არა, დამამთავრებინე, მასის ფსიქოლოგია. არა, მომისმინეთ, რა შეშია მასის ფსიქოლოგია. აბა ეხა 25 ბავშვი შეკრიბავთ ერთად. გინდა თუ ილაპარაკონ რომ იძალადეს? სხვანაირად ამბობ. არ ვიცი არ გინდათ რომ თქვა თუ რა. მე ვამბობ რომ ბავშვების მიერ გადაღებული, ვიდეო მასალა გამოვაქვეყნე, რაც მოხდა 3 დღის წინ. თქვენი ჟურნალისტი არ იყო იქა, იქ იყო ტევ პირველი ჟურნალისტი, ფორმულა ჟურნალისტი, რომელიც პირდაპირი მიმართულებით განახორციელებს ბავშვებზე ფსიქოლოგიურ ძალადობა, რომელიც ასევე სისხლის სამართლის საში გამოიხატებოდა. გაჩვენებთ იმ ვიდეო მასალას, რაში გამოიხატებოდა და ისეთი შეურაცხყოფელი კითხვები და იქ ჩანს პირდაპირ. აი მითხარით, თქვენ მომიყევით ახლა, არ ვიცი, ამ მასალას აქ ვერ მოვიტან, უბრალოდ ჩვენ კოლეგა ტელევიზიებზე საუბრობთ და ასე ვერ გავაკეთებ. მომიწმინეთ, ახლა მიჩნევს მე ამ სიტყვების ლაპარაკი, ესე იგი, რასაც ყველა თავისუფლად ლაპარაკობს, ესე იგი, ეს არის ლაპარაკი იმაზე, რომ ბავშვებს, ნუ ერთი რასაც ეუბნებიან, რომ თქვენ ზომბები ხართ და იმიტომ გვექცევით ასე, გადაძვრენ კედელზე, შევიდნენ, გადაძვრენ პირდაპირ. და ეს ბავშვულა გადაძრო და ტევე პირველი? ხო, ხო, გადაღებულია. ესა ბავშვმა გადაიღეს თავის ტელეფონი. მე ახლა გაგცემენ პასუხს ამაზე, მე არ ვიცი უბრალოდ რაზე საუბრობ. არა, გამოქვეყნებულია და გაჩვენებს კაცო, ჩემ არხზედებს უკაცრავად თან ესე იგი ამ ჩემ არხს რო Facebook გვერდზეა? არა, თუ ნებას მომცემთ იმას ვიზამ, რა ქვია, გავაპიარებ, ესე რომ როგორც დღეს ამბობენ. მე უკვე რამდენიმე, ნუ 2 წელია ცოტა მეტი და აქვე თუ შეიძლება ცოტა რომ შევისვენოთ ამ კამათისგან, რაღაცას ჩაურთავ კიდე. არა, მე მგონი ძალიან პროდუქტიული კამათი გვაქვს. ძალიან კარგი, მაგრამ რაღაცას ჩაურთავ. ესე იგი, მე მაქვს YouTube-ზე, მე თან ესეც მინდა ვთქვა, რომ არც ერთ სხვა სოციალურ ქსელში არავარ, იმიტომ რომ იყო რაღაც ცდელობები, რომ ჩემი სახელით ვიღაცას რაღაცა ეთქვა და ყველა მიცოდეს, რომ მე ვარ მხოლოდ YouTube-ზე. YouTube-ზე მაქვს არქი, რომელსაც ესე ქვია პირდაპირ. ხოლმე გიპოვეთ. მე უფე ნიკოლოზ ქართული ასოები ჩაწერე, წირე და იმ წუთში ამოვარდება ჩემი არქი და თუ გამოიწერთ კიდევაც, მადლობელ დარჩებით. არქის შექმნის მიზანი იყო ის, რომ ყოველ შაბათს მე ვყვები იმ წმინდანების შესახებ, რომელთა წმინდა ნაწილებიც გვაქვს ახალ ქალაქში. აი არის მეუფე ნიკოლოზი. ქართული ასოები. და აი ხო, და რადევს, აი ეს ვიდეოს ნახავთ მაგ მაგალითად ამ გოგონასი, რომელიც არა არა გოგონა არ ფშეში არ არის, აქ არის სამწუთიანი ვიდეოა, რომელიც ასახავს აი ამ ტევე პირველის და ფორმულა ჟურნალისტების გადაძრომას, ესე იგი იმაზე რა ქვია. არის, მაგრამ ნუ ეს მერე ბატონიკა, ეხა ამწუთას მაგის თქმა არ მიშა. საინტერესოა, იმიტომ რომ ბატონო, მაგრამ ეს ხო არ ამის თქმა მიშა. ძიმე ბრალდება ეხა. თუნება პირდაპირ გეტყვით. თუნებას მომცემ კოლეგების მიერ. ძალიან კარგი რო ესეთვით. ძალიან კარგი, იმიტომ რომ მე ადეკვატურ პასუხებს თქვენი კოლეგებისგან ვერ ღებულობ ესეთ რაღაცებზე და თქვენ ახლა რასაც ამბობთ, ეს პირველად მესმის მე. რა? ის რომ ეს არის ძიმე ბრალდება თქვენი კოლეგებისთვის. კი, მაგრამ მე ამ დიდას განაცხადე სტანდარტად ასე, მაგრამ ძიმე ბრალდებას ახლა ბავშვებს უთრეს ზომბები ხართო? ხო, დიახ. ერთი წუთით თუ შეიძლება, აი დავაფიქსირე. გაგცემენ პასუხს აუცილებლად. გამცენ, მაგრამ ეს ხო არამეს ვამბობ, ესე იგი, მე ვამბობ რომ თქვენ ხართ ერთადერთი ჟურნალისტი, ნუ თუ სწორად ვამბობ, ჟურნალისტი თუ? ვარ. ხო. ერთადერთი ჟურნალისტი ხართ. მიუხედავთ იმისა, რაც მე თქვი სიმართლეა თუ არა, რასაც ვამბობ, რომ ეს ძიმე ბრალდება.
მე ვერც ეს ვერ მოვისმინე ვერც ერთი ჟურნალისტის გარო ეს ბრალდება და ეს დანაშაულია. რასაც ხვები, ხო, რასაც ხვები. თუ ეს ასეა, ნახე და დარწმუნდები თქვენ თვითონ, ხო. მაგრამ ეხა სხვა რამის გვამინდა, თუ შეიძლება დაავამთავრებ ამ ჩემარხზე. ესე იგი ამ ჩემარხზე ვაქვეყნებ ამას და მათ შორის კიდევ ინტერ ხა ბოლოს იძულებული ხვდები რომ ნებისმიერ ინტერვიუ რომელსაც ქუჩაში და ტაძრის ეზოში იღებენ, გადავიღო და მე თვითონ ინტერვიუს დადებთ თქვენს არხზე. ეხლა ამას აუცილებლად როგორც კი გამოაქვეყნებთ. აბა რა სვიზამ. დევს ეგ რაღაცე და ერთი რამე მინდა უბრალოდ ესე ცოტახანი ერთ ნახევარი წუთიანი შესვენება გავაკეთოთ. თქვენ ძანეთ რაღაცა არ ვიცი ხა ცუდი სიტყვა უნდა თქვა. ძანეთ ველური შეფასება გააკეთეთ რაღაცა თემაზე. აი აბსოლუტურად წარმოუდგენ. არ გეკადრებოდა ჩემი აზრით უკაც. ძანეთ არ ვიცი რა ზალაპარაკო. თქვენ ესეთი რამე ბძანეთ აი ერთ-ერთ ინტერვიუში ადრე მგონი მე უფე პეტრესთან იყო თქვაცა რომ თქვენთვის ვეფხისტყაოსნის ერთი სტროფი უფრო მნიშვნელოვანია ვიდრე ქართული მართლმადებელი ეკლესია. ბრძანეთ ესეთი რამე და გადაამოწმეთ. მე ეს არ მახსოვს, მაგრამ ვეფხისტყაოსანი უფრო მნიშვნელოვანია ნამდვილად ჩემთვის. ესე იგი, არ შეიძლება. მე ხوار მითქვას რომ არ შეიძლება პომიდური ვიდრე მართლმადიდებლობა, ვიდრე ქრისტიანობა, ეს არ მითქვამს პატრიცემულად. დავიწყოთ შინაარსიდან გამომდინარე, რომ პომიდორი არ შეიძლება იყოს უფრო წითელი ვიდრე კუდადის ნელა. ნუ ესე იგი სიშულელე მითქვამს. დიდი ბოდიში, მე ეს სიტყვა არ მინდოდა მეთქვა, მაგრამ არასწორი შეფასებაა ზოგადად, მაგრამ სხვა რამის მომიდა. მართლმადიდებლური ეკლესია რო დედა ქრისტიანს საუკუნის განმავლობაში ეგეც გვახსოვს. აი ეს მინდა გითხრათ, როგორ შეგიძლიათ ამის თქმა, როცა ეს არ არის სწორი. რა შეშოს არ არის სწორი. ერთი წუთი რა წავდნენ ვეფხისტყაოსანს. არა. თელ საუკუნეების განმავლობაში როგორ გეკადრა? აი ახლა რა უნდა გითხრათ მაგაზე საუკუნეების განმავლობაში. ახლა რატო ვკამათობთ ამაზე? კერ ვკამათობთ რაღაცის თქმა. აი ამ თქვენმა ერთმა სიტყვამ რა გამო ჩემში გამოიწვია. ესე იგი ძალიან სერიოზული мотиваცია შემეკვნა და აი ამ ჩემს არხზე დევს 4 საუბარი ვეფხისტყაოსნის შესახებ. რაღაცა კარგი მექნია ესე იგი. ხო და მაგას ვიძახი ზუსტად. ანტი კარგი. ანტი ის არის, რა ქვია, თუ როგორ. ძალიან კარგი ეგრეა. კონტრაპუნქტების მოტივაცია შემეკმენით ამაზე. თუ როცა საშუალება გექნება და მოისმენთ. რატომ არის ესე იგი ამ კითხვაზეც არის პასუხი წავენ თუ რომ ყველაფერი გამოვიკვლი ამის შესახებ, ნებისმიერ მასალები, ვინ რას ამბობდა, ყველაფერი შევისწავლე და გარდა ამისა კიდევ ძალიან მადლობელი დაგჩებით თუ ჩემს მოსაზრებებს მოვისმენთ ვეფხისტყაოსნის შესახებ. მოვისმენთ აუცილებლად, მაგრამ ძალიან ბევრი წყარო არსებობს ამისამ. არა, შევისწავლე და აკრძალული ტექსტების. კარგით, რატომ არის ბოლო-ბოლო გამაგებინეთ სხალთის ეპისკოპოსი თქვენს ეპარქიაში? აი ძალიან მნიშვნელოვანი პასუხია და ეს პირდაპირ ეხება იმას, რომ თქვენ ყოფილხართ თუ არა ახალ ქალაქში. იმიტომ რომ თქვენ დიდი ბუდიში რო ზუსტად არ ვიცით, თქვენ სოხუმიდან ძანთებით. კი ბატონო. იქ დაიბადეთ? კი ბატონო. დიდი ბუდიში კიდევ ერთ კითხვაზე, რამდენი წლის იყავით, რომ იქიდან წამოსვლა მოგიწიათ? 16, 15, 16. ანუ თქვენი სამბები იქ რა ხდებოდა, გახსოვთ და ეს ომის სამბები ციცი და რა? ცხოვრობთ კი. და აი პასუხი აქ არის. ის რაც მოხდა სოხუმში და ისაც ჩვენთვის ყველასთვის მოუშუშებელი ჭრილობაა, აი ის უნდა მომხდარიყო ჯავახეთში და ის ხდება. ანუ ჩვენ ძალიან ახლოს ვიყავით. საშე განცხადებაა ძალიან. ახლოს ვიყავით. ძალიან ახლოს ვიყავით იმასთან, რომ ისაც თავის დროზე ხარ. ამიტომ მეუფე სპირიდონი შვიდობის მტრედი. არა, არა, ცოტა ნუ გამოვტოვე. კაცი, რომელიც რუსეთის უმღერის და თუ რამე იქ მოხდებოდა, რუსეთის გამო მოხდებოდა, მეუფე სპირიდონი უნდა ჩამოსულიყო. ნუ გამოვტოვე. არა, არა, ნუ გამოვტოვე ჩვალები. თქვენ ქარიყავით, თქვენ გაკეთებიათ ფასი. მომისმინეთ, თუ შეიძლება, ნუ გამოვტოვე. ფილმებს აჩვენებდით ბავშვებს, მულტიპლიკაციას ასწავლიდით, ვიცი რა გამოვტოვე. ასწავლიდი, მოგიყვებით, რასაც ვაკეთებდით, რომ თუ იქნება, მაგრამ თუ ამის საშუალება მექნება, როდესმე თქვენთან და ამადობელი დაგჭებთ, გაიგებს ბევრი ადამიანი. არა, სხვა რამეს ვამბობ აბსოლუტურად. 90-იანი წლების დასაწყისში ძალიან სერიოზულად იდგა საკითხი სომხეთის სახელმწიფოს დაეწყო ყარაბახი თუ დაეწყო ჯავახეთი და გადაწყდა ყარაბახი და იქ მოხდა ეს კონფლიქტი. ჯავახეთში ძალიან სერიოზული კონფლიქტური სიტუაცია იყო 90-იანი წლების დასაწყისში. ორ რაღაცას დაგისახელებთ, ორ ფაქტს. როდესაც ზუსტად გამსახურდია იყო ხელისუფლების სათავეში, მან მოახერხა ნინოწმინდაში, მაშინ პრეფექტები იყვნენ სისტემა, ნინოწმინდაში ქართული პრეფექტის დასმა მოახერხა და ახალქალაქში ვერ შეძლო. ამიტომ იქ იყო რაღაცა გაერთიანებები, იქ იყო სახელს დაგვარს დავასახელებ იმ პიროვნების, იმიტომ დადებითაც მინდა მოიხსენო, ეს არის ბატონი სამუელ პეტროსიანი, რომელმაც არ მისცა საშუალება ზუსტად გამსახურდიას, რომ პრეფექტი ყოლოდა ახალქალაქში. მოგვიანებით იგივე სამო პრეტოსრიანის მეტაურობით ეს იყო 90-იანი წლების ბოლოს
ეს იყო შევარდნაძის მმართველობის პერიოდში. Რაღაცა დად გამოცანა ისე რომ ქართულ რეგულარულ ჯარს სამხედროს უნდა გაეულო უბრალოდ ჯარს ამ ტერიტორიაზე და არ გაატარეს ეს ჯარი. Უბრალოდ რომ გაეულო და წასულიყო. აი აქედან მოდივართ. დანარჩენი გითხარით რომ ესე იგი აქ არის რუსული ფული, რუსული დრო, რომ ადამიანს ვეკითხები, მოსკოვის დროით პასუხობს. აი ასეთ ვითარება მე ჩავედი ამ ჯავახეთში. საერთოდ 99 წლიდან დავიწყე აქ ყოფნა, 92 წლიდან ცხოვრობდა, 2002 წლიდან ვარ მდგომთავარი ამ ცალკე გამოყოფილი ეპარქიის და მე ჩავედი უცხო ქვეყანაში საცხოვრებლად. რაც არ უნდა მოგეჩვენოთ, ეხა ეს სახიფათო განცხადება, ფაქტი ესეთი იყო. და მინდა მოგახსენოთ, რომ ჩვენ ფაქტიურად მე როგორც ეკლესიის წარმომადგენელი მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ ყველაფერი გავაკეთოთ იმისთვის, რომ მოხდეს ამ ხარეს ინტეგრაცია. ირიდონი როგორ აი მივალი ამ ფაზლში. ერთი წუთიც არ არის საჭირო, რომ ეს მივიდე აქამდე. შემდეგი ნაბიჯი რაც იყო, მე ესე იგი მანამდე აზრი არ ქონდა უბრალოდ. მე ბატონი მიხეილ სააკაშვილის მართველობის დროს თავიდან არც მასთან არ ქონდა აზრი. როგორც კი მომეცა საშუალება, რომ მას შევხვედროდი, მე მთელი პროგრამა წარუდგინე მას, როგორ უნდა მომხდარიყო ამ ხარეს ინტეგრაცია. და ის ერთი ფაქტი, რაც თქვენ იცით და შეიძლება ჩემი ნათქვამიდან იცით. თქვენთანაც იყავით, მახსოვს. დიახ, თქვენთანაც ვიყავი და განათლების მინისტრობის დროს. დიახ, და მადლობელი ვარ, მიუხედავად იმისა, რომ თქვენი მინისტრობა დიდხანს არ იყო, ხო, ერთი წელი იყავით თქვენი თუ რამდენი? წელიწად ნახევარი, მიუხედავად ამისა, მაშინ მე თქვენი მოქმედებით ძალიან მადლობელი ვარ, იმიტომ რომ იქ საპარაკი იყო ქართულ სკოლას. კი ბატონო. რომელიც მნიშვნელოვანი ფაქტორია. ხო და მე მაშინ პრეზიდენტს ესეთი რამ უთხარი, რომ პრობლემა ამის ინტეგრაციის ის არის, რომ იმის გამო რომ ცუდი გზებია თუ იმის გამო რომ სახელმწიფოებრივი არის, რომ ყველა პრაქტიკულად ადამიანი ნამყოფი არის ერევანში, ყველა თითქმის და თითქმის არც ერთი არ არის ნამყოფი თბილისში. და ჩვენ დავიწყეთ მაშინ პროგრამა, ჩვენი მხრიდან გვეხმარებოდნენ, მაგრამ თვითონაც განახორციელა სახელმწიფომ ბავშვების პირველ რიგში ავტობუსის წაყვანა, დათვალიერება და დაბრუნება. მოუთმენლად ველოდები მე უფეს პირიდონის გამოჩენას. მე გეუბნებით რომ მე გიყვებით რა ვითარება არის ჯავახეთში და დღემდე გრძელდება. რა ვითარებაა ჯავახეთში? და ამას ემატება კიდევ ერთი ძალიან სერიოზული ფაქტორი, რომელიც 2007 წლიდან მადლობა ღმერთს რომ მოიხსნა. ეს არის სამხედრო ნაწილი რუსული, რომელიც იდგა ჯავახეთში და რომელიც იყო ყველაზე მსხვილი, რა ვთქვა, ესე იგი ორგანიზაცია, ესე იგი ის თქმა მინდა ხა ზუსტად ვერ ვამბობ. ესე იგი ეს იყო დასაქმების, მოსახლეობის დასაქმების ყველაზე დიდი ესე იგი სივრცე ადგილობრივი მოსახლეობისთვის, რომელიც იქ მუშაობდა. ანუ განსაზღვრავდა ყველაფერს გარდა იმისა, რომ იდეოლოგიურად. ეს ყველაფერი გავიდა. აი ასეთ ვითარებაში, ასეთ ვითარებაში კათოლიკოს პატრიარქმა დიდი ხნის ჩვენ ბევრი საუბარი ქონდა, რა შეიძლება, რა ინტეგრაცია შეიძლება, მოვიფიქროთ იმისაც, რომ ეს ხარე ცოტათი მაინც ქართული მოსახლეობა გავზარდოთ, რომელიც ნინოწმიდის რაიონში დღემდე 0%-ია, 1%-საც არ შეადგენს. როგორ მოახერხოთ და როგორ 1000 პროგრამა იყო, მაგალითად პატიმრები მიმაგრებაში გადავიყვანოთ. ჩემი იდეა იყო, რომ უმაღლესი სასწავლებლები გავხსნათ საერთოდ იმ ხარეში და კამპუსები გავაკეთოთ. მაგრამ, ნუ ერთ-ერთი ესე რომ ვთქვა, პროექტი, მე ვფიქრობ, რომ წარმატებული იყო ბავშთა სახლი, ეს იდეა, რომ ზესტაფონიდან ბავშთა სახლი გადაგვეტანა ნინოწმინდაში. ზესტაფონში ბავშთა სახლი ქონდა მეუფე სპირიტუს. და ჩემი დაჟინება, ჩემი იდეა იყო? არა. ნინოწმინდაში რომ გადაგვეტანა ბავშთა სახლი პატრიარქის იდეა იყო. დიდი ხნის მსჯელობის შემდეგ ფიქრობდით. იდეა ეს იყო, რომ იქ გარდა ამ რაც ჩამოთვალეთ ამ ძიმე სოციალური თუ რა ვიცი პოლიტიკური ვითარებისა, იქ კიდე ერთი ძალიან ძიმე ვითარებაა. ნინოწმინდა, იცით რა სიმაღლეზეა ზღვის დონე და 1900. მე მესმის, მაგრამ რა შუაშია მეუფე სპირიდონი, მაინც ვერ გავიგე. და გეუბნებით, აი ბოლო ფრაზაზე ვარ მისული რა. ზანეთ. ესე იგი, რომ ბავშთა სახლი უნდა გადასულიყო, რომ ბავშვები გაზრდილიყვნენ იმ კლიმატურ პირობებში პირველ რიგში, რომ მერე მათ არ ქონოდათ პრობლემა, რომ დასახლებული იყო. ხო, თქვენ სერიოზულად ფიქრობთ, რომ ეს ხელოვნურად ადამიანებს შეიძლება ასე ჩასახლდნენ სადღაც? იცით რა, ერთადერთი იმპლანტირება მათი ესე ქვია. ერთადერთი საშუალება ეხლა, ესე იგი, ამ იმპლანტირების ეს არის, მე მოგიყვებით კიდე რა გავაკეთეთ ამ მიმართულებით და არ მინდა მაგ მიმართულებით რა გავაკეთეთ. სპირიდონმა რატო უნდა გააკეთოს ეს ამის? იმიტომ უნდა გააკეთოს, რომ როდესაც გადაწყდა რომ ბავშთა სახლი გავაკეთოთ იქა, აი ამ პირობებში,
და ბავშთა სახლი იყოს ზესტაფონში, აი ზესტაფონის ბავშთა სახლის გადმოტანაზე ყო ლაპარაკი. ვიგე, ამიტომ რა სპირიდონი გადმოყოლა მემკვიდრეობა. მე მოვითხოვე, რომ მეუფე სპირიდონს გაეგზელებინა ბავშვებთან ურთიერთობა. ეს იყო ჩემი მოთხოვნა. არა მგონია რა სწორი ყოფილიყო ეს, მაგრამ მაინც უნდა კითხოთ. თუ შეიძლება ერთ რამეს კიდევ თქვენს ეპარქიაში თან სხვა იერარქი, ანუ ეს ხომ უბრალოდ გვდელი ან გვდელ თავარი არ იყოს, სხვა ორი იერარქი ხართ ეპარქიაში ახლა პრაქტიკულად და ნინოწმინდის ბავშთა სახლში ეს კაცი ხალთაში როგორ ფუნქციონირებს, თუ ძირთან დროს ნინოწმინდის ბავშთა სახლში ატარებს, ახლა ეს ხო ურთიერთ კავშირში არ არის ეს ორი რეგიონი და ახლო ხო არ იმყოფება რა ფუნქციას ახორციელებდა ზესტაფონში და კიდე ტყელაბუსერიძის უნივერსიტეტია, რომელიც ასევე დიდი ხნის განმავლობაში საქმიანობდა ლიცენზირების გარეშე, ეხლა არ ვიცი ლიცენზია აქვს თუ არა საერთოდ. აი რაღაცა ანკლავებს ქმნის ეს კაცი, აი მართლა პირდაპირ იმშო საპატრიარქო ჩემწეულია ამას ბოდიშს ხდით, მაგრამ ეს კაცი განსაკუთრებით რაღაცა ანკლავებს ქმნის ხან უნივერსიტეტების ხან სკოლების ხან ბავშთა სახლების სახით და არავინ არის სხვა თემაზე ბულებებში რასაკეთებს თქვენ უნდა სხვა თემაზე გადაგვიდეთ. უყურეთ საერო სკოლებსაც კი ჭირდებათ სერიოზული სალიცენზიო პროცესები. იქ სწავლის პირობები კი არ მოწმდება, მარტო უსაფრთხოების პირობებიც მოწმდება და მithumetas ბავშთა სახლში კიდე მოწმდება ფსიქოსოციალური პირობები. მე რაც ვკითხეთ მე იმაზე ხო გინდათ რომ გეპასუხოთ ბოლომდე. მაგრამ ხო თქვენ ისე გადახვედით ისევ თავიდან ლიცენზირების საკითხზე და იმაზე. თუ არ გადახვედით ჩვენ ეს თემა გააპესპირიდონ. მე კი რა ვირჩი. გადასვათ შეკითხვა. არა, დავამთავრე. მე მითხარ მე გადავწყვიტე რომ დავამთავრე. ჩემი თხოვნა იყო სინოდის მიმართ კატეგორიული რომ მეუფესპირიდონი ყოფილიყო იქ რომ გაეგზელებინა, იმიტომ რომ თუ შეიძლება ამასაც დავამთავრე. ძანეთ. იმიტომ რომ დღემდე ეხა კარგად მომისმინეთ რასაც ვეთქვი. ის დღემდე ვერ შენი პრობლემაა შინაგანი. დღემდე ორი სასულიერო პირი ვარ ეპარქიაში. მე ვარ და მღვდელი. ჩვენ ვერ მოვახერხეთ, ვერ მოვახერხეთ რესურსი რომ სასულიერო პირების რიცხვი გავზარდოთ. მე არ მყოფნის ძალა. გამოსავალია რომ სხვა ეპარქიიდან ეპისკოპოსი წამოიყვანოთ, სხვა ეპარქიიდან მღვდლები ჩამომყავს ხანდახან, როგორც მოახერხებენ რომ წირვალოცვა ჩაატარონ სხვადასხვა ქართულ სოფლებში, დამეხმარონ ამაში და ვითხოვ და ეხაც მიმართავ ყველას თელ მოსახლეობას დაამთავრებ. დაამთავრეთ. რომ ჩვენ ჯავახეთში გვჭირდება დახმარება. გავიაროთ მეუფე სპირიდონის. და რა შეეხება ამ ბავშვს? რა შეეხება ამ ბავშვთა სახლს? კიდევ ერთი რიცხვი მინდა დაგისახელოთ. თუმცა ისევ კიდევ გამოსტას კი არ გიწყობთ. თქვენ უბრალოდ აი კითხვის სახით გეტყვით, თუმცა გეუბნებით. იქ არის ქართული სკოლა ნინოწმინდაში. ქართული საჯარო სკოლა. დიახ. სანამ მეუფე სპირიდონი გახსნდა ბავშვთა სახლს. კითხვის სახით გეუბნებით, თორე გეტყვით მე თვითონ პასუხს, რამდენი ბავშვი სწავლობდა ამ კათოლიკეში? ცოტა და მე ოდნავ მოიმატა. არა, ცოტა. ცოტა არა და ოდნავ არ მოუმატია. ერთი ბავშვი სწავლობდა. ეხლა არის? ეხლა არის ეს ბავშვები ყველა იქ სწავლობს. რამდენი? ეხლა? ამ წუთას 40 ბავშვია თქვენ მეკითხებით. კიდე კიდევ ერთხელ უბრუნდები იმ შეკითხვას. 40 ბავშვი. რამდენი ბავშვია პანსიონში? ამ წუთას მე როდესაც ვიყავი, პირადობის მოწმობა. პირადობის მოწმობა რამდენსაა? არასოდეს არ მომსულა. აი ჯანი ბუკიკიო, რომელიც იყო ჩამოსული, ჯანი ბუკიკიო, რომელიც ვენეციის კომისიის თავმჯდომარე იყო და მერე იყო ტრაფიკინგის საკითხებზე გაერო სპეცმოხსენებელი, იყო ჩამოსული და კატასტროფიული დასკვნა დაწერა ტრაფიკინგთან დაკავშირებით, მათ შორის ნინოწმინდის პანსიონი შევიდა იქ და მათ შორის ზოგადად სკოლა პანსიონები, რომელიც ეკლესიის ქვეშ არის. იცით რატომ? აღურიცხაობის და სახელმწიფოს ხელმიუწვდომლობის გამო ტრაფიკინგი არის კონვენციური, ესე იგი, რატომღაც გინდათ რომ ესე იგი ჩამოყენოთ დამნაშავე სლოში და თავი დაუშვათ. არა, დამნაშავეში არაო. არა, გეკითხებით. არა, მე მეკითხებით. ხომ მითხარით, დათვალეთ ბავშვები. მოითხოვეთ ყველას საბუთი. მომისმინეთ, მე არაო. დაელაპარაკეთ ყველას კოლექტიურად კი არა, იმიტომ რომ კოლექტივში ძალადობაზე არავინ არ ლაპარაკობს. თითეულ მე არაო რეზისტანცია ვინც ეს უნდა გააკეთოს. აი, ვინც არის ინსტანცია, იქ ხო შესულს და არ უშვებს. შესულია, ეხა მაგალითად სახალხო დამცველი არ არის შესული, მაგრამ შესულია. როგორც კი მე გავიგე. ხართი შეშინებული სოცმუშაკები, რომელიც იქიდან სპირიდონის მიერ დაბონინგებული გამოდიან და ხმას ვერ იღებენ. სახალხო დამცველი რატო არ შედის? მისი კომპეტენციაც ეს არის. კვლავ გეუბნებით. სპირიდონი გასაგებია ვინც არის, მაგრამ ეს ხდება თქვენი ეპარქიის ტერიტორიაზე, მეუფე ნიკოლოზ. ამიტომ არის თქვენი პასუხი საინტერესო. ხო და თუ საინტერესოა მომისმენთ. ისმენთ. როგორც კი მე მომიცა საშუალება, რომ ჩართულიყავი ამ პროცესებში სახელმწიფო წარმომადგენლებთან ერთად, ორი წლის განმავლობაში ჩვენ შესულები ვიყავით, ვიმუშავეთ ამ ბავშვთა სახლში, როგორც კი მოაღწია ჩემ ყურამდე ამ პრობლემამ. და დღეს
ეს არის სამი დღის ამბავი და დღეს სოცმუშაკები მე მესმის რომ ეს არ არის საკმარისი, მაგრამ სოცმუშაკები მათ მიერ განსაზღვრული რიცხვით თვითონ აქვს რაღაც რეგულაციები, რამდენ ბავშვია, რამდენ უნდა იმუშაოს. რამდენ ბავშვია აღონ არ იციან თვითონ. იციან 42 ბავშვია დღეს ამ წუთას, ნუ ხარ გაიყვანე. სხვა რიცხვი სახელდება ყოველ დღე. მომისმინეთ, ადვილია ამის გარკვევა და დათვალა, თვითონ ამათმა დათვალეს და გაარკვიეს სოცმუშაკებმა და სოცმუშაკები ღამით რჩებიან ცოტა და დღეს მუშაობენ ბევრი იმდენ ხანს, რამდენი ხანიც მათთვის მუშაობისთვის იქნება საჭირო, თვითონ გადაწყვიტავენ ამას. აი ეს არის ჩემი შესვლის შედეგი. იწურება ჩვენი, რამიტომ მოკლედ ესე ბლიც კითხვებით გავიაროთ. თქვენ მითხარით, რომ ახალქალაქში რაღაც ეროვნული პროექტია მნიშვნელოვანია ნინო წმინდაშიც ამ შემდეგ და პარალელურად მითხარით, რომ იქ რუსული პროექტი, რუსული გავლენები ძალიან საშიშად მოქმედებს. და სომხური სახელმწიფოს არჩევანი ნამდვილად არ იყო, ეხა კონფლიქტი გინა ყარაბაღში და გინა შეიძლება. მათ უნდა გაეცხადებიათ ეს თორე გასაგებია რომ ისინი პრობლემის ქვეშ არიან. ამას ამბობთ ხო? ხო. აი აქ რომ ჩამოდის მეუფე სპირიდონი რომელიც ეწევა აღვირახსნილ რუსულ პროპაგანდას, რომელიც ეწევა აღვირახსნილ ანტიდასავლურ პროპაგანდას და ამბობს რომ ამერიკაში არის დომ სატანი, საოცრება. მის ჩეთი გაუნათლებელია ბოდიში თქვენთან, მაგრამ ასე თქვენზე ხო არ ვამბობ ამას, მასზე ვამბობ. ამას გარდა ამბობს რომ ინგლისში არის ტოტალური ინცესტები და ასე შემდეგ. ეს ადამიანი ა ჯავახეთში რამდენად უსაფრთხოა და ბ ამ ტექსტების და განათლების და შეხედულებების ადამიანს რამდენად შეიძლება ამდენი ბავშვი ებაროს. ამაზე მიპასუხეთ გულწრფელად ორივე საკითხს. ძალიან მოკლე პასუხია ვარ. კი ბატონო. თქვენ რო იძახით და ნუ ჩავთვალოთ რომ ამბოთასე რო ეს ბავშვთა სახლი არ დახურული ამ კედელს რომელიც დიდი კედელი აქვს შემოვლებული რომელსაც ფუნქციონალური დატვირთვა ჰქონდა ადრე უფრო მეტად ეხაც აქვს აი ამ კედელს აქვს ორი მხარე. დახურული არის ის რომ გარედან შიგნით ვერ შეხვალ, ოღონ დახურული აქვს იმას რომ შიგნიდან გარეთაც ვერ გამოხვალ. ანუ ეს არის ჩემი ეპარქიის ტერიტორია. და თუ მე არ ვერევი ესე პირდაპირ ამ სახლის შიდა საქმეებში, შესაბამისად ეს სახლი თვითონ ბავშვები, მომლელები და მათი მართველი მდელმთავარი რა თქმა უნდა ვერავითარ შემთხვევაში ვერ ჩაერევა ჩემი ეპარქიის საქმეებში. ეს თავისთავად გასაგები იყო, ნუ ჩვენთვის ყოველ შემთხვევაში შეთანხმების და შესაბამისად იქ შიგნით ბავშვებთან მას რა ურთიერთობა აქვს. თუ მართლა გაინტერესებთ, ოღონდ კამერების გარეშე თუ შეიძლება რომ შევიდეთ და ვნახოთ ისე რა დაავთვალიეროთ. თქვენ ფიქრობთ რომ მე უფრო სპირიდონი შემიშვებს იქ? ვიცით რა, თუ თქვენ მართლა სერიოზულად ფიქრობთ ამას რომ გადაწყვიტავთ ამას. მე სერიოზულად ფიქრობ რომ ბავშვის უფლებები ირღვევა. არა, ეგ სხვა საქმეა, მაგრამ მე ვიძახი რომ თუ თქვენ სერიოზულად მართლა იფიქრებთ იმაზე რომ თქვენ თვითონ პირადად წამოგზავნდეთ და ნახოთ თუ მართლა იფიქრეთ მე უფრო სპირიდონს ამაზე დაველაპარაკები და მე და თქვენ ერთად შევიდეთ თუ ეს რამე შეცვლის ოღონდ შეიძლება არც არაფერი შეცვალოს მაგრამ თქვა შეიძლება თქვენ ვერ დაუსვათ ეს კითხვები და ვერ გაერკვეთ მაგრამ სახალხო დამცველი რო შეუშვას არ ჯობია მომისმინეთ მივალთ აქამდე მაგრამ ჯერ მე თქვენ გეკითხეთ ისნიშნავს მე უფრო მივალ არა რატომ მე ხარ გასაცხიანი და მისი გადასაცხი არა მომისმინეთ თქვენ ხარ 160 მე იმაზე გეუბნები და თუ გინდათ გავაკეთოთ კი სიამოვნებით წამოვალ თუ გინდათ გავაკეთოთ ესე კი ბატონო წამოვალ აუცილებლად ერთხელ კამერების გარეშე და მე თქვენ გადაწყვეტეთ რომელი კამერა და კამერების გარეშეც მივხვდები გადასარევად ხოლმე კარები არ უნდა ჩამიკეტო, ყველა კარი უნდა გამიღონ და ნებისმიერ ბავშვთან ერთ-ერთზე დალაპარაკების შესაძლებლობა უნდა მომცენ. ესე კოლექტიური კრებებით რომ ბავშვები გამოაცხადებენ იმეზე რომ ძალა და თუ არის ძალა და ეგ არ ხდება. ოღონდ ერთი შეკითხვა მაქვს ამ შემთხვევაში. ანეთ. იქ ფსიქოლოგები არიან, მე მათ ველაპარაკე. ბავშვები ხა ამ წუთას ძალიან სტრესულ მდგომარეობაში არიან. თუ მე თანხმები თამაში. ნუ ამ ყველაფრის გამო. ყურადღების გამო, კი, მაგრამ ეს ყურადღება რის გამოც? არა, არა, ერთი ის არა, არა, ნუ გადამატანინე. ისე აგდებთ, რომ შეიძლება ვერასოდეს ვერ გამოვიდეთ. ნუ გადამატანინე, ხო არა, ეს ვამბობ, ესე იგი, რომ თუ თქვენ ესე იგი ფიქრობთ რაღაცნაირად და დაგეგმავთ იმას, რომ ბავშვებს ისე კითხავ რა ზომბები ხართ. არა, მომისმინეთ, თუ დაგეგმავთ ისე რომ ამ სტრესს რაღაცნაირად არ გაუმძაფრო. არა, რამე სპეციალისტი, ამიტომ ვინც არის, მე უკვე. არა, ვინც არის, იმაზე მე ვილაპარაკოთ. მე ლაპარაკი მაქვს თქვენზე, რომ თქვენ ჩამოვადგეთ ფეხი იქა და ნახოთ. მაშინ თუ არა და ნუ მაშინ მოიწვით რომ არ მე არა, არა, თუ არის რომ უნდა შემოვიდო და ჩემს მეტი არავის არ უშვებთ. მაშინ რა შეიძლება ჯობდეს, მაგრამ მე რა შუაში ვარ? არსებობენ ადამიანები. შუაში ხართ? ვინც
არ მე იმ ადამიანებს ვენდობი, ვიცი ხშევა და ამბავს გამოიკას. ეს ფასაკითხია. და ამ ადამიანებს ვენდობი, იმიტომ რომ ნინო ლომჯარია უდგას მათ სათავეში, რომელიც ერთადერთი სახელმწიფო ინსტიტუცია მართალი გითხრათ, რომელსაც ვენდობი ამ ქვეყანაში. Getanxmebit am qualoferši, ogond erti punktia, romshit sar getanxmebit, ro tkuin sheslos piradat aqs mishnoloba. Me ver getqit, gadamtsqedi. Shi arian rogor rogor aqs mishnoloba. Ara, tkuins piradat. Ara, ravit chemgan kide upro meti stressi ro miigon, ar ari problema. Oda, magas geunebit ra. Miuvit. Ota, ravit sikh rogor marto chadis ero bakhshob kide upro. Ano, a mashin uitqit ese. Ara, me ara, me davelaparakebi kargat ghimilit ashemdek, mara es imas arnishnavs. Araperts arnishnavs. Oria im shemtkhovas. Araperts arnishnavs. Amdo vintsitsis es. Etsaderti imas nishnavs, ro tkve rogorts sakhalkho tu rakve sajaro piri da gavlenis khone. ის სიტყვა ვერ გავიხსენე მაშინ. საჯაროობა არ არის იქ ახლა მთავარი. მომისმენთ, მე სხვა რამეს გეუბნებით. მე გეუბნებით, რომ თქვენი პიროვნულად გამჭვირვალობა მთავარი და სპეციალისტის მიერ გამოტანილი არაფერი საკამათო ამაში. არა, არც ასახსნელი არ არის ეგ და არც საკამათო არ არის არაფერი ამაში. არანაირად. ასახსნელი მე უფე სპირიდონი. არა, მომისმენთ, მე და თქვენ საუბრობთ ეხა. და თქვენ თქვით და მე უბრალოდ ეხა სიტყვაზე კი არ გამოგიჭირეთ, ესე რომ ვთქვა. უბრალოდ გთავაზობ თუ ინებავ და გადაწყვეტოთ, მე და თქვენ შევიდეთ. შეგვიშოს მე უფე სპირი იმედი მაქვს, მოკითხავ. შეგვიშობს და ნახოთ და მე თქვენ გამოხვალთ იქიდან. რა მოხდება ერთხელ შეხვიდეთ და გამოხვიდეთ. არ გადაწყდება ამითი პრობლემები. თუ ინებებთ გავაკეთოთ. რა მოხდება მე შევიდეთ და გამოვიდე კი არა, რა მოხდება ერთხელ ნინო ლომჯარია შევიდეს და გამოვიდე. ხო და მომისმინეთ, კინო გადამომისამართებ ნინო ლომჯარიასთან. ჩვენ ამ თემაზე ვისაუბრებთ? როგორ არ გადავიდეთ? არა, მომისმინეთ, ამ თემაზე ვისაუბრებთ? არა, ამ თემაზე მესმის, ამ თემაზე ვისაუბრებთ? ოღონდ როდის იცით? მივცეთ 2-3 დღე კიდევ ალბათ. სოც მუშაკებს დაამთავრონ თავიანთი მუშაობა, ისი უფლებაც ასევე მათ აქვთ და გამოვიდნენ და გააკეთონ თავიანთი დასკვნა. სოც მუშაკები არ დგანან ნილომჯარიაზე წინ. არც მათი დასკვნა არ არის ნილომჯარიასთვის მნიშვნელოვანი. არა, მომიჯდათ, რატომ მეონებით ეგეთ რამეს? არა, არ დგანან, გულწრფელად თქვირო დგანან. არა, შევიდნენ, მოდით გამოვიდნენ. არა, შესულები არიან. რატო უნდა დავეღოთ? იმიტომ უნდა დავეღოთ. ეს ხო ჩემი, თქვენი და მითუმეტეს პირდაპირ გადასაწყვეტი არა. არა, მომისმინეთ ერთოთას. აქ ლაპარაკი ემაზე, რომ დღეს არის შექმნილი ძალიან სტრესული ვითარება და იქ ბავშვებთან, სოც მუშაკები და ფსიქოლოგები მუშაობენ, რომ ეს სტრესი რაღაცნაირად მოხსნან და გამოიტანონ ამბავი. არ ვიძახი რომ ეს გადამწყვეტი, არ ვიძახი რომ ნინო ლომჯარიაზე მაღლა დგანან, არ ვიძახი, მაგრამ გამოვიდნენ 2-3 დღე ვაცადოთ ამ ხალხს რა მოხდა. რომ ეს სტრესი კიდე არ გაუძლეროთ ამ ბავშვებს. და სხვათა შორის თვითონ ნინომაც თქვა ესეთი რამე, იცით ალბათ მოისმინეთ, ხო? რომ კანონის მხარდაჭერით იქ შესვლაზე უარს ამბობს. რომ ბავშვებს სტრესი არ გაუზარდოს. კი, გეთანხმებით. ხო და მაგას ვიძახი, დავაცხროთ ეს. და მე უფრო სპირიდონის ვიდეო ნანახი გააქვთ, რომელიც როგორ არა მაგ ნანახი, მაგის დაუბლარავი ბავშვების ვიდეო, პატარა ბავშვების დაუბლარავის სახის და სულ იდენტიფიკაციის პროგრამა გვაქვს და იქვე როშეში აგდებს მე უფრო. არა, არა. არა, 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 მომისმინეთ, არა, არა. იქვე პირდაპირ პატარა ბავშვებს აკიოს. არა, მომისმინეთ, ეხა რა გავსი, არა, რა საჭიროა ეხა ესეთი. არ ხო ნახეთ. თუ ის სახეგაბწყინებული და აღტყინებული ახალგაზრდები მოგეწონათ. რატომ ელაპარაკებით ესე კარგად არ მესმის ოღონდ რა, იმიტომ რომ ამ თემაზე მე კომენტარიც მოგაკეთე. მე ძალიან მკაფიო. რატო ეხა ღია კარგი შევარ ასე. არა მე აქ სხვა გადაცემა მე უფე აქ მაყურებელმა შეიძლება არ იცის. ასაგებია მაგრამ არა როგორ არის ის თუ შეიძლება გავაკეთებ კომენტარს. ოღონდ ისე ესე იგი ყოვარი ესე რო თქვათ ბრალდების და იმის გარეშე. არა მაგრამ ბრალდება სპირიდონთან ბევრი მაქვს მე უფე თქვენთან ხო. კონდეთ სპირიდონთან. სპირიდონმა არა მომისმინეთ შვიდა თუ მითუმეტეს ცოტად როგორ გუკლეთ. არა, როცა ბავშვები ესე არის. არა, ბავშვები რო ესე დღეში არიან, პრიორიტეტული ვერ იქნება სამწუხარო ჩემთვის. ანუ გააჩნია. მე ისედაც ცოტა ეს. გააჩნია. შვიდე ბავშვებზე მოქმედებს ეს და ბავშვები უნდა დაწყნარდნენ პირველ რიგში ჩვენ ბავშვების ინტერესთან გამოდივართ, რა თქმა უნდა. რა შეეხება ამ ვიდეოს, თუ მართლა გაინტერესებთ ჩემი აზრი ამ შესახებ, მოკლედ გეტყვით ორი. ესე იგი, ეს ვიდეო თვითონ რომელიც მე უფე სპირიდონმა გამოაქვეყნა, მე მას ვესაუბრე ამ შესახებ და ჯერ ნეგატიური მხრიდან დავიწყებ. ესე იგი, ეს ვიდეო გახდა საფუძველი, ერთადერთი ვიდეო ესა, ახალი სასამართლო პროცესის, რომელიც გუშინ წინ დაიწყო და გუშინ დამთავრდა, რის საფუძველზეც მოსამართლემ გამოიტანა დასკვნა, რომ დაუყოვნებლივ იქიდან უნდა გამოვიდეს. ივანე გლონტმა და ეხლა მოდიში ივანე გლონტი თუ არ ცდები, კი, ივანე გლონტი და უნდა ვთქვა აუცილებლად, რომ რაც არ უნდა ჩავეძიოთ, ეხლა მიაღები ეს მასეს გადაწყვეტილება თუ როგორ თუ რანაირად იყო. ფაქტია, რომ ეს გადაწყვეტილება გამოიტანა ამ კონკრეტულმა მოსამართლემ, სრულყოფილი არ არის ჩემი აზრით, ან სრულად უნდა ყოფილიყო დაკმაყოფილებული მოთხოვნა, ყველა ბავშვი უნდა შეხებოდა და არა მხოლოდ შეშემო ბავშვებს, მაგრამ ეს ისტორია შევა როგორც
გამბედავი გადაწყვეტილება და ბატონო გლონტიც მათ შორის ხო ვინ გამოატანია ამ წიახლოს და ანატომიაში არ შევალ განაგზეთ მე უფრო როგორც კი დაიწყებ იმ წუთიო შემაწყვეტილი არა ეს უბრალოდ მინდოდა მოსამართლის არა სულ უბრალოდ გინდა და სულ ყოველ წუთში მოწყვეტილი და სხვათა შორის ამ მოსამართლის გადაწყვეტილებაზე საპატრიარქომ თქვა რომ არა სწორი გადაწყვეტილება და უნდა გავასაჩივროთ რა თქმა უნდა რატომ თქვენი აზრით აი გეტყვით თუ შეიძლება რომ თქვა ვიტყვი ესე იგი ეს გადაწყვეტილება რამდენიცაც ვიცი ხა დამოუკიდებელი სასამართლო პროცესი იყო ამ ერთი ჯერათ ხა თქვენი სიტყვების რომ ამ ქვეყანაში დამოუკიდებელი სასამართლო არსებობს მომისმინეთ თქვენ ისევ შემაწყვეტინეთ და ისევ რაღაცა რიტორიკული კითხვა დამიშვით. მე ვიცი ხი დამოუკიდებელი ყო თქვენ უნდა გაიგოთ მე რა მომეხმაროთ აზრის გამოთქმაში. ქვეყანაში დამოუკიდებელი ნიშნავს იმას კი არა რომ დამოუკიდებელ ქვეყანაში ვცხოვრობ. იმას ნიშნავს რომ სხვა სასამართლო პროცესებთან არ იყო პირდაპირ კავშირში. ერთი კონკრეტული საჩივარი შევიდა, ეს საჩივარი განიხილა და გამოიტანა მეორე დღეს უკვე დასკვნა, ხო? ამაზე არ არის ლაპარაკი? იახ. ხო და ნახეთ ახლა თქვენ რა თქვა საჩივრებს საპატრიარქო. ბატონო, თქვენ ხო თქვით რომ სწორია რა ასაჩივრებს, თქო არ გითხარ. ბატონო, თუ გამაწყვეტინებთ, ვერაფრით ვერ ვეთქვი. არა, ვერ მომრჩებით უბრალოდ 10 წუთი გვაქვს. ვერ მომრჩებით, იმიტომ რომ ყოველ წუთში მაწყვეტინებთ და ძირითადად ჩვენი საუბარია ესე ურთიერთ კამათში მიდა. იმიტომაც არის საინტერესო. რატოა საინტერესო დამამთავრებინეთ აზრი თუ გაინტერესებს? ძალიან, ძალიან, ხო ხერფლი არ ხართ ამ დიალოგში მე უფრო ნიკალოს. მე რატო უნდა ვიყო? ხო და არა, ისე უწარმოაჩენთ, რომ არ გამაყარეთ. არა, აზრის გამოთქმის საშუალებას არ მაძლევთ. კი ბატონო, ძალიან. იმიტომ რომ თქვენს ლაპარაკში იყო უზუსტობა. მე გავერკვიე. მე გავერკვიე. საჩივარი ვინც შეიტანა სასამართლოში, რის საფუძველზეც ეს სასამართლო შედგა, ხო? ეს არის ორგანიზაცია, ხა უკაცრავად რომ ზუსტად ვერ მომობ სახელებს და რაღაცა, ეს არის ორგანიზაცია, რომელიც იცავს შეზღუდული უნარების თუ შესაძლებლობების ბავშვების ინტერესებს. ამიტომ მათ შეეძლოთ მხოლოდ შეზღუდული უნარების ბავშვების იურიდიული დისპუტია და არ ვიზიარებ მე ამ საკითხს. არა, ნუ ესე ითქვა თვითონ იმ განჩინება წავიკითხე იმის და ამის გამო ხოდამ ამის გამო სწორედ გამოიტანეს ამ ბავშვების მიმართ. ოღონდ მოსამართლე ხეთ თუ სწორად ვამბობ თუ არ ვამბობ გამისწორეთ, რომ მოსამართლის ამ განჩინებაში ყო ნათქვამი, რომ ერთადერთი საფუძველი ამ ესე ამ კონკრეტულ შემთხვევაში იყო ის ვიდეო, რომელიც მეუფე სპირიდონმა გამოაქვეყნა. თავის Facebook გვერდზე დადო ეს ვიდეო. ეხლა რა შეეხება? საკითხული გაქვთ განჩინება? დიახ, წავიკითხე ეს რაც გავიგე და დავემახსოვრ, ხო გერმ და არ ამაქვს საკმარისი. ერთადერთი საფუძვლად არ არის ეს მოყვა. ესე მახსოვს მე და თუ არა ნუ სხვა საქმე. ხო და მე ვამბობ რომ ნებისმიერ შემთხვევაში მე მესმის ის რომ ბავშვის ინტერესს რო ეხება, გამოძიებას ვერ დაელოდება და ხისერი გადაწყვეტილება მიიღო, ოღონდ თუ სასამართლოს გადაწყვეტილება ჩვენც უნდა გქონდეს, ხო ალბათ საპატრიარქოს მეუფეს მე ვინც არის, ნუ ვინც უნდა გაასაჩიროს, ანუ მაგრამ სხვა რამის გვამინდა. ეხა თვითონ ვიდეოს რაც შეეხება. თვითონ ვიდეოს. აქ არის ერთი ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი. ესე იგი ის რომ იქ ბავშვები არ არის დაფარული მათი სახეები ეს არის დანაშაული. როატირებენ ამ ბავშვებს არ არის? აი როატირებენ რაც შეეხება ამას. აქ არის ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი. ერთი არის რა ჩანს და ერთი არის რა მოხდა სინამდვილეში. და მე მაგალითად პირადად გეტყვით, გეტყვით. მე რო გადამიღო ეს ვიდეო, რა თქმა უნდა სხვანაირად გადავიღებდი, იმიტომ რომ მე შეხება მაგ კამერასთან და ჩემი პროფესია ერთ-ერთი ეს. და როგორც კი ესეთი რაღაცას აკეთებ, აუცილებელია რაღაცის გადმოცემა თუ გინდა რომ გაიგონ. მე უფრო სპირიდონს უნდოდა, აი რა უნდოდა გეტყვით. იმის ჩვენება, რომ ბავშვებზე ფსიქოლოგიურ ზეწოლას ახდებენ სოც მუშაკები, რომ მათი შეკითხვების შედეგად მათ იტირეს. და ვიდეოდან გამოვიდა პირიქით. და ჩვენ რატო ვიცით მე უფე სპირიდონს რა უნდა და გავარკვიე კაცო კითხე ყველაფერი რატო გუნეთ რომ სიმართლეს გეუბნებათ არა მე ვკითხე რომ არა თავსა ჯერათ მე უფე სპირიდონს არა არა ბოლო დავიწყოთ ისევე გამოაქვეყნა რა ჯერა რა შუეში არა რა შეშავს არა ფირავს რა რო აქვეყნებ იქნება ნემსი შეურჭო და ატირა მე მაკაცის განაგებ ეგეც არ გამიკვირდება ბატონო თქვენ ახლა ლოგიკურად ატირეს კარგი არა თქვენ ახლა ლოგიკურად ზრუნებაში ნამდვილად ვერ შემოგედავება და ნახეთ რაზეა ლაპარაკი მე უფე სპირიდონი აქვეყნებს ვიდეოს ისე ამბავსყვები ახლა აქვეყნებს ვიდეოს, რომელსაც მის წინააღმდეგ იყენებს სასამართლო და იღებს მის საწინააღმდეგო, ანუ მისი აზროვნების საწინააღმდეგო გადაწყვეტილებას და ბავშვები გაყავთ. კლავ უბრუნდები იმ საკითხს. ეგეთი აზროვნების ადამიანს შეიძლება ამდენი ბავშვი ებაროს? ეს საკითხი დავამთავროთ. ადამიანმა თვითონ გადაიღო, თვითონ გამოაქვეყნა და მის საწინააღმდეგოც
რატო? თქვენ ახლა მისაბუთებთ მისი დაბალი ინტელექტუალური შესაძლებლობებით. რო შეხება არა. ამ არა, შეხება არა ამ ესე იგი ამ საოცარი განცხადებების ავტორს დაბალი ინტელექტისას ამდენი ბავში რატო უნდა ებაროს? ამიხსენით. სხვა საკითხია მაღალი იერარქი როგორ უნდა იყოს ეკლესიის, მაგრამ მე ეს არ მადარდებს. ეს ახლა ეკლესიის პრობლემაა, რომელიც თვითონ შეუკნა საკუთარ თავს. არა მხოლოდ ამ მაღალი იერარქის დანიშნულებით, სხვებისაც, მაგრამ ბავშვები როგორ შეიძლება მეუფე სპირიდონს დაბალი უმდაბლესი ინტელექტუალური შესაძლებლობების და უსამართლოესი იდეების მიმდევარს ებაროს ამდენი ბავშვი. მე მგონია რომ ეს არ შეიძლება. თქვენ ვიცი რომ პასუხს არ გამცემთ. გაგცემთ ეხლავე არ გამცემთ მაშინ. თუ მომცემთ ისე საშუალებას. გაძლევთ. დღეს მივდიოდი მანქანით. დღეს მივდიოდი მანქანით უბრალოდ არ ისე ვიყავი რომ ამის თავი არ მქონდა და არც ვიცი ეს როგორ კეთდება. ბავშვი იჯდა ქუჩაში. აი მაშინ რა ქვია იცით როგორ ქუჩაში ტროტუარზე კი არა აი ეს მოძრაობებს შორის რომ რაღაცა მცირე კუნძულებივით არის ხდები თქო რასაც ვამბობ დიახ აი ქიჯდა ბავშვი მათხოვრობდა და ძალიან ცუდად გამოიყურებოდა მე მაინტერესებს თქვენ სახალხო დამცველი სადახართ ამ ბავშვებს მოყვავ შენ ეს ბავშვები ძალიან დიდი ბოდიშით რა ეს ბავშვები ქუჩიდან გამოყვანილი ბავშვი სვალდებულება და არ ამართლებს იმას რომ შეიძლება ისინი ტრაფიკინგის მსხვერპლი გახდნენ ვიღაცა საეკლესიო იერარქის მეშეკნებით მეგეუნებით რომ ა ვერაფრით ვერ გამართლებს მეგეუნებით თუ თქვენ გაინტერესებთ რეალურად ესე იგი გავითარება რომ მეუფე სპირიდონის мотиваცია არის ეს გულწრფელად გეუბნებით უბრალოდ ვერ გავიჯერათ მაგ ფასეულობების ადამიანის რომელიც განცხადებებიდან იკითხება თორე სულ არ ვიცნობ და ამ ინტელექტუალური შესაძლებლობების იერარქის მხრიდან მე ამის არ მჯერა მე არ მჯერა რატომ არ უშვებენ სახალხო დამცველს თუ იქ ცუდი რამე არ ხდება მე არ მჯერა რატომ არ ვიცი დღემდე რამდენი ბავშვია ბატონო მე რო ესეთი დამოკიდებულება მქონოდა თქვენდა რა შეიძლება ადამიანებს არ ქონდეთ ბატონონიკა პირადობის მოწმობები დღემდე თუ ეს არ უკავშირდება ტრაფიკით მე ხარ გამტკიცებ მაგრამ მე ეჭვიშებ და არ მჯერა შეგაქთ ერთის ხრივ ეჭვი მე ძალიან მარტივ რამეს გთავაზობთ გადალახოთ ესე იგი შინაგანად ეს რაღაც ეჭვები და მოახერხოთ და პირად ურთიერთობაში შეხვიდეთ ადამიანთან. იცით რა მაგალითად? რატო იცით? იმიტომ რომ მე რო ესე თქვენზე ვილაპარაკო, აი რაც ახლა თქვენ მეუფე სპირიდონზე თქვით. თქვენ მოსმენილი გაქვთ ჩემზე რა აქვს მეუფე სპირიდონზე ვილაპარაკები? დამამთავრებელი. ან მეუფე იობს. დამამთავრებელი. ან მეუფე იაბს. დამამთავრებელი. რატო და უსამართლო ხო? მომისმენეთ ახლა. მე რო თქვენზე ესე ვფიქრობდე. და თქვენი განცხადებების და თქვენი მოქმედებების მიხედვით ვიმსჯელო თქვენზე როგორც პიროვნებაზე მე რა თქმა უნდა დღეს აქ არ მოვიდა. რატო რას მერჩეთ? რას გერჩით? არიცით რას? ბორდელებს ვეძახი, ბრიტანელებს, ბრიტანეთს და დომ სატანის ვეძახი ვიმეს. თუ მამათ მამალია პატრიარქითო ვიძახი ხა თქვენ რომ გამოხვედით და ილაპარაკეთ. მე რო გერჩით? იცით თუ არა? არ მერჩით? კი, იცით. რატო მერჩით? არ ვიცი. არიცით? ძალიან ცუდი თუ არიცით. მე თქვენზე პირადად არა რა თქმა უნდა თქვენს ტელევიზიაზე დეკემბერში შევიტანე საჩივარი ჟურნალისტური ეთიკის კარტიაში რომელიც წერ თქვენ არ ახართ ვიცი და თქვენთვის არ არის მნიშვნელოვანი ნუ ესეც მომისმენია ეს ჩოლა ნორმალური ამბავია ჟურნალისტური ეთიკის კარტიაში წასულა ჩემი მეგობარი NGO-ები ჩემი ტელევიზიის წინააღმდეგ არ არის ეს ნორმალური ამბავი არასოდეს არავიზა რა საჩივარი არ შემიტანია რჩოლა ის არის რატო შევიტანე საჩივარი რატო შეიძლება დაახლოებით 8 პუნქტი არის რომელშიც ვადანაშაულებთ თქვენს ტელევიზიას მე რა მიიღეთ პასუხად გეტყვით რაც მე დღემდე განსახილავი საკითხების სიაში კიდია. შემოიტანეთ ჩვენთან, ჩვენმა განვიხილოთ. აი, მინდოდა ზუსტად თუ არის ერთი წუთი, მაგ თემაზე მინდა შეკითხვა დაგისვათ. ერთი წუთი შეიძლება. ესე იგი, მე თქვენს თანამშრომლებს მივმართე. ეხა, სახელებზე აღარ არის საქმე, ხო? წამყვანს, პროდიუსერს და ყველას მივმართე იმაზე, რომ მე თუ მაქვს თქვენს მიმართ პრეტენზია. ბრალდება. როგორ შეიძლება რომ ამას მივცეთ სულელობა? ჩვენთან შემოიტანეთ და განიხილავ საბჭო რომელიც ძალიან ხშირად დარღვევებს გვიდგენს, მეც დამიდგინე მაგალითად. აი არავინ არ მითხრა ეს და მე ხო ეს არ ვიცი. და მე ეს მაინტერ რა ქვია ამ თქვენ საიტებს თქვენ ინტერნეტში ერკვევით და რო შედით ჩვენ საიტზე თავარი ტევეზე შედით და იქ პირდაპირ წერია ეთიკის საბჭო როგორ უნდა შეიძლება ესე ქვია ეთიკის საბჭო. აი ხა მე უბრალოდ ისტორიას მოგიყვებით. ერთ კიდე ნახევარ წუთს წაგართმა თუ შეიძლება. აქ ლაპარაკი ეხება მოდელირებულ ქრონიკას, ეს ხვდებით რასაც ვამბობ ხო, რომ რუსეთის ჯარის შემოჭრაზე იყო ადრე გაკეთებული. ხო, ჩვენ რა რისი მოდელირება გავაკეთეთ? არა. ნუ მეუნებით ესე. თქვენ არ გააკეთეთ. მე გეუნებით, როდესაც ეს მოდელირებული ქრონიკა იყო, მე დავინტერესდი, როგორ შეიძლება ტელევიზიას უჩივლო რაიმე საქციელზე. წავიკითხე კანონი. თლიანად.
და გავიგერო არსებობს თურმე თვით რეგულირების. ეგ არის. ხო? ეთიკის საბჭო კი ბატონო. ხო, და აი მე მაინტერესებს, მე ეს დღემდე ვერ დავადგინე, როგორ უნდა გავაკეთო. ის ადვილი იყო იმ ეთიკაში. მოგწერთ ხო? და აი მაინტერესებდა და ძალიან მადლობელი დავშევი. არა პრობლემა არ არის, მეც კი დამიდგინა დარღვევა, თქო, გეუბნები დირექტორი ვარ ამ ტელევიზიის, მაგრამ მეც დამიდგინა დარღვევა. ჩვენთვის ეს ძალიან მნიშვნელოვანი იქნება, იმიტომ რომ შესანიშნავი, მაგრამ ეხლა ნუ გადაუხვიეთ თემიდან და ამიტომ გამოვიდეთ აქეთ. არა, არ არის თემიდან გადახვიეთ. თქვენ რა შეგიძლიათ მითხრათ მეუფე სპირიდონის კარიერაზე, საეკლესიო კარიერაზე? რა განათლება აქვს მას საეკლესიო? ჩვენი ინფორმაციით არავით არ. ესე იგი, მე ზუსტად ვერ გეტყვით, ესე იგი, მას კონკრეტულად რა განათლება აქვს, მაგრამ შემიძლია სხვა რამე გითხრათ, რომ ჩვენთან პრინციპი და წესი საერთოდ ხელდასხმის. ჩვენ რა თქმა უნდა ვცდილობთ სისტემაში მოვიყვანოთ ეს და შევქონათ ისეთი სასწავლებლები და რაღაცა ზოგადი პრინციპი, რომ რა შემთხვევაში შეიძლება, რომ მღვდელი ეკურთხოს, ეპისკოპოსი, მაგრამ ჩვენ მოვდივართ შეიძლება ითქვას უმყოფოებიდან, ესე რომ ვთქვათ, როდესაც ჩვენი ეკლესიის აღორძინება, ნუ ესე რომ ვთქვათ, პატრიარქთან არის დაკავშირებული, როდესაც დაიწყო, სულ 48 მოქმედი ეკლესია იყო საქართველოში, ამ წიგში წერია ეს ყველაფერი და თითზე ჩამოსათვლელი სასულიერო პირები იყო, რომელსაც ასევე არავითარი განათლება არ ჰქონდათ, ესე რომ ვთქვათ, იმ საფუძვლად. ჩვენ გვაქვს ორი ესე იგი გზა განათლების მიცემის სასულიერო პირის. ერთი არის, რომ ისწავლო სასწავლებელში და დაამთავროს, როგორც ეს ავტომატურად ერის ადამიანმა დაამთავროს და არავითარი, ესე იგი, არ ნიშნავს ეს იმას, რომ აუცილებლად უნდა გახდეს მდელი. ერთი გზა ეს არის და მეორე გზა ეს არის ესე ქრისტიანობაში საერთოდ ეს ცნობილი არის. ალბათ ამ მეორე გზას დიდი ხანი ჭირდება, არა? რა თქმა უნდა, დიდი ხანი ჭირდება. ეხლა მე გეკითხებით 2006 წელს. იხ. აგიკვეცა ხუდლად. კი არა, ბერად. მეუფე სპირიდონი. სხვა რამეა. დოებღდელი როდის გახდა, იცით? 2006 წელს აგიკვეცა ბერად. იხ. და მომდევნო დღეს მეუფე დიმიტრის წარდგინებით ეკურთხა მეც ესე ვარ ბატონო, მეც რო აგვიკვეცე აკურთხეს რა ეპისკოპოსად, ელი დაასხეს ეპისკოპოსად. კი ბატონო. ხო, და ყველა რა შურებოდა? არა, ნახეთ. ესე იგი, მეც ესე ვიყავი, როდესაც მე ვიყავი დეკანოზ ბოლოს. დეკანოზი, მე 5 წელი ვიყავი მღვდელი მე თვითონ და ამის შემდეგ, როდესაც გადაწყდა, რომ მე უნდა გავხდე პატრიარქთან საუბრის შემდეგ, ნუ ამას თელეი პროცესი იყო, რომ გადაწყდა, რომ მე უნდა დამასხან ხელი მღვდელმთავრად. სულ რამდენიმე დღეში მე აღვიტოცე ბერად და ამის შემდეგ მალევე დამასხეს ხელი. რამდენი ხანი მსახურობდა მანამდე ღლად? ესე იგი, მე ერთ მაგალითს მოგიყვანთ ისტორიიდან და გვინი რომ კითხოზე პასუხი გაცემული იქნება. ამბროსი მედიულანელი იყო, მეოთხე საუკუნეში ცხოვრობდა, სახელმწიფო მოღვაწე იყო და გადაწყდა, რომ ის უნდა იყოს მედიულანის, ანუ მილანის, რომელიც მაშინ დედაქალაქი იყო რომის იმპერიის, იმისი მღვდელმთავარი. ესე იგი, აუცილებლად ესე უნდა იყოს ერთ დღეს მოინათლა. მონათლულიც არ იყო. მეორე დღეს დიაკვნა დაასხეს ხელი, მესამე დღეს ვლა და მეოთხე დღეს ეპისკოპოსად აკურთხეს. შეიძლება მეხუთე დღეს რომის იმპერატორიც გახდა, მაგრამ არა. მეუფე სპირიდონი რანაირად გავაპარალელოთ ამ ყველაფერთან ახლა ეგ ვითხარი. ასეთი ნიშ გარდაუვალი გეტყვით. გარდარეული საჭიროება რა იყო იმისი, რომ ფორს მაჟორული ლამის რომ ერთ დღეში ეპისკოპოსი გამხდარიყო? ერთ დღეში როგორ? მეუფე სპირიდონი სანამ მღვდელი გახდებოდა ჯერ მანამდე ძალიან დიდხანს, ჯერ კიდევ კომუნისტების რეჟიმის დროს ეწეოდა სახელმწიფოს, ესე რომ ვთქვათ, კომუნისტური რეჟიმის წინააღმდეგ იყო მებრძოლი და ძირგამოთხრელ საქმიანობას. ბატონო? ძირგამოთხრელ საქმიანობას. არა, ძირგამოთხრელს არა, თუ გნებათ, აი მოვყევი კიდევაც დღეს უბრალოდ, არ ვიცი, თუ გნებათ არ გავემეორებ, თუ გნებათ მოგიყვებით, მაგალ ერთი მაგალითი ვიცი, რა საკეთებდა. მე ვიცი ორი მაგალითი, რა საკეთებდა. კომუნისტების დროს? ეჯერ ნასამართლებია. მომისმინეთ, თუ კომუნისტების დროს არის პოლიციაზე და მეორეჯერ რაზე ხომ არიცით? იცით რა? თქვენ როცა ასეთ განცხადებას აკეთებთ, თან ჩემი თანდასწრებით. არქივში არ საქმე და ეხლა რანაირად ვაკეთებ, რას ნიშნავს? არქივში არსებობს საქმე. თუ არქივში არსებობს, თქვენ ნახეთ ეს თქვენი ხოლით? ძარცვის შესახებ ნამდვილად. შეგიძლიათ რომ ეს მეორე დასამართლებების საქმე გამქრალია არქივიდან. არც ერთ არქივში არ იძებ. და ეს ამიტომაც ვერ ვამტკიცებთ, მაგიტო კითხეთ. ხო და ეს რასაც ამბობთ, ეს
მიაღწია პირველში შეხვა ნამდვილად. საიდან ვიცით? გაქვთ ეს მასალები? ხო, აქ არა მაქვს, მაგრამ ნამდვილად მაქვს. იცით რა, ისეთ რამეს რომ მეუბნებით, რაშიც უბრალოდ სიტყვერად უნდა დაგიჯეროთ, ჯერ მაჩვენეთ და მერე თქვით ესეთი რამე. ბატონო, გაჩვენებთ კიდევ, ხალ გამოგიგზავნით. გამომიგზავნეთ, ხო და მაგრამ თავისთავად უკვე ასეთი დამოკიდებულება რაღაცნაირად როგორ არა მე კიდევ თქო გეუბნებით მე თქვენ მეკითხებით რომ როგორ გახდა ძველი და ეპისკოპოსი და არ მომთავრებინებთ ამ ბოდიში თქო შავი სამღელოების თქვენ შვილები ყავთ თუ არა შეიძლება სისულელას კითხულობ დიდხანს გეტყვით ყველაფერს დიდხანს გადაგებდა ძალიან სანამ სასულიერო პირი გახდებოდა ძალიან დიდი როლი შეასრულა რაში რაში და აი ამ პროცესებში როდესაც ეკლესია ძალიან სერიოზულად იყო ამ კომუნისტურ რეჟიმით, იყო ძალიან დათრგუნული, აი ამ მე თვითონ ნანახი მაქვს ერისკაცობიდან ვიცნობ მას, როგორ ქადაგებდა და როგორ გახდა შემდეგ ღვთელი და როგორ მოღვაწეობდა როგორც მოძღვარი ღვთელი და ამის შემდეგ სინოდზე მეც მონაწილეობდი იმ სინოდის ხომაზე, როდესაც ჩვენ გადავწყვიტეთ რომ მეუფე სპირიდონი მაშინდელი ესე იგი мама გრიგოლი გამოგვერჩია როგორც სამღვდელმთავრო კანდიდატი. აი ამის შემდეგ ძალიან სწრაფად მოხდა რა თქმა უნდა მისი აღკვეცა და მისი კურთხევა. ვიცი გამოარჩიეთ თუ საიდუმლო არ არის? იცით რა გამორჩევა თუ გაინტერესებთ როგორ ხდება ეს ძალიან რთული პერიოდი. მე ვერ გავიგებ მაგრამ არა როგორ ხდება ნუ რომელი მღვდელმთავარი წარადგენს ან პატრიარქი წარადგენს სინოდზე პიროვნებას და იტყვის რომ რას ფიქრობთ რომ ეს ადამიანი გახდეს მღვდელმთავარი და ყოველას ჩვენ ჩვენი აზრი გვაქვს ამის შესახებ გამოვთქვამთ და ზოგჯერ ვიწონებთ კანდიდატს ზოგჯერ არ ვიწონებთ ესეთ შემთხვევებიც ხშირად ყოფილა და ამის შემდეგ ვირჩევთ კანდიდატს ოღონდ ადრე ეს ბევრად უფრო მტკივნეული პროცესი იყო იმიტომ რომ ძალიან გჭირდებოდა მღვდელმთავრები ეხლა მეტნაკლებად შეივსო უკვე მე-17 ვიდეო მაჩვენო თუ შეიძლება პროდიუსერებს ვეუბნები და დავასრულოთ ამით ბოლო შეკითხვას დაგისვამთ ეხლა ნახოთ ეს ვიდეო და მე კომენტარი მცირე თუ შეიძლება თქვენი კლუბ სიურპრიზებს მიწყობთ მაგრამ არა ესეთი წესი აქვს ამ გადაცემას ვიდეო კომენტარი ვიდეო კომენტარი არაფერი განსაკუთრებული ვიმყოფებით ამ შესანიშნავ ბავშთა სახლში ნინოწმინდის ქალაქი ნინოწმინდის ბავშთა სახლში რომელსაც პატრონობს მზრუნველობს მთავარეპისკოპოსი მეუფე სპირიდონი. ნამდვილად ჩვენ ბევრჯერ ვართ აქ ნამყოფი, ვიცით ამ შესანიშნავი ბავშთა სახლის მიღწევების შრომა პირველ რიგში და ყველაზე დიდი დამსახურება ქართული ეკლესიის, ამ ეპარქიის სასულიერო პირების და უთავრების, რომ ჩვენი დიდი პატრიარქის ლოცვა კურთხევით აქ ჯავახეთში დაფუძნდა კერა, სადაც ბავშვები იღებენ ეროვნულ სულისკვეთებას, სარწმუნოებას და სიყვარულს სამშობლოსადმი, ეკლესიისადმი და ღვთის სიყვარულს და ღვთის შიშს. ეს იყო მეუფე სერაფიმე ჯორჯუა. ჩვენ გვახსოვს ხო პრობლემები? არა ვარ დარწმუნებული რომ ერთნაირად გვახსოვს ბატონონი. არა. ეხა თქვენ იტყვით. ამბავი ხო ვიცით? არა, ეხა თქვენ იტყვით და მე ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ სწორად იტყვით ფორმულირებას და თუ არ იტყვით აუცილებლად შეგისწორებთ. აბა გისმენთ. კი ბატონო. იყო საკმაოდ დიდი სკანდალი ბორჯომში. დიახ. სადაც მეუფე სერაფიმე ჯოჯუას ბრალი დასდო მისი მრევლის ერთ-ერთმა წარმომადგენელმა მისი შვილის გოგონას ვთქვათ გარყვნაში. ეს ფაქტი იყო ესეთი. არისო ესეთი ფაქტი და ძალიან ცუდია. ბრალი არ დასდე? ერთი წუთით ძალიან ცუდია ესეთ რამეს რომ ამბობთ. არა, უკვე ცრავა. გარყვნაში არ დაუდია. არა. გარყვნაში არ დაუდია ბრალი. მომისმინეთ, არ დაუდია, არ ყოფილა ესეთი რამე. აბა რაში დასდო? რაში დასდო თქვენ უნდა მითხრათ. ეხლა ოღონდ ზუსტად რაში დასდო, იმიტომ რომ თქვენ ამას ამ თემას აყენებთ. ზუსტად მითხარით რაში დადო ბრალი. და გეკითხებით, თქვენ გეკითხებით, მე თუ არასდროს მეკითხებით, თქვენ მითხარით. თუ არასდროს გახსოვთ, მაშინ მე მოგიყვებოდით ამაზე. არა, გარყვნაში არ დაუდია. რატო გაუშვა ეს? რატო გაუშვა სერაფიმე საპატრიარქო ბორჯომიდან მაშინ?
Tu araperi ar moqtara, rato tsavi, rato gaushva. Me vambop. Rato gaushvas Germaniashi da ik khvdleba, rato ar miigres da ukan chap. Me vambop, ro araperi ar momqtara. Am momiqevit mashin, aba ra moqtara. Chven mediam ese gaviget. Ara. Da tkuen ganmarteba ar ase ar gagigiat. არ გავაკეთეთ კი რა, გავაკეთეთ, მე გამიკეთებ ამაზე განმარტება, უბრალოდ რატო ვაკეთებ, მაინდამაინც მე ამ განმარტებებს, ამაზე შემილია პასუხი გაქცეთ და სხვები რატო ვაკეთებენ? შემილია, გიპასუხოთ ამ კითხვაზეც, მაგრამ რაც შეეხება მე უფე სერაფიმეს, მე კიდევ ერთხელ, აი ყოველას გასაგონად, თქვენ გასაგონად, კიდევ ერთხელ გეტყვით. აჰა. ნუ თუ აქ ლაპარაკია. ბრალი ესეთი იყო, უთ ეს ბრალი არისო. ეს იყო გამოთქმული ბრალდება მის მიმართ. ესე ვთქვი, არა დაუდასტურ და არასრულწლოვანი. არა, თუ ბრალი წაუყენეს არასრულწლოვანი. წაუყენა ბრალი არასრულწლოვანის დედან. მომისმინეთ. მე არ შემილია ამ დედაზე და ამ ბავშვზე ყველაფერს მოყოლა. მე შემილია ერთადერთი რაღაცა ვთქვა, რომ ბრალის საყენებს, ბრალის შინაარსი იყო არასრულწლოვანის სექსუალური შევიწროება. გარყვნა, გარყვნაში თქვენი გულისხმეთ? რა თქმა უნდა, გახწნა. მე კი არა, მარტო. გახწნა. ხო, ერთ ეგევე სიტყვაა ეს. არ არის ერთ ეგევე სიტყვა, როგორც ეს თქვენ შეიძლება არ არის, მაგრამ ხალხი ეს ეგევე მოგეკადრებათ. და ეს ან გაუპატიურება რამდენმე და ვიტყოდი. მომისმინეთ, გაუპატიურება კიდე ძალის საწინააღმდეგო მოქმედებაა და მე ახლა ამ შემთხვევაში ტერმინოლოგია სექსუალური შევიწროება ეს რამე ამსუბუქებს მდგომარეობას. არა, მომისმინეთ, ზუსტად ვილაპარაკოთ. და მეგეონებით ლაპარაკია ამაზე, რომ აი ასეთი შინაარსის ბრალდება იყო გამოთქმული და მე კიდევ ერთხელ თქვენს და უბრალოდ მე არ მაქვს ეს რესურსი და სახელმწიფოს მიმართავ პირველ რიგში და სასამართლო თუ როგორ ქვია ამ უწყებას, რომ თუ ასეთ რამეზეა ლაპარაკი. ეს დანაშაულია და პროკურატურაც უნდა ჩართულიყო, კი ბატონო. უნდა ჩართულიყო კი არა. თუ ასეთ რამეზეა ლაპარაკი და თუ ვინმე იმიტომ იყავებს თავს რომ გულთავარზეა ლაპარაკი, მინდა გითხრათ რომ ეს არის ძალიან სერიოზული პრობლემა ამ ქვეყნის. თუ ეს ესეა. ეს იმ წუთშივე რატო არ იქნა გამოძიებული? ამ ქვეყანას არა აქვს ესეთ სერიოზული პრობლემები, თქვენ ფიქრობთ? მომისმინეთ, თუ ქვეყანას პრობლემებია. გაეროს თავის დოკუმენტებში რომ სასამართლოში შეტანის შესატანადაც არ მიიჩნევენ სარჩელს, ღირსად სახელმწიფო მოხელეები, იმიტომ რომ ეკლესიას ვერ მოუგებო. მომისმინეთ, აი ეს გაეროს წერს თავის. არა, ეს არის აბსოლუტურად რაღაც აბსურდული რაღაცა, რატო ვერ მომიგებ, კაცო? მე აგერ გაცხადებულად ვერ მომიგოთ მამალაძე. მე უნდა მომიგოს მამალაძემ, კაცო? კი, იმიტომ რომ ეკლესიის დაკვეთითა იგი შეგნით. ეს არის ბრალდება ხა ისევე რომ დება არა მე მისი ადვოკატი ვარ და ვიცი რა ხდება საქმეში და ვიცი ვინ რა მიმართულებით იმოძრაო პირდაპირ გეუბნებით აქ შემიძლია სული დარწმუნებით გელაპარაკოთ ეს ასეა კარგი მე არ ვიცი როგორ უნდა მოიქცეთ ან რა შემთხვევაში სერაფიმეს შემთხვევაში სერაფიმეს შემთხვევაში რა ხდება არა თქვენ მამალაძე ისევ კიდევ ერთხელ არ დადასტურდა კი არა თუ ესეთი მოვლენა მოხდა პირველი მე ვიქნები ისევ ვინც მეუფე სერაფიმეს მიმართ გამოთქვამ ჩემს მოსაზრებას მისი ქცევის მიმართ, მაგრამ რატო გაუშვეს ის ბორჯომიდან? ბორჯომიდან, იმიტომ გაუშვეს, რომ თვითონ აი ამ სკანდალის გამო, იმიტომ რომ ჩვენთვის, ყველასთვის, სასულიერო პირებისთვის ყველაზე მთავარი არის რეპუტაცია. და თქვენ რო ჩემზე იტყვით, ეხლა ამ წუთას შეგიძლიათ ეს თქვათ რაიმეს? მოიგონებთ თუ საფუძველი გექნებათ? თუ რაღაცას რო იტყვით და მე რო რეპუტაცია შემილახავთ, მე უნდა ვამტკიცო, რომ ეს ესე არ არის. განახლოთ თქვენ მიერ ჩემი რეპუტაციების შელახვის სერია სამღვდელოების მიერ თქვენ სამღვდელოები და განსხვავებით სამღვდელოებისგან რომელიც ამბიონიდან ქადაგებს სისულელეებს მე მედია ვარ და შეკითხების დასმა შემიძლია შეკითხები დასმა არ ვამკეთებ მე კითხეთ მარტივად არა თუ კითხეთ მარტივად გეუბნები ფაქტი ხო არა ეხლა თქვენ არასწორ რაღაცას მეუბნები ბაბარას გეუბნები ფაქტი ხო იყო რომ სექსუალური შევიწროებაო ჩამისწორე და არა გარყვნაო კარგი მე ვერ მოგწონს ეს გამოთქვა იმ შობელმა ესე კი ბატონო სექსუალური შევიწროებაო თუ შობელმა ეს გამოთქვა დაიწყოთ იქიდან გავიგე არა ერთი წუთი გამოძიება დაიწყო ვიღაცა გამოძიება დაიწყო არა ვიღაცა როგორ იწყება ეს გამოძიება თქვენ მითხარ არ უნდა შეიტანო სარჩელი ვიღაცა არა საჯაროდ გამოთქმული ბრალდება ეს ისეთი ბრალდებაა სავსებით საკმალისია გამოძიება არ დაწყებულა უკვე რატო არ დაწყებულა მე რატო მეკითხები აბა მე რატო მეკითხებით მე რა ვიცი კაცო მე ხო და ამიტომ ნუ მიმტკიცებ რომ ეს არ მომხდარა თქვენ მეკითხებით რომ მეგეუნებით რომ თუ გამოძიება მოვლენების შემდეგ არა თუ გამოძიება დაიწყო და თუ გამოძიებამ დაადგინა მომხდარა დაწყებულა იმიტომ რომ თქვენი ინსტიტუცია არის ისეთი გავლენიანი რომ გამოძიებები არ ტარდება თქვენს წინააღმდეგ და თქვენ ამაზე რომელი მგდელი რომელი მგდელი გახსენდება თავიდანვე მაგალი იერარქს რომელი მგდელი გახსენდებათ რომ არასრულწლოვანის გარყვნისთვის
ან რაღაცას შევიწროებისთვის დაეპატიმრებინოთ, თუ ეხა მიმტკიცებთ, რომ ეგეთი ხლები არ არსებობენ და გამოძიებები არ იწყება. თქვენ ეხა ჰიპოთეტურ კითხვას. ჰიპოთეტურას ნიშნავს, გაგიგიათ ეგეთი ხლები. ხო არ გაგიგიათ, მეუფე ნიკოლა? იცით რა, მე არა ვარ ფაქედული. იმას ხო ვერ დავამტკიცებ, რომ ესეთი ხლები უბრალოდ არ არსებობენ. თუ არსებობენ. არა, ეს ჰიპოთეტურად გამოთქმული ბრალდებაა. როგორ შეიძლება ეს ლაპარაკი კაცო? ჰიპოთეტურად გამოვლენილი ბრალდება კი არ არის. ეს არის კანონზომიერება, რომელიც ამტკიცებს იმას, რომ ეკლესიის დანაშაულებს ამ ქვეყანაში არ იგზიებენ. აი ეს არის კანონზომიერება, თუ შეუძლებელია რომ ღვთისმსახურს დანაშაული არ კონდეს ჩადებული, ჩადენილი ამ ქვეყანაში არასდროს. ღვთისმსახურები არის. არა, მომი. ნარკოტიკი არ შეუტანიათ ღვთისმსახურებს ციხეში. მომისმინეთ. ბევრი შემთხვევა იყო. და თუ როგორ არის ამ? გარყვნაზე ვერაფერს. სადაც მერე საქმეა. გარყვნაზე ვერაფერს ვერ გეტყვით, მაგრამ რაც შეეხება იმას, რომ სასულიერო პირების შორის არიან ადამიანები, რომლებიც ციხეში შედან, ეხლა ამ წუთას ასეთები არსებობენ. თუ ამის ეს გაინტერესებს, ანუ თქვენ ეს იმით მენ უმიბრუნებ შეკითხვას, რატომ არ არის პროკურატურამ? აბა ვის უნდა დაუბრუნო, კაცო? მე რატომ უნდა აბა მომისმინეთ ეს ისე ხარით, რომ გამოარკვიოს ის, რაც დღემდე ლაკადებს ეკლესიას, ბატონი სერაფიმე ჯოჯუას ამბავი, ეს უბძიმესი ლაქაა თქვენ შეულზე, ეს რომ გამოირკვეს ყველანაირი, ასე ვთქვათ, ყველაფერი ჩვენ ინტერესებშია პირველ რიგში. მე ხარით პროკურატურას. და ნატყვა მიგვაქვს ეხა ცვეულები ამ წუთას, რომ თუ ძალიან კარგი იმედია მიიღებენ. ამას თუ მიიღებენ, მაგრამ სანამ ეს არ მომხდარად, რამდენი მე დანაშაულში უკაცრავად დანაშაულ მე არ მითქოს, რომ ფაქტია და დანაშაული ჩაიდინოს, რომ მე გითხარით, რომ იყო ბრალდება. ხო იყო ბრალდება. ბრალდება არ იყო ეგა, ბრალდება იქნება, როცა წარადგენს პოლიციაში. ბრალდება ხარისხიდან, ბრალდება მაიტამაიც სამართლებრივი, ხო არა? არა, გამოთქმული საჯაროდ არ ყოფილა ეს რაღაც პირად ლაპარაკი. ტელევიზიაში ქონდა ინტერვიუ რამდენიმეგან, რას მე ლაპარაკებით, კაცო? რამდენი ის მოისვენა მერე თვითონ ამ ქალმა, რომ ესე იგი არ არის ვინ მოისვენა. გავაგზავნე თუ შეიძლება ეს ხაზი. არა, ერთი რამ ამის მერე მეუფე სერაფიმე მიდის. დავამთავროთ ამ ერთი ფრაზა აქა, რომ მეუფე სერაფიმეს არ ვიცი თქვენ იცით თუ არიცით, არასოდეს არც ერთი წუთით მდელმოქმედება არ ქონია შეჩერებული. იცით? გავაგზავნე. იცით? ვიცი. დაანკარგე. მე თუ ვიცი. გავარე. ამის მერე მეუფე სერაფიმე გადადის ბორჯომიდან, გადაყავთ გერმანიაში, იქ სამი ადგილობრივი მღვდელი აცხადებს პროტესტს, რომ მასთან ვერ იმუშავებს და ის ბრუნდება უკან. არის თუ არა ეს სწორი? ну ზუსტად ესე არა, მაგრამ იყო ეს გადაყვანილი. ჩვენ გვინდოდა რომ მას ეცა ვცდილობდით სწორი შეკითხვა. გვინდოდა რომ გადაგვეყვანა გერმანიის ეპარქი. არა, არ წამომწვა. რატომ ვერ გადაიყვანეთ? რასაც თქვენ ამბობთ, იყო ეს მომენტი, რომ ეს ისგულებიც გაგიჟდნენ. იცით რა, მგდლები არ იყო იქ ერთი მოძღვარი იყო, რომელიც მინდა გითხრათ, რომ დღესაც საკმაოდ აი როგორ გიქცა. საკმაოდ გიჟია. გიჟი არა. გიჟი არა. ესე იგი, იცით რა საკეთებს? აბა. საეკლესიო კანონების მიხედვით ძალიან სერიოზულ დარღვევები აქვს მას და ჩვენ ვცდილობთ რატო ყავთ მაშინ? ხო და მაგას გეუბნებით, ვცდილობთ რომ შევაგონოთ ყავს ერთი კი არა ეგეთი რამდენიმე რომლებიც აბსოლუტურად ესე იგი შეუსაბამოდ იქცევიან და გამოთქვამენ თავენთ აზრებს, მაგრამ ჩვენ არ ჩქარობთ სასულიერო პირის დასჯას. მე გირჩევდით მეუფე სერაფიმეს იქით იყოს და არასასურველი გამოთქმები და სპირიდონის შეგესწავლა და კიდე ერთი უნდა მოგასმენიოთ და დავამთავროთ ამით, მაგრამ მეუფე სერაფიმე ჯოჯუაზე თქვენ თვითონ ამბობთ, რომ ესეთი ბრალდება არსებობდა, მაგრამ ის არ დასაბუთებულა, თუმცა არც გამოძიებულა. აი ესეთი პირის შეშვება რომ შეიძლება, ძალიან დიდი ბოდიშ ჩემთან, ახლა ჩემი შვილი სადაც იქნება იქ, რომ ამ ბრალდების თუნდაც შეიძლება ბოლოში რო არ დადასტურდეს იმ გვარის, მაგრამ როგორ დადასტურდება? ძიტრა ჩვენი ხედვა ძალიან განსხვავდება. შიგნით იყოს. მე ერთად ერთი რაც შემელია გითხრა. და ნინო ლომჯარიას არ უშვებდა. ერთად ერთი რაც შემელია გითხრა. უცნაური ამბავი. ერთად ერთი რაც შემელია გითხრათ. მითხარი ჩვენ რო თქვენ არ გჯერათ ამას. არა, მორწმუნე ადამიანები ვარ ჩვენ და ვიცით ძალიან კარგად ესე იგი ღმერთის მონაწილეობა ადამიანების ცხოვრებაში. მაგალითად. აი ზუსტად ასეთი ბრალდება იყო ახლა თუ მომცემთ უფლებას ორი სიტყვით ვიტყვი, პირველი ვინც ესე იგი მახსენდება ახლა ამ წუთას, ეს არის დავით გარეჯელი და ქაშვეთის ეკლესია. ამ უცნაური პარალელები არ არის უცნაური პარალელები. არა, მომისმინეთ, გამაწყვეტებთ ხო გთხოვეთ და შეიძლება მომისმინეთ რას ვამბობ. მე ხუთე ვიდეო მომიმზადა მანამდე. რას ვამბობ, მომისმინეთ, მის მიმართ იყო ასეთი ბრალდება და ქალმა ქვა გამოშვა ბავშვის მაგივრად. ასეთი კლასიკური მაგალითი იყო ათანასე დიდი ალექსანდრიელი, რომელსაც რაღაც ფანტასტიკურ ბრალდებებს უთხზავდნენ
და ისეთ ბრალდებებში რომ მთელი ხალხი დააჯერეს ბოლოს რომ ესე იყო და ბოლოს გამოვლინდა და ბოლო ასეთი მაგალითი აი ხა შაბათს რომ ჩავწერე ვიდეო იყო დესიდერიუსი იყო ესეთი წმინდანი ჩვენ ხშირად ძალიან დასავლელ წმინდანებზე ვსაუბრობთ ხოლმე და მის მიმართ ძალიან მევგავარ მას რა თქმა უნდა თავისუფალი ქცევა ჰქონდა ხუმრობდა რაღაც არაჩვეულებრივი სასწავლებელი გახსნა კლასიკური ბერძნული განათლების ის გამოც რომის პაპმაც კი რომელიც წმინდანია გრიგოლ დიდი თეოლოგოსი უსაყვედურა აი რაღაც ესეთი პიროვნება იყო ამას არა დაამთავრებთ უშველება დაამთავრა და საერო ხელისუფალმა ეს ლაპარაკია ფრანკების ისტორია ესა დედოფალმა კიდევ საერო ხელისუფალმა და ბოლოს ვიღაც ქალბატონმა წარჩინებულმა მატრონამ სწორედ აი ეს საჩივარი დაუყენეს და ამის გამო ის გადაასახლეს და შემდეგ ძალიან მალე დადგინდა ესე იგი ისე რომ თვითონ ამაც შეეშინდათ ბოლოს ანუ ანუ დავამთავრებ თუ შეიძლება რა შეიძლება მეუფე სერაფიმე თქვენ გისმენთ როგორ კონსპირაციებს და ცრუბრალდებს თხზავენ თქვენი კოლეგები ამბიონიდან მოგისმენთ ესე იგი თუ შეიძლება მე ამას დავამთავრებ ეს ერთი მეორეს არ ამართლებს რომ თუ ვინმე ცუდად იქცევოდა მე თუ ამას ვაკეთებ ეს მე არა როგორც ცუდ ადამიანზე ისე მეტყველებს არა ამბიონიდან ამის კეთება კიდე სხვა პასუხისგებლობა რო არის არა ეთანხმებით მაგრამ ერთი მეორეს არ ამართლებს და მე მინდა გითხრათ რომ ჩვენ მე ღრმად მწამს იმას რომ დღეს აქაც ღმერთი ჩვენ შორის არის და სულ არის და ღმერთი მონაწილეობს პროცესებში და მე ღრმად მწამს ღმერთის მონაწილეობის ყოველდღიურ ცხოვრებაში თუ ჩვენ ვერ დავადგენთ სიმართლეს ადამიანები ღმერთი დაადგენს ამას და აუცილებლად ადრე თუ გვენ გამოამჟღავნებს. მე ამის იმჯერა, სხვანაირად მე არ ვიცი თქვენ როგორ გელაპარაკეთ. მე სწავლობ დაველოდები სიმართლეს აუცილებლად გამოშდება და მე დღესაც რაც გავაკეთე, განსხვავდება კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ მე მჯერა, რომ თუ მე ტყულს ვიტყვი და ღმერთს ვთხოვ, რომ აქვე აი ამ წუთას დამსაჯოს, აუცილებლად დამსჯის, თუ ამბობ ტყულს, გესმით? მე ასე მჯერა. თუ არ დაგჯდით, მე შეიძლება მაინც ჩავთვალო, რომ ტყულს ამბობ და გამხელთ. ჩავთვალეთ, მამხილეთ, კი ბატონო. და მამხილეთ, თუ შეგიძლია. ბოლო ვიდეო ნახოთ და მომიყევით ღმერთის როლზე აი ამ ადამიანის ცხოვრებაში. აგოთ ნება მომეცით მე რომ 15 წამი რაღაცა თქვა. შემაჯამებელი. არა, სხვა რამის თქმა მე. კი ბატონო. შემაჯამებელი. ამორჩენებს შევხედავ რა, გავატარებ ამორჩენებს შევხედავ რა ხდება რა არა. იმის საშუალება აღარ ეგონათ პარტიებს რომ კიდე ქუჩაში დავშოთ მას ერთად და დაიწყონ რაღაც ყვირილი. ჩავერთვებით მე რა. რა ფორმით და ყველანაირი ფორმით. ასე დაარევას უკვე საქართველოს არევას არავის არ ვაპატიეთ. მანამდე უკვე ეკლესიაში მოგვარებული გვექნება ვიზიტრობს ეკლესიას ახალ ძალასთან, ხო? მე ვთქვი რომ ჩვენ ჩაუდგებით ახალ ძალასო. ჩვენ ჩაუდგებით და საკმაოდ მოფიქრებული ზგავს რაც უნდა გავაკეთოთ, ხო? არც ხარდაჭერა გაგვიჭირდება და არაფერი არ გაგვიჭირდება არჩევნებზე გამარჯვებისთვის. დღევანდელ სიტუაციაში ქართველი კაცი მაინც ხომ გინდა მოწონდეს მართული პარტია ნაციონალების დაბრუნებას, მით უმეტეს მიშას დაბრუნებას არ დაუშვებს რა. ვისი განწყობა? იარაღსაც აიღებენ ხელში. პოლიტიკაში მოსვლის ნაწილი არ მაინტერესებს. აბა რა გაინტერესებს? იარაღის ხელში აღაყების ნაწილი მაინტერესებს. ესე იგი თუ ჩემი აზრი გაინტერესებთ ამ ყველაფერზე, პოლიტიკაში მოსვლაზე არ არის ლაპარაკი. მე გავაკეთე ამ რამდენჯერმე და ეხა კიდევ იძულე გავიმეორებ, უბრალოდ ახალს ვერაფერს ვერ ვთქვი. კომენტარი გაკეთებული მაქვს ამ კონკრეტულ შემთხვევაზე და მინდა გითხრათ, რომ სინოდის ერთ-ერთ სხდომაზე ჩვენ შევთანხმდით ყველანი, რომ სასულიერო პირმა და განსაკუთრებით მაღალმა იერარქმა, ანუ სინოდის წევრმა პოლიტიკური შინაარსის განცხადებები არ უნდა გააკეთოს და პოლიტიკურ პროცესებში პირდაპირ, ესე რომ ვთქვათ, მიმდინარე პოლიტიკურ პროცესებში არ უნდა ჩაერიოს. ეს განცხადება გააკეთებულ განცხადებას გავაკეთე და შევთანხმდით ერთმანეთს. მერე თუ ამის შემდეგ რომელიმე კონკრეტული სასულიერო პირი თავს აძლევს უფლებას, რომ ის ასე გამოთქვას, ანუ ჩაერიოს,
ეს უკვე არის მისი პირადი პასუხისგებლობა. ჩვენ როგორ უნდა მოვახდინოთ ამაზე რეაგირება? მე უფრო პეტრეზე პასუხისგებლობის დაყენება მახსოვს და იაკობზე პასუხისგებლობა როდის დადგება? იაკობზე იდგა უკვე პასუხისგებლობა, როდესაც შენიშნა ერქვა. არა, შენიშნა არა, სერიოზული სასჯელი იყო. და კორაბის მოხსნა ხო თუ არა? ხო, სერიოზული სასჯელი იყო. და ეხა რო იძახის რომ პოლიტიკაში მოვიდა, პარტიას ვაფუძნებ და მე იარაღი უნდა ავიღოთ ხელში სააკაშვილის. ამას არ იძახის რომ ხალხი აიღებსო იარაღს ამას ამოს, მაგრამ ეს შეიძლება თქვენ ასაგებულობ. იერარქია. მაღალსასულიერო არ მოსო. ხალხიან განსხვავებო ეს მოწოდებას გავს და მე თქვენგან განსხვავებით ჩვენ ყველანი მაქსიმალურად ვცდილობთ რომ სამართლებრივად ვიმოქმედოთ, ანუ დაუბრალი დაუყენოთ ადამიანს. სამართლებრივად რატო ცდილობ? ქრისტიანულად იმოქმედოთ. არა, მომისმინეთ, ქრისტიანულ სამართალზე მაქ ლაპარაკი. და საეკლესიო კანონების მიხედვით ბრალი დაუყენოთ ადამიანს, დაუმტკიცოთ მისი ბრალი და შესაბამისად კანონების მიხედვით ვიმოქმედოთ მის მიმართ. ამ კონკრეტულ შემთხვევაში რაც შეეხება დამტკიცება რა შეშია. ამას უნდა მიენიჭოს კვალიფიკაცია. ეხა ეს კიდე ცალკე სერიოზული თემა, რა ტიპის დარღვევაა ესა და რა ტიპის დარღვევაა? ჩვენ კიდე ერთხელ გემეორებ, ჩვენ შევთანხმდით სინოდზე რომ პოლიტიკური შინაარსის განცხადებებს არ გავაკეთებთ და პოლიტიკურ პროცესში არ ჩავერევა შეთანხმება. ცალხრივად მისი მხრიდან ეს შეთანხმება ცხადია დარღვეულია. ეს მისი პირადი პასუხისგებლობის ქვეშ არის. რამდენად ეს არის დარღვევა და რა ტიპის დარღვევაა, ამას ჭირდება მსჯელობა, ამას ჭირდება გადაწყვეტილების მიღება სინოდის მიერ. ერთ წუთს გაძლევთ ეხლა რომ მადლევ რაღაც განცხადება გინდოდა და დავამტოროთ. განცხადებაც არ არის რაღაცა. ერთი საათი უნდა ყოფილიყავით ეთერში და 2 საათი ნახევარი. ასე სერიოზულად. დიახ ბატონო. Ну, ყოველ შემთხვევაში მე მინდა ერთი რამ თქვა, ესე იგი, რომ თქვენ რასაც აკეთებთ და რასაც თქვენ ახლა ეს აღარ თქობა დრო აღარა გვაქვს ამ ბრალდებებზე რომ ბძანებთ თქვენს მიმართ თუ ჩვენი კოლეგების თუ სასულიერო პირების მიერ გაკეთებულ ბრალდებებს. რატო არ მოხდა? მაინც ფაქტი ფაქტია. უნდა მოусმინოთ რას გეუბნებიან, რატო გეუბნებიან. არა, რის თქმა მინდა? რატო მეუბნები ხო ჩემ პირად ცხოვრებას რო არჩევენ ამბიონიდან უკაცრავად? ხრა მშობლებმა რატო მეუბნები? ეგ ძალიან ცუდია, მე ეგ არ გამიგია, მაგრამ ნუ მაგასაც გამოგიგზავნით. კი ბატონო, კი. ყოველ შემთხვევაში მე კიდევ ერთხელ ვიმეორებ რომ სამართლებრივ სახელმწიფოში მინდა ცხოვრება, სადაც ჩვენ ვისწავლეთ კანონებს და ერთმანეთს აი ამ კანონების საფუძვლად ზე ნორმალურ ურთიერთობაში ვიქნებით და ერთადერთი მინდა მე ყველას უთხრა ჩვენს კოლეგებსაც და ხალხსაც რომელიც გვიყურებს და მათ შორისაც არიან ბევრი ხალხი გვიყურებს ხო? ხო და იმის თქმა მინდა რომ გარდა იმისა რომ ამ თქვენი მაყურებელი ყავთ ზოგადად იმის გამო რომ მე ვარ დღეს თქვენს ეთერში სავარაუდოდ მრწმუნე ადამიანებიც ბევრი გიყურებთ და ანუ ბევრი სხვადასხვანაირი საზოგადოება გვეყურებს და ყველას მინდა უთხრა ერთი რამ. აბსოლუტურად, რომ ესე იგი მე ყველას მოგიწოდებთ, რომ სიღრმისეულად შევხედოთ საერთოდ ყველაფერს მოვლენებს და მათ შორის თქვენ ტელევიზიას ამ შემთხვევაში, რომელშიც ჩემი აზრით ბევრი დარღვევა და გადაცდომა და გიჩივლეთ კიდევაც ამის გამო. ჩემი აზრით თქვენთანაც ბევრი დარღვევა და გადაცდომა, მაგრამ ვერ გიჩივლებთ ვერსად სამწუხაროდ ამის გამო. რატო ვერ მიჩივლებთ? მიჩივლებთ. თუ გეცოდინებ. მე თან პირადად არა გულისხმობ. არა, არა. ხო და ვიჩი მე მომხრე ვარ ამ გახსნილობის. მე ვიძახი რომ თქვენი საეკლესიო და ვაკ შეstomა ეგ რასაც ამბობთ. ხო და როგორ სად მოვიდე მითხარით მაშინ? გასწავლით. რომ ვიჩიულა. გასწავლით. და მოვითხოვო სახალხო დამცველის შეშვება. გასწავლით სახალხო დამცველის შეთხობა კანონმომნა მოითხოვოს ზენ თქვენ პირობა მომიცით რომ ერთ წუთს მომცოდეთ. მაშინ დავიდნენ დავიწყოთ ესე იგი გაგა. კი, დავიდნენ დავიწყოთ. ანუ მე მინდა ვთქვა ესე იგი რომ მიუხედავად ამისა ყველაფერსა, ნუ ახლა თქვენზე აქ ლაპარაკი და თქვენ სივრცეზეა და მე უფრო ბევრი შენიშვნა გვაქვს და ბევრი ვერანაირ პრობლემას ვერ ხედავ. ხო, მიუხედავად ამისა, მე მინდა ყველას მოუწოდო, რომ თქვენი პოზიტიური როლი საზოგადოებრივ განვითარებაში დაინახოს. იმიტომ რომ თქვენ ხან იმ ფორმით, რომ თუნდაც ძალიან არ გვევთ, ესე იგი, თუნდაც ეთიკურ ნორმებს, რაც ჩემთვის მიუღებელია პირადად და მიუხედავად იმისა, რომ არასწორ არასწორი შინაარსის ბრალდებებს აჟღერებთ. თქვენი აზრით არასწორი შე? ჩემი აზრით კი არა, გიჩივლეთ ამის გამო და თქვენ თვითონ გაეცანეთ ამ საჩივარს და ნახეთ. ნახეთ მომენტ, ჩემთან ჩემამდე უნდა მოვიდეს. ჩვენამდე რომ მოვიდეს, ჯეთი შეიძლება იქ ნახოთ რაზე გიჩივლეთ და მეორც ერთი მე ხა დრო არ არის და პირად საუბარში გეტყვით ამას რაზე მაქ ლაპარაკი და არ ამგონია რომ თქვენ რაიმე საწინამდე გვაზრი გქონდეთ ამაზე. მიუხედავად ამისა, მოკლედ ამის თქმა მინდა, თქვენ ძალიან დიდი პოზიტიური როლი გაქვთ საზოგადოების განვითარებაში, მაგალითად მე ჩემ თავზე გეტყვით, ჩემ შემთხვევაში, თქვენ მე მაძლევთ საშუალებას, რომ ესე იგი დავდგე საკუთარ თავზე მაღლა, ჩემს მოსაზრებებზე მაღლა,
განვითარდე, ესე რომ ვთქვათ, თქვენ ხართ ჩემთვის გამოწვევა, თქვენი ტელევიზია, პირადად თქვენ. ხო, კარგ პოზიტიურ შეფასებას ვაკეთებ ხა ამ შემთხვევაში. ვიხარია მაგიტომაც კეთილი. გამოწვევა ხართ და მე თუ მოახერხებდათ, დაგიჟდებით და დაგელაპარაკებით მიუხედავად ყველაფრისა, მე თუ მოახერხებ რომ კითხვებზე პასუხს გაგცემთ და გადავლახავ ამას, მე გრძნობ ჩემ თავში რომ კიდევ ერთი ნაბიჯი გადავდგი. განვითარებისკენ ბევრი რამე გავიგე დღესაც თქვენგან. ასე რომ ამ ხრივ მე მართლა გულწრფელი მადლობა მინდა გითხრათ. ეს ერთი. და ბოლოს თუ შეიძლება ესეთი როგორ ვთქვათ, მისტიკის სფეროდან რაღაც სულ რამდენიმე წინადადებას ვიტყვი, ეს მიდევს აქ, იმიტომ რომ ღელავ ეხას დაღლილი ვარ, რამე არ გამომჩეს, ჩავხედავ ხოლმე, ესე იგი. ლექსი მინდა გითხრათ რა ერთი. ყველას რა დაკლავს სიკვდილო? რა დარ თვითონაკვდებიო? შენ ვერც ბუნება გაშინებს, ვერც ეს დიდრონი თებიო. რამდენი გმირი ჩაყლაპე, შენ მაინც ვერ აძღებიო. ერთიღა დაგრჩა სახელი. ვერაფერს ვერ უშვებიო. სახელს ვერ მოსპობ, ვერ ჩენა, ვერ საუკუნო წლებიო. სახელი ქვეყნა დარჩება. მიწას ლეში და ძვლებიო. ორივე სახავს პატრონი. ვერცერც ვერ შაეხებიო. გმირებს, ნუ დაეჭიდები სიკვდილო, დამარცხდებიო. ახლა თქვენ თავზე არ მიიღოთ ხუთას. მაგრამ რატომ სიკვდილივით ძლევა მოსილი არ არის? მაგრამ ერთ შევასწორებდი, სახელის მოპოვება ართული, თორე დაკარგვა უმარტივესია და წამებში შეიძლება მოხდეს. ნამდვილ სახელს ვერავინ ვერ დაკარგა. ყველანაირი სახელი არის სახელი, რომლის მოპოვება რაც უფრო მაგარია, ეს რაც უფრო მაღალი სახელია, მით უფრო რთულია მისი მოპოვება, მაგრამ მით უფრო მარტივია. დიდი მადლობა, რომ ამის საშუალებაც მომეწონა. ჩამოვარდნა, ასე რომ სახელს ჭირდება მოპოვების შემდეგ მოფრთხილება და ალბათ ეს ყველაზე უფრო რთული სტადია. მოკლედ, მეგობრებო, ეს იყო ჩვენი ხანგრძლივი ღამეული ინტერვიუ მეუფე ნიკოლოსთან და მე ბოლო შეკითხვას დაუსვამ მას და დაგემშვიდობებით, მეუფე. როდის გავიგებთ სრულ სიმართლეს ნინო წმინდის პანსიონზე და როდის უნდა ველოდოთ სახალხო დამცველის იქ შესვლას? სრულ სიმართლეს ვერასოდეს ვერ გავიგებთ, იმიტომ რომ სრული სიმართლე ძალიან ძნელი დასადგენია, ამას რამდენიმე ფაქტორი ჭირდება. მე ეხლავე მოუწოდებ სახალხო დამცველს უკაცრავად სასამართლოს, თუ როგორ ქვია, გამისწორეთ უბრალოდ სასამართლოს კი არა, პროკურატურას შევიდეს და უახლოეს, თუ რა ქვია, უმოკლეს ვადებში გამოიძიოს და დაამთავროს ეს გამოძიება. სახალხო დამცველი მაინც არა? არა, სახალხო დამცველზე არა მაქვს ჯერ პირველ რიგში, ამას ამ ბევრი კომპონენტის გაშეზგება. თქვენ ხო გინდათ სრული სიმართლის გაგება? მაინც ვერ გავიგებთ, მაგრამ ნაწილობრივ ერთი რომ სასამართლოს დაველოდებით, რომ შევიდეს პროკურატურა და მეც მაინტერესებს გამოვიკვლიოთ. თუ რაიმე ეჭვია, მე ჩემ თავზე ვამბობ, რომ ჩემთან შემოვიდეს პროკურატურა და თუ რამე პრობლემაა, გამოიკვლიოს. გახსნილები ვართ აბსოლუტურად და ვაგებ კანონის წინაშე პასუხს, თუ მაქვს რაიმე ესეთი. აი ვამბეს ჰიპოთეტორია, მაგრამ ესე იგი პროკურატურა ალბათ, ხო, ერთი სიტყვით ესეა, ხო, პროკურატურამ გამოიკვლიოს ეს საკითხი. მეორე მხრივ, ნუ ის რაც ძალიან ადვილია, ესე იგი ორი დღე თუ სამი დღე თუ რამდენიც არის, დავიცადოთ რომ ეს სოცმუშაკები გამოვიდნენ იქიდან და ამის შემდეგ დავიწყოთ საუბარი იმაზე, როგორ განვითარდება მოვლენები. ანუ სახალხო დამცველის არ შეშვება ასევე სამართლებრივი საკითხია და ესე იგი თუ ხდება ასეთი დარღვევა, რომ არ უშვებენ. თუ რას ნიშნავს ხო? ხდება, იმიტომ შეხედავთ აქ. ხო და ეს არის ისევ გიწყვით, რთული შეწყობა, ქვეწყობილი წინადადება. თუ ასეთი დარღვევაა, მაშინ რა, მაშინ სახელმწიფომ უნდა იმოქმედოს. სისხლის სამართლებრივი დარღვევაა. სახელმწიფომ უნდა იმოქმედოს და დამრღვევს აუკვეთოს თავისუფლება. ზათხართ ბატონ სპირიდონ ვიხილოთ ციხეში. მაგალითად თუ ეს გადაწყვიტა სასამართლო ყველაფერზე ვიხილოთ, ყველაფერზე მზადვარ. პასუხი ჩემთვის გასაგებია. თუ ასე გადაწყვიტავს. ძალიან დიდი მადლობა. ბოლოს გვაქვს უფლება რომ გავასაჩუროთ. ხო, ბოლოს თქვენ ახლა იმასაც ასაჩუროთ რომ ბავშვები არ გამოიყვანოს. ასაჩუროთ, აბარა. რატომ? იმიტომ რომ ჩვენი აზრით ძალიან ნაჩქარევი დასკვნა მიიღებული, რომ არ არის ეს რეალურად.
ამ ბავშვებს ახლა ამ წუთას ამ შეზღუდული შესაძლებლობის ბავშვებს არავით არის საფრთხე ახლა ამ წუთას იქ არ კონდათ ციტი თქვენ როგორ არ ვიცი ბაცო ვიყავ ეს დღეები სუ იყავარ და თქვენ ექსპერტი ხართ იმაში არა ვარ მაგრამ ჩემ აზრს ვამბობ ბატონო თქვენი აზრი არც ჩემი აზრია კომპეტენტური არც თქვენი არა როგორ თქვენ მეკითხები ის არის შეიძლება იყოს კომპეტენტური ის იქ არ შეუშვეს და თქვენ როგორ მეორე სპირიდონმა რა იცი ბავშვმა რა უნდა ჩამოს და როგორ უნდა აღიზარდოს ის დიდი ხანია მრავალ წელი აკეთებს მაგრამ ჩემი აზრი ამ შემთხვევაში არის სასამართლოს გადაწყვეტილებაზე მე მაქ უფლება მქონდეს ეს აზრი გაქვთ რა თქმა უნდა ხო და ამის აზრი გამოთქვი ძალიან დიდი მადლობა საინტერესო აზრებისთვის რომელიც ბევრი გამოითქვა ორივე მხრიდან და მე ვფიქრობ საინტერესო ეთერი იყო სამსჯელო აქ კიდევ ბევრი დარჩა მადლობა მეუფე ნიკოლოს იმისთვის რომ მეთანხმება თუ არ მეთანხმება ვეთანხმები თუ არ ვეთანხმები დიალოგში მაინც შემოვიდა განსხვავებით ბატონი ჯაღმაიძისგან რომელიც ჩვენს ტელევიზიას კომენტარსაც არაძლევს და სხვებსაც უგზავნის. ბატონონიკა, თქვენ ამ ხრივ გაქვთ სერიოზული დარღვევები. თქვენ ყავდათ გუდელთავრები ეთერში და მათ მიმართ იყო სერიოზული დარღვევები. მაგალითად, მე გავიხსენებ, ამერიკიდან იყო ჩართვა და თქვენ ესაუბრეთ გუდელთავარს, რომელსაც რამდენიმე ხო, რამდენიმე წამიანი, აა ტექნიკურ რაღაცაზე ვამბობ თითქოს. რამდენიმე წამიანი დაგვიანება ქონდა სმენადობაში და თქვენ ამას იყენებდით იმისათვის, რომ გამოგეთყვით. რომ ესე იგი გამოდიოდა ის რაღაცას ვერ გეუბნებათ, რაღაცას ვერ პასუხობთ. მე აკამათეთ. არ გამოდიოდა, რაღაცებს ვერ გეუბნებოდა და რაღაცებს ვერ პასუხობდა. მე ნიკოლოს ეს და საბას არ ქონია თვითონ პრეტენზია ჩვენს მიმართ. ბატონ ჯაღმაიძე არ შეიძლება მაგას გასწორებას აკეთებდეს. ნუ არა უშავს ბატონ ჯაღმაიძის garaშე. ვცხოვრობდით და მომავალშიც ვიცხოვრებთ, დროებითი მოვლენა. დარწმუნებული ვარ, ნებისმიერ შემთხვევაში წარმატებებს უსურვებ. ჩვენს მაყურებელს, მეუფე ნიკოლოს. გავახეჩი ისე სტუმრად. დიდი სიამოვნებით, იმიტომ რომ არ მინახავს და მაინტერესებს ნახვაც და სამზარეულოც და ყველაფერი ვიცი რომ საინტერესოა. ანუ ესე იგი ამას დავიმახსოვრებ თუ შეიძლება. დავიმახსოვრეთ. იმედია მიმას მინძლეთ. ხო, მაგიტომ მეუფე სპირიდონთან ვერ ჩავალ ვერაფრით. მეუფე სპირიდონი არის ბავშთა სახლში და მე ვარ ჯავახეთში და ჩემთან ჩავალ. ჩემთან ჩამოვა. წარმატებებს გისურვებ და წარმატებას უსურვებ ჩვენს ბავშვებს. მათ ყველაზე მეტად ჭირდება ახლა წარმატება. არც ქართულ ეკლესიას, არც ქართულ სახელმწიფოს ამ შემთხვევაში არ მოიხსენიებ. მე ამ წუთში მაღელვებს ბავშვის საუკეთესო ინტერესი და ყველაფერი ამ ფონზე არის მეორე ხარისხოვანი. ჩემთვის პირადად, ნიკა გვარამიასთვის და როცა საუბარი მიდის ნინო წმინდაში მყოფ ბავშვებზე, შეშმო პირი იქნება ეს თუ სხვა, მე წარმოდგენილი მყავს არც მეტი, არც ნაკლები, ჩემი შვილები სანდრო და ქეკე და მსჯელობ იმ გინდა საეკლესიო იერარქი იყოს და გინდა საერო მოხელე იმ პირების მიმართ მსჯელობ ისე როგორც ვიმსჯელებდი იმ ბავშვების ადგილზე რომ ჩემი სანდრო და ქეკე ყოფილიყვნენ. ამიტომ მე შეიძლება ამ სიტუაციის ზედმეტ დრამატიზებას ვახდენ, მაგრამ ჯობია ზედმეტი დრამატიზება ვიდრე არ დაფასება იმ საფრთხეების, ბოლომდე არ შეფასება იმ საფრთხეების, რომელიც იქ აკეთებს ეხება, მაგრამ ბავშვები ქუჩაში არიან თავისუფლები და მათით შეიძლება ტრაფიკინგის მსხვერპლი ისინი არ გახდნენ. აა შეიძლება გახდნენ, იმიტომ რომ შეიძლება გახდნენ, იმიტომ რომ ერთ ჩვენიერ დღეს წაიყვანონ რომელიღაც პანსიონში და იქ საბუთები მატყობრობენ ქუჩაში. იქ საბუთების ეს არის მათხოვრობის ქუჩაში მათხოვრობდგარი ადამიანები გამოსულან დამდგარან ადამიანებად ცუდი ეს სახელმწიფოს პრობლემაა დამდგარან მაინც ადამიანებად მაგრამ ტრაფიკინგი რა თქმა უნდა არის ჩვენ ამას გადასახადებს ვიხდით ხო და რომ სახელმწიფო მიზრუნოს მათ სხვათა შორის ჩემი ჯიბიდან ამოღებული გადასახადებით ფინანსდება საპატრიარქო და საპატრიარქო თავის მხრივ აფინანსებს მეუფე სპირიდონს და მის პანსიონატს რაც კატეგორიულ წინააღმდეგობაშია ჩემს მოხდელობასთან სულ არ მინდა რომ ჩემი ჯიბიდან ამოღებული ერთი თეთრი მაინც მეუფე სპირიდონს ხმარდებოდეს და სხვათა შორის ხარჯების აღურიცხაობაც დიდი პრობლემაა ნინო წმინდაში, იმიტომ რომ კაცმა არის ის იქ ფული, რომელიც დიდი რაოდენობით მიედინება მათ შორის საპატრიარქოს არხებიდან სახელმწიფოსი საპატრიარქოს გავლით. რითი რაში იხარჯება? არც თქვენ არ იცით, არც საპატრიარქომ და არც არავინიც მეუფე სპირიდონმა, რომელიც თქვენ ზოგად პრობლემაზე ლაპარაკობთ ეხლა და ჩემთანაც იხარჯება ეპარქიაშიც და ყველგან და რაც შეეხება ამას თუ რაში იხარჯება, იმის ინვენტარიზაცია არსად არ ხდება. მომიტანეთ როგორი ხარჯება ნინო წმინდის პანსიონში და შემდეგ ამაზე ვერც ვერავინ ვერ მომიტანს.
ვერც ვერავინ ვერ მომიტანს და ეგ სხვა ტიპის პრობლემაა, იმიტომ რომ ეგ ზოგადი პრობლემაა, საერთოდ ეკლესია როგორ და რაში ხარჯავს ფულს და თუ ამას ზოგადი პრობლემაა, რატო ფინანსდება ბიუჯეტიდან ეკლესია, როგორ და რაში ხარჯავს ფულს და ასე შემდეგ. აი LGBT ადამიანებს ლაპარაკობენ ასე გაცხადებით. იმათი ლაპარაკი. იმითი ჯიბიდან იმათი ჯიბიდან ამოღებული გადასახადები ფინანსდება თვითონ ეკლესია, ფული არ ჩვენთან ჩემ ეპარქიაშიც ფული რომელიც მოდის საპატრიარქოდან არავითარ შემთხვევაში წლების განმავლობაში მითხოვია კიდევაც პატრიარქისთვის რომ რთული ეპარქია და დამიფინანსეთ და არ მაძლევ და ფულს ანუ სასწავლო ცენტრი არ გავხსენი რამდენიმე სასწავლო დაწესებულება ხავთ მე ხარჯებს რა თქმა უნდა აღვიშვათ რა თქმა უნდა მაგრამ მინდა გითხრათ რომ ამის გამო მე იძულებული ვარ არ მაქვს ამის რესურსი და კიდევ დამატებითი პროფესია შევიძინეს მე და ჩემმა მოძღვარმა ამის კეთების კარგია ხო მაგრამ ადვილი არ არის რომ სპირიდონმაც დამატებითი პროფესია შეიძინა ბავშვებზე ზრუნვის ეს ასე არ არის არის ნამდვილად ჩემი აზრით არა წარმატებებს გისურვებთ მადლობა მეუფე ნიკოლოს წარმატებები ქართულ ბავშვებს მომავალი ნამდვილად მათია პანსიონში თუ პანსიონს მიღმა ყველა ბავშვი ამ ქვეყანაში არის საუკეთესო ღირსი და ის აუცილებლად ამას მიიღებს და ამ საუკეთესო შორის საუკეთესო არის თავისუფლება დარჩი ჩვენთან და მოიპოვეთ ჩვენთან ერთად თავისუფლება და აუცილებლად ბატონო მეუფეო თავისუფლება უნდა მოიპოვონ იმ ბავშვებმა ვინც ახლა არ ვიცით რა გარემოებებში იმყოფება ინოცმინდის პანსიონში რაც არ ნიშნავს იმას რომ პანსიონი უნდა დატოვონ თუ სხვაგან გადავიდნენ მაგრამ ღირსეულ პირობებში ცხოვრება არის თავისუფლება მე მიგვიწყეთ რომ ღირსეულ პირობებში ცხოვრობენ ნამდვილად რაც მე ვნახე და რაც მე არ ვნახე შესაბამისმა ორგანოებმა და ამას ნახავს ნელომჯარია წარმატებები მოკლედ მე 7 ჯერ მაგრამ ამჯერად საბოლოოდ გემშვიდობებით